ესერცუთი ან სისულელი არის აქ რაღაცა ტელევიზიაში რომ ამ სისულელებს აფცელებენ და ეს ბოთე ხალხი სადაც გამოშტერებული არის და შეიძლება ეს გამარჯვებული და იქნება ეს გამთავანება მოსახლეობის ხო აი ეს ნიკიტა პლანეტელები და ის სამხელაკაცის თეატრალური დამთავრებული ეს გასვიანი მოიწევს ამ რაღაცა ეს უსულელური გადაცემები არაფლის მაგნესი და სულ გამოფინეს ეს გიჟები იქით ჯაჯანიძე ფინე გამოფენილი ყავს გიჟები აქ და რა მოგლეთ საერთოდ ჩვენ რა ყეყეჩთა და ბრიყთა ქვეყანაში ვცხოვრობ თუ რა ჯანდაბა არის აღარ არის ნორმალური ადამიანი რომ ესთეტიკაზე ხელოვნებაზე ლიტერატურაზე რაღაცაზე ელაპარაკონ რა ფილოსოფია ცხოვრება სოციოლოგია ეკონომიკა რა თქვენ ეს ღაპრები და დებილები და მკითხავები მე არ მის შეგენებულად ეს მოსახლეობის განადგურება აი მოუსმენთ რა სიძულელის ლაპარაკობს ეს კაცი 5:33 წამია თქმით რომ დედამიწაზე ადამიანები სხვა პლანეტელები არიან ეს პასუხი არის გამოჩვენოთ სხვა პლანეტები მე ასე მგონი სიმართლე ცენტრალურს არ არის ახლეს აი ამიხსენეთ ეს რა არის თამაში არის ამხელა მოტროკი კაცი ზის და რაღაცა თქვა და დეტექტორმა ეს პასუხი არის სიმართლე. იმდენი თქვენი სუყელაფერი, რაც ეს პასუხი სიმართლე არ არის. რა არის კრეტინი, რა საყოდნობა, რა ვინ გამოგეცხადა, ვინ ჩამოვიდა, ვინ რა გითხრა. აი რანაირად არის ეს პასუხი არის მუსიკის ქვეშმედის ტონ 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 სიმართლე და ტაში. თქვენის დედა. ავაგზებს ხაბა. ბიბლიაში ჩემო ქრისტიანო წერია ადამი და ო ამისთვის ქრისტიანია ეს როელა პარაკება გასვია თეატრალური ინსტიტუტია დამთავრებული არ შემდგარ იმ სახეობებია და აი ამ სახეობებს ასეთ გადაცემაში ევა იყო რამდენი წლის 950 ჩვენ 950 წელი აა ევა ყოფილა 950 ამ თავგასებულმა საწაიგითხა სადანახა რა რომელ ბიბლიას როცა ახსენებ ჩაიხედი ჯერ პარძახო ბიბლიაში ევა 950 წლის როგორი ხო? აი, წლებიც შეიძლება ამ კარეტინს ეს. ეს აერი ალბათ ნოის ეცეთ 950 ნოე არის თავგასებული ესა. მე ვადგენ ამ გადაცემაში ხო ძალიან ხშირად გავხსენებ ამით ამადეს რუსები რო ეტყვიან ჩასტოს პამინავი ვაშო მაც. პლიზ, წინაგრები გყავდა. რატომ შეცვლოთ ახლა 80 წელს და 70? ანუ მივეჩვიეთ ამ პლანეტას და შემოკვდა სიცოცხლის დრო. ანუ ვიყავით სხვა პლანეტიდან? აა, ეჩიეთ ამ პლანეტას, ანუ ბიჟონ, ანუ ვიყავით სხვა პლანეტაზე, ჩამოვიდით აქ და ეხელა ცოცხალ. აი ეს ევა და ადამი სხვა პლანეტაზე იყო. იქ 950 წელი. ჩამოვიდით აქ, გამიგე და ანუ ანუ დიდხანს ცხოვრობდი? ნახე, ნოე რახნის იყო 600-700 წელი თუ რა. მაშინ. შენ გავიხმა თავი შე იდიოტო შენ. ეგეც კი არის ძი ნოე ამილი წელს იყო და ნოე კი არა, რამდენი წელს არის აქ გითხრას ეს თვითონ როზი საკა. ადამი და ევა ხო სხვა სამბაროდან მოხდნენ ისედაც არ. არა, 60-დან. არა. მეერე გამოაძევა კიდათ ევას გამო. ხო. ევამ გამოაძევა. ხომ რა საფუძველი რა არის იმისა რომ ჩვენ უცხო პლანეტელები ვართ და აი როგორ შეიძლება კაცო 950-ის იყოს შენი წინაპარი და შეგიძლია აგერ როგორ სამდე იყო ჩამოსული კაცო აი დებილი აი რა ჩვენი უბედურება რა არის აი ეს ესეთი ხალხი რომ დაჯიტნებ და ლაბარკობენ თემაზე რომელიც არ ესმის არც წან და სულ ზღაპრებ ფანტაზიებშია მე გითხვა მაგაზეთი ეს ფანტაზიები ამას საიდან არის შემოქმედებითი ფანტაზიური ხა? რა საიდან აქვს როცა რა ევას ზელაპარაკობდა ჩვენ ახველი იყოს მას. როცა ახსენა თავში ბიბლია მიყევი მაგას და სიტყვით მაგას გაყევი. და ეს რო ელაპარაკება ამ ახალგაზრდა პიჟონს, ამას არც ბიბლია აქვს წაკითხული, არაფერი აქვს. ეს არის პრასტიტუტკა მსახიობი. ხვალ ეტყვიან ეს ითამაშე, ითამაშებს. ხვალ ეტყვიან აბა ეს გათხოვდი იმასე, გათხოვდა. აი ეს რა ზიის ეს უტენო და ფულს აკეთებს ამ სიშულელეებს, ხო? მოიყვანე ეს დებილი. და შეიძლება ზუგსუკან ამ დებილზე ის кайფობდეს, მაგრამ გადაცემა ხალხს არ ასერჩით. ხალხი ისედაც დაბნეულია, გამოშტერებულია და კიდე აშტერებთ უცხო პლანეტელებით. რა უცხო პლანეტელია? ეს მართლა უცხო პლანეტელია, ეს დეფექტიანი ეს აგერა. ეს უცხო პლანეტელია. ეს უტენო ამ ასაკში შევიდა, გაგებაში არ არის. რატო ბოდავ ისეთ რაღაცებს, რაც არ გესმის. ილაპარაკე, რაც ისწავლე, რაც პროფესიონალი ხარ.
აი დარკში ილაპარაკი. არ შეიძლება ადამიანებმა ილაპარაკონ რაშიდაც გაწაფული არიან. ეს აკეთრი ხო მას არ ეხება. და რამდენ შეცდომას უშვებს. ესე იგი საერთ არის ეს ბიბლია რამდენ წიგნიდან შედგება. ბიბლია რა არის? რატო ლაპარაკობს? აი ეს კიდე მღვდლები, ეს თავგასიებულები. როგორ მოწონთ ხო ასეთი რეგვენებით რო გაიხსოს საქართველოს? რათა ისინი უფრო ის გამოჩნდნენ რა მორწმუნეები და ისე ბიბლია თუ ერწმენის წყაროა, რატო ამახინჯებენ ამ წიგს? ეს დებილია დაიჯდება, დაიჯება. დავაგრძელოთ ამის ბოდვები, ასე რომ შეიძლება გავიცნოთ ამათ. ორბოს სამდე იყო ჩამოსული საშუალო კანდიდატი. ეხლა ისე გაიზარდა. ეხლა იზრდება. ძალიან საინტერესო თეორიაა, რომ აა 40 წლამდე იყო ისა და ეხლა იზრდება. ძალიან საინტერესო თეორია, რა უკრიჭეთ მე, ისე რაღაც მოპიჟონო მოლიბერალოი ცათვალეთ ეს გასა როგორ არცხოს. აი მას ორი იყო ბატონი გრიშაუნიანი რომ ამას დედა აგინა შენ სვანი არ ახარო. მართლა არ ახარ შენ სვანი. ესე იგი სიმბოლო ვაჟკაცობისა, პირდაპირობისა და სიმართლისა. ამ სიმბოლოთი ხო? არ არის სვანი, ლიბერალი სვანი, რაღაც სვანი არის, პიჟონი სვანი ესა რა. როგორც ხეჭოს მეორე დოკუმენტურ ფილმს არსებობს და არა მე ჩემი მომისმენია მსგავსი ნამდვილად. პრო პირველად არა როცა პირველად ნახე რესპონდენტი ვინც ამას ასე ვისაც ამის ასე შეერა. აჰა. აი ეს იყო სულ აი ამ დებილის წუთი და რაღაც 33 წამი ორი რეგვენი ზის და მათთვის საერთოდ გაუგებარ თემაზე ლაპარაკობა. პლანეტები სხვა პლანეტიდან ჩამოვედით 12 წლები და ეცა 40 წლამდე. მე ეხლა მატულობს წლებისადმე მატაცლებო. ამ დებილმა არც сахарები აქვს აკითხული, არც ახალი აღთქმა, ესე იგი, არც ძველი აღთქმა შე ფსალმუნების 99 ამ დებილს ურჩევ. წაიკითხოს 99 ფსალმი და იქ ყველაფერი გაიგებს, თუ გაიგებს, არა ასეთი დებილები ვერაფერს ვერ გაიგებს. აი ასეთ დღეში არის ქვეყანა რა. აი ზღაპრები ზიან და დეტექტორმა შეამოწმა რომ ეს უტრინო ადამიანი არის წორი. არ მოიტყვა დეტექტორმა საიდან იცის? რა ზღაპრების დეტექტორია და ან რა იცის დეტექტორმა რომ ეს პასუხი არის სწორი მართალი და დებილი ეს რა გადაცემა არის პიჟონების გადაცემა ზიან და ვითომ ინტიმურ რაღაცებს და თუ ყველა პასუხი მასაკენ დაწესებული თანხა არის და წაიღე რას მაიმუნობენ ამ თემაზე შეიძლება იმაიმუნოს კაცმა ამაგ იცის ევავინ იყო საერთოდ წაუკითხია იცის ბიბლია წაკითხული აქვს 72 არა ჩემი წერი შეგა უხმა მას თავი და გამხმარია გამხმარი თავი ლაპარაკობდა ხო იქითა პლანეტები ან საინტერესო თეორია სიტყვა თეორიაც არის ამ ამ გასიონე ბებიეჩემის გვარის მაინც არის ეს დებილი ესა განცხონებული ლიდა გასვიანი ამაზე წინ იდგა კიდე ეს რა გასვიანია ესა მარცხენს ეს დებილი ესა რა მოყავს ეს დებილი ამ დებილებს რატო ლაპარაკებ რა ეს ბოდავ ხალხს აშტერებენ ხო აშტერებ ხალხო გამოვა რაფელი რა და მე რეიტყვე რატო ნერვი გამი გერატო და დასნეულები რატო ნელ პარნელ ხო ხო ერთ დევილსაც გაგაცნობთ ერთ გადაცემაში ვინც არის ერთი წამით შეიძლება ფეისბუქში ხო ახლა მას მოგასმენებ ცოტა ხანთ ამ რეგვენს კიდე მოუსმენებ ცოტა ხან საქართველოსი უკვე ძალიან ჭირს ის რომ სიტუაცია ამ მიმართულებით შეიცვალოს რომ რაღაცა ჩვენ დავიწყოთ დიალოგი შენ მარტო ფრენები და უიზო მიმოსვლის პრობლემა ხო არა? აფხაზეთ და სამაჩაბლო საკითხი უნდა გადაწყვიტონ პოლიტიკოსებმა, ან ხელისუფლება უნდა ჩავიდეს იქ სალაპარაკო. მაგრამ როდესაც შენ აქ ესეთი განწყობილებებს აგვივებ, რომ რუსეთი მტერია შენი, არაფერი კაი არ გაუკეთებია, ამით უკვე შენ ქმნი იმ სიტუაციას, რომ ესე იგი არაფერი არ არის, სალაპარაკო არ არის. არ უნდა ილაპარაკო. აბა თუ არ დავილაპარაკეთ, როგორ დაბრუნდება აფხაზეთი და სამაჩაბლო მაინტერესებს და მე კიდე ხა ისტორია თუ არ იცის ვინმე წაიკითხოს ისტორიის წიგნი და ნახოს რომ აჭარა გურია ჯავახეთი სწორედ რუსეთს დაუბარი იმას ეხება რომ ის შალვა კეკელია შალვა შალიკო რმაც რო შაუყო ამას და ამან იმას შაუყო აი შალვა კეკელია მიბუდიელა რაღაცები და ანტირუსული გამოხდომები იქადაგა ქრისტესე ხო არანაირ ლაპარაკობს მართლებს ხომ პოლიტიკურ სოციალური რაღაცა ანტიევროპული ან პრორუსული ისენი უჭირავთ ხო? ხო და ეს აღშფოთებული არის. შალვაკე ამისთვის мама, ჩემთვის დებილი, არანაკლებად დებილი. ამისთვის мама არის, იმიტომ ისე მოკრძალებია мама შალვა და აღშფოთებულია, მაგრამ ის мама, ეს ჰიპნოზი რო აქვს, мама, ამის мама მართლა და თუ мамას უწოდებ შალვას, კეთილინები და ყველაფერში დაუჭერა. ხო და იმ შავამ მოიხსენია მტრებათ რუსები. ამას როგორ გადაირიესა და აღერ აბატონო, ხლა აბათილებს ამას
სულ რაღაც არის 7 წუთი იქნება ეს იმიტომ რომ დანარჩენი გაჩერებული არც იყოს საჭირო ეს დახმარები დაბრუნდა საქართველოს შემადგენლობაში ეხლა რუსეთ ოსმალეთის ომი იყო ის მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ვინმე თქვა რამეს დაგიბრუნებს ამ ქვეყანაზე ადგებოდნენ და კირიმი როგორც მიერთეს ისე წაიღებდნენ იმ ტერიტორიულ ხო აი აქაც უნდა შესწორებები შევიტანოთ ხლა ამას უკვე ამას აქვს ესეთი ემპირიული ხედვა ამ საცოტავს ამ ჯავანაკს ესე იგი რუსებს იმიტომ აქებს ეს იმიტომ ხო და ის რო აძაგებს იმასაც გადაწყვეტებით ეს იმიტომ აქებს რომ ნახე ტერიტორია დაგუბრუნა რუსებმა ტერიტორია რუსებმა არ დაგუბრუნა ტერიტორია არის რუსების ამ იდიოტმა ესეც არის ხო პირობითად გურია აჭარა და თელიგი აფხაზეთის ტერიტორია რო თურქეთს წაართვა მე-19 საუკუნეში ეს ნამდვილად წაართვა თურქებს და თურქების აღარ არის თითაც განარისხა თურქები მაშინ მაგრამ რას გააწყობდნენ ამიტომ ახლა ნომინალურად და არქვა რა ეს რაღაცა საქართველოს ტერიტორია მაგრამ თელ დიქტატს მათ ტერიტორიაზე თელ ერთ საუკუნის განმავლობაში რუსები აკეთებდნენ საბჭოთა კავშირის დროს რა თქმა უნდა ეს დააკანონეს საბჭოთა კავშირის დროს ჩასვეს ნახე რა ნაღმები აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა და სამხრეთ ოსეთის ავტონომიური რესპუბლიკა ნუ სამხრეთ ოსეთი ოსეთის იმის ტერიტორიაზე არის ახლა თურქების ტერიტორიაზე აი ეს მე-19 საუკუნეში 60-იან წლებში და 60-იან ომი რო იყო რუსებმა რა თქმა უნდა ჩვენ მაშინ მაგის იმპერიაში იყო საქართველო მონაწილეობა ქართველებმაც მიიღეს გენერლებმა და ასე შემდეგ და ეგ შემოიმტკიცეს რუსულ იმპერიაში და გუბერნიაში იყო ხო გუბერნიებად იყო მაშინ იმპერიაში რო ტრანსფორმირება განიცადა მაგ ტერიტორიამ თუ სოციუმმა საბჭოთა იმპერია რო წავიდა ეგ დარჩა ხო არ მიერთებდა რუსი არ გამოვა რა ეთნიკურად ცოტა განსხვავებული ის არის თურქებს გააღიზიანებდა ამით და გარკვეულად ავტონომიურ იმას დათანხმდა და რუსებს რაღაცა ფსიქოლოგიური ის დაუტოვა წარმოდგენა რომ ერთვენერთ დღეს აჭარას მაინც დაგებობთ იმიტომ რომ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა ნახეთ რა არის ჩადებული რა მზაკვრობა ხო რა თუ ქართველები ვართ და საქართველო გავამთლიანოთ საქართველო ჩვენი უბედურება ის არის დაქუცმაცებული საქართველოში ვართ და ეხლაც ეს დაქუცმაცებულია საქართველო და ვინ გვაქუცმაცებს რადგან არაერთიანებს ეს ერთი ერი რო გაერთიანება თუნდაც ერთ საკითხში აი თუნდაც იმაში რომ ამერიკა არის ჩვენი პარტნიორი. მხოლოდ 100% არის გაერთიანება. ან ევროპაა ჩვენ, ან რუსეთი თუნდაც. აი რუსეთთან არის ჩვენი რაღაცა პარტნიორი. მხოლოდ 100% უნდა გაერთიანდეს ყველა, ხო? დააგვდე მთელი ისტორია, საქართველოს დაქუცმაცების ისტორია, რა გჭირს ამისთანა. არ დაგავიწყდეთ ისეც რომ მარიამის წირყვადი ქვეყანა არის და წმინდანების ქვეყანა არის. მე ეს წმინდანები გვაომებს ერთმანეთთან. სულ ჩხუბია, ქართველი ქართველს ეჩხუბება. ოჯახი რო გამრავდა ბაგრატონი ერთმანეთს დაერივნენ ესენი რა არის როგორ შეიძლება ქრისტიანი ერი იყოს ერთმანეთში მოჭუბარი ერი სადაც ქრისტია იქ სიწყნარი იერარქია ეგ აშური არ არის ბოღმა არ არის არაფერი არ არის ესე იგი ამდენი ხანია ჩვენ თაყვანს ცემს ქართული ერი სატანას და მისი ნაყოფი არის განხეთქილება შური ერთმანეთის დაჭმა ხო და მე ნახეთ რო გამოსაფხიზლების საშუალებას ღმერთი დაუშვებს გარედან წერს იქნება აზე მოხვიდეთ გაერთიანდით და ხმერც თხოვეთ რაღაცა მონანე ვარან არაკეთებს ამას ზუსტად ეგ გრძელდება ეხლაც აი ამ წუთში ქართველები ხვარიან განხეთქილებაში ამ განხეთქილებას პოლიტიკური პარტიები ქვია ნაცები ქოცები ვის აძლევს ეს ხელს რა თქმა უნდა რუსებს საიდან მიდის ეს დავალება ესე იგი მათ ამ აქვთ ხალხი რომლებმაც ერი არ უნდა გაერთიანოს ეს დავალება ასევე აქვს აი ამ სატრაციანოს რო აქმევთ შიოლაშვილის თამადობით არანაირად ქართველი ერი არ უნდა გაერთიანოს ამან თუ გაერთიანდა, გაერთიანებული ხო ის ყველაფერს ახფათოა, რუსების თუ იყო. იმიტომ რომ შენ უკვე გაერთიანებული შენ თავზე იმუშავებ უფრო მეტი და სხვას გამოიყენებ. ამიტომ ახლა რაც ხდება და აპრილ ბოლო აი 30 წელი იქით არმიდა. სრული ის არის მოსახლეობა ის არის დაშლილი არის. ო ვერა და ვერ გაერთიანდა. აი განსახურდია აპირებდა გაერთიანებას არ მოხერხდა გაერთიანება. ისევ ჩააგდეს რა. დვინ განხეთქილების ვაშლის აი ეს რაღაც ესეთი არქივი თუ რაღაცა სარქველი თუ რაღაცა ადგილი საწყობი არის საპატრიარქო აი ეს სატრაციანოს რო ეძახი ეს კუჭაშლილი რაღაცა გაერთიანება აი სწორედ მან მღვდლებიც ესეა არ შეიძლება მღვდლები გაერთიანდნენ თუნდაც ქართულ საკითხში დაანებოთ ღმერთთან ესენი არ არის სოციალური იმით მაინც იყავი ნორმალური შედალოცული სოციალური გაერთიანების მომხრე მაინც იყავი რომ ერი პოლიტიკური სოციალურად მაინც იყოთ კარგად ესე იგი ჰუმანური არა მანდაც დააკვირდით როგორი პიროვნებები არიან
განყოფილები. შალვა გამოდის ეს თაკომბალა და როგორ ფიქრობთ ეს უწმინდესი, ამათი უწმინდესი რო არის და უბინძურესი შიოლაშვილს გადაახტებოდა თავზე და შიოლაშვილის კურთხევის გარეშე ეს რუსებზე ცუცი ლაპარაკებდა, იმიტომ რომ ამას ერთი კადრიც მოყავს ახლა შალვასი და ამისთვის ნიკოლოზისთვის უწმინდესაც აბოდიალებს ახლა ამ იმაში. ეკონომიკური აღმასვლა ჩვენი სწორედ რუსეთთან ურთიერთობის შედეგად დაიწყო. და ჩვენთვის გასაკვირი იყო და გაოგნებული დავჩი მე ახლა პატივსაცემ მამაშავლა კეკელიას, მაგრამ გავოვიდა კაცო იმ დღეს და აა პატივსაცემს მამა ხო და პატივს თუცემ ბოლომდე დაუჯერე მაგას. თან მამა ყოფილა შენთვის, ჩემთვის დეფექტიანია. შენთვის მამა, ჩემი მამა აგერ იესო ქრისტეს მამა და ჩვენი მამა ცოცხალი ღმერთია. შენთვის მამადვარი შვილი მამას პატივს უნდა ცემდეს. ისო შენი სულიერი მამა. აბრატო უძახებ. ახეთ წინააღმდეგობა ამ კაცის თავში. მერე პანეგირიქს ეწევა რუსების მიმართ. ეს ხომ არ არის წორე. რატო რასაჭიროა ეგ არმეს მის პანეგირიკი? რა იცი შენ რასაკეთებდი ისინი? რა იცი რო ეს ტერიტორია ჩვენია? დარწმუნებულია ეს დეფექტიანი კაცი რო საქართველოს ამჟამინდელი ტერიტორია ჩვენია? აა დარწმუნებული არის ეს? იქნებ ტერიტორია რუსეთის არის. აგერ არის ჩანს რო ბაზები მანდარი. ეგ ტერიტორია რუსების არის და იმას აკონტროლებს რუსები და ჩვენ თოგინა დაგიჭამიათ ერთმანეთი. ამიტომ ის ყველანაირ იმას აკეთებს რუსეთ რო ქართველები ერთმანეთი შეჭამოს. იმიტომ რომ ტერიტორიას მიიღო. ტერიტორია მისია. უბრალოდ ცხოვრობ ახლა დროებით შენ. და თან კიდე რო ერთმანეთი შეგაჭამინა აფხაზებს, კავკასიელებს ერთ ოჯახს. ერთი ოჯახია ოსეთი, აფხაზი, საქართველოს ერთი ოჯახი არის მართლაც. ნათესავები არიან კაცო ბიბლიიდანაც ხო ვიცი? ჩვენ ყველა ერთ ნათესავი ვართ. აი ესენი ერთმანეთს გადაკიდა რუსებმა, ისარგებლა ამით და ტერიტორია აი ცოტა უკლია დაკანონებას. ისე კი დამოუკიდებლად გამოაცხადა. ფსევდო დამოუკიდებელი რუსების არის, რა დამოუკიდებელი აფხაზები არ არის, მაგრამ დამოუკიდებელი. აი ეს ვიწრო ტვინიანი კაცი ამას ვერ დაინახავს, იმიტომ რომ როგორც კირკეგორი იტყოდა, ეს პირველ სტადიაზია, ესთეტური სტადია რო ქვია, სამყაროს გრძნობით რო აღიქვამს და ფანტაზიებით. და ამ ეს პირველ სტადიაზე მოკვდება საწოტავე. ვერ გადავა მეორეზე, ეთიკა რო ქვია და მესამეზე მეუწდომელია, რწმენის სტადია რო ქვია. იქადაგა ისეთი რა, რამაც მე ცოტა არ იყოს შოკში ჩავა. ვისტები საყვარელს, ვისტებიებს. თელი შენი ცხოვრება, აი, სუწინამდე გიყავი ამერის, თელი შენი ცხოვრება. ეხლა, აი ეს ვიგინდარა შაგიყო, ამას შაუყო პუტინმა. ამას შაუყო თელმა რუსებმა. ხო და თელმა ევროპამ. შალვა რო ქვია შაყოფას. აი, რა თელი ცხოვრება, ვისებდოთ ეს აკოთებული ესა. რატო გვატყუებს? ხო, ეხლა მე რო 20 წელს დავიჯერებთ. ამაზე უფროსი ვარ. ეს აყროლებული ესა, ეს მოპიჟონო მღვდელი რო დაისვით. თელი ცხოვრება ვებძოდი რუსებს, ეს რა ზბძოდი, შენ ტარზავლო. ვინ ებძვის? სად, ვინ ებძვის ყველას ასაფლავში წევს? და ვერ იბძოლეს კარგად. ეს რუსებს ებძოდა. კომუნისტური იმაში გაქანებული კომუნისტური მითითებებით იყო და აი მამათმალუ საპატრიარქოს მიერ არის დანიშნული ეგა და მოპიჟონო ტიპიც არის ხვათაშოროს. იმიტომ მასე გავიზარდე, ისეთ ოჯახში გავიზარდე, გამოაჩინე ეს სისურისე და ის ეს ისტორია. ეს ჩვენი ტერია, ეს ქვეყანა, სულ ტერია, არასოდეს ამქვეყნეზე. აი, ნახეთ რას ქადაგებს. კაცი, რომელსაც ჩაბარებული აქვს, ესე იგი, ფორმალურად ხო აქვს ჩაბარებული, თორე ისე ჩემთვის დებილი არის, რომ სიყვარული იქადაგოს. აი ეს შუღლს არ აგუებს და ეს ახლა საპატრიარქოს კურთხევის გარეშე როგორ შეიძლება? ჯავანაძეს ეს ვერ გაუგია, რომ აი ეს დებილიც გაგრძელება იმ შიოლაშვილისა, რომელიც ახლა ამის მერე გამოა და ნახეთ რუსებზე რა სიტყვას. ჩვენს იქეთი არ ქონია. ეკლესიების შეგვიღება, გამგვინადგურა ქვეყანა, მოგვისტო ქვეყანა, ყველაფერი მოგვისტო. ის დამხრობელი ერთ პატრიარქი გოვანო დროლაპარაკებოდა ერთ შემდეგ მიყავ. დააკვირდითო რუსებიო რა როგორ რატოა ქალაქის სახელებსო. ნახე, პატრიარქი ჩაუშვა. პატრიარქი ჩაუშვა, შეიძლება არ იტყვევ ახლა ხა. რითაც აღაშფოთებს ჯავანაძეს, ეს ვასილის ჩამოშთა მომავალი გვარიც. ხო, პატრიარქს უთქვია რომ ნახეო რუსები დაპყრობლები არიან. აგერ აი ვლადეი კავკას, ვლადეი მირამ, ვლადიმერი რო ქვია. ვლადეი მირამ, კამე და აი რო ეგენი თვითმ ესე პყრობელი ერია. რა სიბძნე უთქვია ბიჭო სატრაციანოს დიდი მას აღმატებულებას? ამ ხრობელი ქანალია. ვლადი კავკას, ვლადეი კავკაზა, ვლადიმირ, ვლადიმირა. სახელებიც ეგეთები ქვია, ვლადიმირი ქვია, აზერბაიჯანი წარმოიდგინე. შულს აკვეს ვლადიმირს, რომ მიდი და დაიფხარი თემი სოფლიო. ქართული კაცი რას აკვეს? გიორგი, ნიკო, თამარი. ნახე, ესე იგი.
ვლადიმერ პუტინი, ესე იგი ნახე როგორ გაშიფრა მან, ვლადიმერ პუტინის სახელი არის დაიპყროს მსოფლიო. ეს არ აღვივებს ახლა მტრობას და ამას ეწოდება ქრისტიანი ამ კუდარძახს ამას. ამას შაუყო ღრმად სატანამ, ჰა? შეყოფილი აქვს ეს პრინციპი ვილოცოდ გამოყოფაზე. იმათ ეს აზროვნება აქვს. მე მისე თელი შენი, აი, მაქსე მეტად მეტერი არავიან მაშინ ამქვეყანას. დავამატებს ერთი აბა ახლა ამერი გაგავიშდა, გავიშდა კაცი. ეხლა ნახოთ რა ზიტყვის ბატონი ნიკოლოზი. ვინ შემოგევლე ლოყებს ნიკოლოზი. კელებმა ბევრი კარგი გაგვიკეთეს, თურქებმა კარგი გაგვიკეთეს, აზერბაიჯანე. ყველა რო ტერიტორიები წაგვარცვა ჩვენ. მაშინ არავის არ დაველაპარაკო ჩვენ. და მე არასდრო ჩვენთვის ტიკეთი არ გაუკეთებიოდო. სიონის ტაძარი ვინ მოხატა? და ბევრი ქართული ტაძარი სწორედ რუსი მხატვრების მიერ არის, ანუ იმ დარგის სპეციალისტების მიერ მოხატული. ანუ, როდესაც ლაპარაკობთ, ეხა იმპერია არასდროს არ ყოფილა ისა რაღაცა. ხედავ, ეს ნიკოლოზე საერო კაცი არის და ეს უფრო სიყვარულს ხადაგებს ახლა. აქცენტებია ვიდრე ის. ეს არ ხადაგებს სიძულვილს. მაგალითად, რომ აი შევიზიზღოთ რა, თან კიდე ამას ეპატიება თუ ხადაგებს საერო კაცი არის, ხო? მას ერის კაცი ესა და პატრიოტი და ეროვნება, მაგრამ ნახეთ, არ ხადაგებს სიძულვილს ეს. უბრალოდ გაახსენებს მის მამას შალვას. ამას რო შავყო და ამან იმას რო შავყო, მაგრამ შალვა, ხო? აი გაახსენებს რომ კი, მაგრამო თურქებმა უფრო მეტი გაგვიკეთეს, ეხლა გაახსენებს. უსმინოთ, ეხლა შევიყოფს ამას თავის მთელი ინტელექტუალური არსებით. ისეთი რომ აი რაღაცა მხოლოდ ციკეთეს ასხივებს. რუსეთმა რომ თავის ერს გაუკეთა, ისეთი არავის არ გაუკეთებია, მიროცხებული მეფე დახრიტეს თავისი მთელი ოჯახი. და მაგის მერე იყო რომ განიცადა რუსეთმა ძალიან ბევრი ტრაგედია. მაგრამ ჩვენ რუსებთან ურთიერთობისას ბევრი სიკეთე მივიდეთ. გიხარეთ, აჭარა, გურია, ჯავახეთი სწორედ დაგვიბრუნდა 600-700000 იყო ქართველი და 5,600,000 გა ხო, ეს დაგვიბრუნდა ჩვენ, დაგვიბრუნდა ტერიტორია, როგორც ახლა ჩვენ ქუჩაში გამოყაროს ვიღაცამ დამეგეთ სახლიდან და მე ვიღაცამ შეგიყვანოს, ხოლო სახლის მფლობელი გაცხოვრებდეთ ის მდგმურად. ეს ამას ვერ გაიგებს, ეს ფილოსოფიის საკითხია და რელიგიის. მოდით ვაპატიოთ მჟავანადეს, აქ ახლა ამის ეს ამის ლოყები ამას ვერ გაწვდება ახლა. ეს იწროშლუბით შუბლიი აქ და ამას თავისი მითითება აქ რა უნდა გააკეთოს, გამეკეთ, მაგრამ აშკარად არის დაპირისპირება. ნახეთ, სულიერი мама და სულიერი შვილი ეგენ ერთად არიან. ერთმანეთს უპირისპირდებიან. მამას შვილი აკრიტიკებს, მაგისთვის არ არის мама შალვა, ჩემთვის დებილია. ხო, ის ზრეგვენი, რა რეგვენი мама ყავს, ის რეგვენია შვილი ჩემთვის ახლა, ხო? მაგრამ მე ჩემი რა ეს სუბიექტური აზრია. ამიტომ მე აქცეთ ყურადღება, ესენიც კი არ არიან გაერთიანებული. მე მაინტერესებს, აი ეს განხეთქილების ავტორი ვინ არის? თეოლოგიურად ვიცი პასუხი. აი სოციალური და ვინ აკეთებს ამას? საკუთარი ხოხური კათავები. რატო უპირისპირებიან ესენი ერთმანეთს? გარკვეული არიან საგანში. ეს დაფიქრებულა რო ამ ხელა ისა საპატრიარქოს კურთხეული ეს ამის мама შალვა და პატრიარქის იმას რატო გადაუხვევდა თქვა და ანტი რუსულ გადაგებას რატო დაიწყებდა? თუ ეს მითითება არ აქვს და ახლა ამის საწინააღმდეგოდ მოვისმენთ ამის სულიერ мамას შალვა შაუყოს мамას აირო უყოფს ის რო უყოფს თავისი სატანური წარმოდგენები ის мама ზემამა შიოლაშვილი აი ეს რა სიტყვის მე და აი საბჭოთა კავშირის დროს და მე მაინტერესებს თუ ჩვენ აი ესეთი რიტორიკით აი ჩვენ ტერია მაგაზე დიდი ტერი არა მოიცა მაგაზე მეტი ტერი როგორ არ აყოლია ეხა ვერ გავიგე თურქებმა აბა რა გაგვიკეთეს მე მაინტერესებს და ვიღაცას და ხო უნდა გქონდეს კომუნიკაცია და ურთიერთობა და იქ რომ მწყეთას ყინვა იყო სამეგრელოში მაინტერესებს ვინ შეაჩერა ეს ყველაფერი და გიდაც აქ რო იყო ესეთი ლეკიანობა ხო თურქეთი რა თქმა უნდა რელიგიური მტერია რუსები არ არიან რელიგიური მტერი. სოციალური და რაღაც ესე ტერიტორიული მტერი არის, მე მისაკუთრება უნდა. განსხვავება ეს არის. თურქები გენოციდს მოაწყობდნენ, რომ დაგჩენილიყავით. გაწყვიტავდნენ აგრესიული მუსულმანობა მილტვის იმისკენ, რომ ყველა მოაქციოს და ვინც არ დაუჯერებს, უნდა გაწყვიტოს. ასეთი იყო მათი აგრესია. ეხლა აღარ აკეთებენ მასეთ რაღაცას კიდე კაი რა, უკვე ლიბერალიზმი შევიდა ყველგან. მაგრამ ამას ერთი რამე ეშრება. თურქები იყვნენ რელიგიური მტრები ჩვენი. რელიგიური მტერი. რუსებიც მტრები რჩებიან, მაგრამ არარელიგიური. ხო? მტერი არის, იმიტომ რომ მაინც პირველ იმაზე ის თავის თვითონ აყენებს ის 100 წელი ტერიტორია გაიფართოვა რაღაცა უნდა უმადლოდეთ რომ დაგტოვა ტერიტორიაზე და არ გაგჯუჟა.
მაგრამ ეს ყველაფერი ისე ბრალია თუ არა ქართველების. მთელი პრობლემა ეს არის რომ მტერი დარეთ კი არ უნდა მეცებოდო. აი ამის ხოხორიკა თავში უნდა მოძებნოთ და იმეორე ხოხორიკა თავში. მამაშვილის თავშია პრობლემა, ეს შვილი და ის мама, ამის მამაშალვა. და იმ მამაშალვის უტინო შვილი რო ყავს იქა და ეგამათება მამას. არის ის მამის პატივის ცემა მან და არის აი ეს თიცნება, ათი თიცნება და არც კიცის რომელი არის იგი თიცნება ეგა. ამა ნახოთ შვილს როგორია გზა კვალარეული შვილი მამას როგორ აკრიტიკებს. კლემეფებს ესე იგი გიგი ყופיლა ხო და მე თქვენ მამაო ლაპარაკობთ რომ პატრიარქმა მითხრაო რომ აი შედაო რომ თქვენ მე მაინტერესებს ვინ მოგცათ იმის უფლება რომ პატრიარქი პირადად თქვენ რასაც გეთქვით ყველაფერი ადგეთ და ილაპარაკოთ მე პირადად გქონია პატრიარქთან აჰა ეს უკვე გაბრაზდა მამაზე ბაბუა და ენა წინა პლანს ეს мама თუ შეიყო მა და მართლა ღმერთ შეიყო ისე რომ ისე გაგიჟებული ეს კაცი რატო შეიყო ასეო აი ბაბუა დავიწყოთ ბაბუატან აჰა აი ახლა ამას ბაბუა ყოლია აუბარი, მაგრამ ვერაზროს ვერ გავბედავ და ვერ გამოვარ და ვერ ვილაპარაკებ. იმას პატრიარქმა პირადად ვერ ამიქრა. პირადად ქონი აუდიენცია ისეთ ძიმე საკითხებზე და ნახა მე ვერ ვიტყვი რომ შილი შეხვედრები მაქვს, მე უწმინდესთან, მაგრამ ქონია რამდენჯერმე ყო კაცო, შენ ის მითხარი, პატრიარქმა მართლა უთხრა ამ შაყა შაუყოს ეს რა და არ გამოიტანო აბავე ეგრე სად არის? ე არ არის დაფარული, არ გამოცხადე შე იდიოტო. კაცო, შენ ის მითხარი რა ხსფოთრი? ის ორ პირიკაცი როზეს ისა გველაძუა თუ შაუყოს ამასეუნება და შენ კიდე ამას გეუბნება და თუ რაღაცა ისეთი გითხრა და არიძახი რა გითხრა შე რა გითხრა და რა ახსფოთებულია იმან რომ გამოიტანა იმისისა და ე ნახე ისეც მაკალი მაგმა შენი ღბული მოყარული კაცის მიმტევებელი თურმე ანტირუსული არის ის და დებილი ნახეთ რა გამჟღავლა ამ შაუყო გამიშღავნა ის რომ პატრიარქიც იგივე აზრის არის. მაშინ ეს რა არის? ესე იგი ზემოდან არის, რუსეთიდან. რომ რაღაცნაირად ეს განხეთქილება შეიტანე, რათა საქართველოს ტერიტორია დარჩეს რუსებს და ქართველი ერი როგორც ასეთი ფსიქიკურად განადგურდეს, ფიზიკურად გაიქცრენ და ეს ხორციელდება უკვე აგერ 30 წელიწადია. აი დრო დაუდგათ მაგრამ შობელ წაღლებს. ასე რომ აი ეს როდის გამოფხიზდება, როდის მიხვდება რომ ტერი საკუთარი ხოხორიკა თავია. ღმერთთან არა გაქვს სწორი ურთიერთობა და მე ღმერთი როგორ იყენებს შენთვის იმტერს რომელსაც შენ მოყარეს ეძახი ახლა ეს ხორუსებს მოყარეს ეძახს კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით და მითხრა ისეთი რაღაცა რაც ახლა რომ მე იქ გამომეტანა ეს მისი ლაპარაკი ძალიან ისეთი შეიძლება სკანდალური ყოფილიყო მაგრამ მე ვერაზროს ვერ გავბედავ უწმიდესი თუ რამე სათქმელია პირადად იტყვის არ არის საჭირო რომ და მე დარწმუნებული ვარ ეს ნათქვამის კიდე რომ აი როგორი დამპრობლები არიან ცოტა არისო შემიტან მაგ თქვენ სიტყვებში ეს და რატო იმიტომ რომ მე მახსენდება ჩვენი უწმიდესის გამოსვლა მისი აი ზუსტად პუტინთან დაკავშირებით და რუსეთთან დაკავშირებითაც და აი ხა მინდა მოგასმენოთ ეს მისი სიტყვები და ხა მე ვის დაუჯერო პატრიარქს დაუჯერო რომელიც ლაპარაკობს თუ თქვენ დაგიჯეროთ ოდესაც რაღაცა რუსეთზე დიდი მტერი საქართველოს არ ყოლია და რაღაცა აჰა შვილი მამას არ უჯერებს მაგრამ ბაბუას უჯერებს ახლა ბაბუას ჩართავს იქნებ და რომ ამის გადამოწმება შეუძლებელია კიდე უშთანოს რუსეთსა და საქართველოს შორის უბრალოდ უბრალოდ იქნება ძმური და მეგობრული რუსეთი და საქართველო რომელს ძმები ისეიქნა წარსულში მაგრამ აა რუსეთი და საქართველოს ძმები იყვნენ წარსულში ბაბუა ეძახის ო მამამ სხვა რამე თქვა აი მე ნიკოლოზისთვის ეს ბაბუა არის, ეს უბინძურესი კაცი და ის мама არის, მამაზე განეცხდა და ბაბუა კომპეტენტი შემოიყვანა. ეხლა მაინტერესებს მამაშვილ შორის რატო არის განხეთქილება ეს мама შალვასთვის, ხო? ეს თავარი არის. რატო არის ეს განხეთქილება თუ არის? ეს უფრო მაინტერესებს, რატო იძახის ურთიერთ საწინააღმდეგო აზრები რატო აქვს мамას და აი მამაშვილს ამ შემთხვევაში мама თესა და იმას აკვნა შალვა შვილი. ხო, აი რატო არის განხეთქილება? ეს უფრო მაინტერესებს, ამის ის ემოციური გამოსვლა კი არა, ლოყებიანი ნიკოლოზასი. ალბათ. მოგესალმებით, შესრულდა. ჩვენ დავიდეთ ხოლმე. და ხელმოდეთ. შეხმო. და და ვიღაცას შეშურდა რუსეთის და ქართველების მეგობრობა და ხელოვნურად შექმნა პროვა. კაცი კათოლიკოს პატრიარქად იხსენება საქართველოს. ეს დებილი. შენ თუ ამას ვერ ხსნი, რის პატრიარქი ხარ შე კრეტინო შენაა.
ხო უნდა ხო სულიერი мама ხარ შვილები რატო ეჩხუბებიან ერთმანეთს რატო ეჩხუენებიან მთელი ის საქართველო ამ შვილებია ხო ნათულები აი ეს უფრო მაინტერესებს და რატო ვერ ქადაგებს სიყვარულს ესეც კი იმიტომ რომ ეს სატანის მოციქული არის უმაღლესი რაღაც წარმომადგენელია სატანისა რომლის სურვილი არის ძალიან ხალხი წაიყვანოს ჯოჯოხეთში და რა საქართველოს გამონაკლისი იქნება? აი ამას მაგრა ახორციელებს სატანა და სოციალურ პლანში. კიდე საქმეს უკეთებს რუსეთს. რაც კოლაფსი მოხდა, მას მერე ქართველები განადგურდა და ესენი კი არიან ეს ბრძოლები დაფინანსებას იქიდან იღებენ და მითითება აქვს რომ ქართველები არ გააერთიანოთ. არც ეს საკითხი, არც რომ ჩემი თავი შეაყაროთ. რო გაერთიანებული ერი, ხო იცი არავის არ მოწოს, გაერთიანდები ღმერთია შენთან. გაერთიანებული ერის არ არსებობს ერი გაერთიანდეს ღმერთის გარეშე. ხო, არა, არც ამერიკა არ არის გაერთიანებული, აქ თუ გაერთიანება არის კანონი აერთიანებს. ვინაიდან ჩვენთან უკანონო ქვეყანაა და კანონით ვერ ერთიანდება ერი, ყველაზე მაგარი გაერთიანება ღმერთით რო ერთიანდები და ღმერთით გაერთიანება უკვე ღმერთის მადლით ახა და არც შენ ინტერესს ყავს გააძროს. ამიტომ ნახეთ რა ერის გაერთიანებას ეს ვერ მოახდენს. ინდრო სატანასთან არის. და მოყოლებული 77 წლის საქართველოს მოსვენება არა ხალხო რა. ეს რა უბედურებაა, როდის გაგვეხილება თვალედო ამ ყიამყარალ რელიგიას, რომელსაც მუდამ შუღლის ჩამოგდების როლი აქვს, განუდგებით ამას რა. იმ შემთხვევაში, როცა საფრთხე წელს ინდივიდუალურად ყველა გადაუხსენ გულის კარებსა და გონების კარებს. რა იყო აქ ტაში სატყაპუნო? ორი სიტყვა თქვა: ძლივს, მეგობრობა, რუსი და ქართველი ძმები ვართ და ვიღაცა განხეთქილება. რა იყო აქ ტაში სატყაპუნები? სადაგრძელო თქვა? მოხუნდა შეხედა ის რუსეთის. ახლა როგორი ხსენიერს მის აღმატებულება? ძველი კატეგორიებით ვჯეროთ პუტინი. ამისთვის მისი აღმატებულება პუტინი. ეს ახლა ხან გააკეთეს ამან. აი აი რამოდენიმე ის უკან რა, ძელი ლაპარაკოს. პუტინს ხო შეხვდეს რამოდენიმე ჯერ. ის ფედერაციის პრეზიდენტა. ბოტონ ვლადიმერ პუტინს. მე ადრეს მიხომია. შეხვდა, ბანდა შეხვდა, უბრალოდ ის სიტყვა ის უროდა რიცხვს ეს გამოიჩინა რუსეთმა პუტინმა ეს პროგრესიული და იმედის მომცველი ფიქრობა მოსალის ის უროდა აი ხებადა დიდება პუტინს. აი ამ კაცის გამოსვლაში არის ხებადა დიდება. ეხლა მე მაინტერესებს. თუ მოსახლეობისთვის ეს დიდი ავტორიტეტია, რატო არ უჯერებს მოსახლეობა? აი ლოგიკას რო გავხდეთ. მოსახლეობისთვის ეს დიდი ავტორიტეტი არის. მაშინ რატო არის განხეთქილება საქართველოში? ან ისე იყოს ანას. რატომ არის განხეთქილებაში ამის ქვეშ დაქვემდებარებული ის ჯავანაძემ რო შავყო შალვას? აი რატომ არის განხეთქილი? გამიხსნან რა ეს უფრო მაინტერესებს რა. ის ეგრეთ დგას და თავის მხრივ შეგნება ბავშვობინა რუსებს ვებრძოდიო მტერი ვიყავიო და ეს კიდევ ვლადიმერ პუტინის ხოტბაში ასხა რომელიც ეხლა ბომბავს უკრაინას ხო? და არის გაუთავებელი ისინი. გამაგებინეთ კაცო როდემდე ვიქნებით ასე გაუგებრობაში? მე აი ამის ანალიზს ვაკეთებს. ეგ რატო ვართ აი ესე რაღაცა ზოგი იქით არის, ზოგი აქით არის. ეს ვის აძლევს ხელს? ჩვენ ბევრი პასუხები გვაქვს ამაზე და აღარ შეგაცხან თავს ამ პასუხებზე ვისაძლევს ეს. ჯავანაძე ვერ გაიგებს ამას. ახლა მე ჯავანაძის რაღაც ეხმარები რომ ამის დაბნელებულ თავში რაღაც სენატელს შევიტანოთ, რომ აქებს დაადიდებს რუსებს და თქვა აძაგებს ამერიკას დასავლეთს. მე არც ერთის გენება მი და არც მე ვთქვა მე მიდა ანალიზე, რომელი ჯობია და ქართველმა თავისი ადგილი უნდა ნახოს. ქართველი უნდა დადგეს ფეხზე. მაგრამ ვერ დგება ფეხზე, ფეხები არ აქვს, იმიტომ რომ თავი არ აქვს. თავი თუ არ აქვს, ფეხები არ გექნება. ვერ გავიგეთ უხორცოდ კოტრიალოთ იქით აქიდან. მოკოტრიალე ერი ვარ და აქციები ჩვენი საკოტრიალო ასპარეზად იქცა აი ეს რუსთაველის პროსპექტი ჩემოყარდი. ის ბრძენი რომელიც აუცილებლად გამოსულობს სიტუაციას. ნახე რა ბრძენი არის ამის თვალში.
ვლადიმერი, ვლადიმირი. აი ესე გთქვია ამას პუტინის სახელი ესე გაუშიფრია შალიყოს შაუყოსათვის და დედა ბიჭო რა ხედა რა რისხვა დაემსახურა აი ნიკოლოზ ლოყებაშვილის რისხვა დაემსახურა რომ რა რატო გამოიტანე გამბავი გარეთო მოიცა მოიცა გარეთ გამოიტანე ესე თქვა თუ არა ესე თქვა თუ არა ამან ან ჯოჯომ აი შალვა ტყვის და მას დარღვეულია არიცრო რატო იცრუები და თუ ეს თქვა ამ კაცმა ეხლა ამის თავში ჩამახედა რატო არის წინააღმდეგობები ამის თავში ერთ შემთხვევაში შენს დაქვემდებარებაში მყოფ კაც რომელსაც მრევლიაბარია ანტირუსული განწყობით ესე იგი უბიძგებ რომ ეს ჩაატაროს და გადაკიდე ერთმანეთ საერო და სასულიერო ვითომშვილები მჟავნა მჟავნაძე ამის ბაბუა და დარჩა ისე ეს ბაბუა იმიტომ რომ ეს უხარი ეს აქებს უსებს და აღშფოთა აღშფოთება ადასტურებს იმას რომ ესე იგი უთქვია პატრიარქს ეგა უთქვია აი მე და ახსნა საწყალ მამჟავანაძე იმიტომ რომ ეს გადაყვება ამას ეს საწოდავი ესა ხო საფასურში და პანსონდება საფასურ 2008 წლის ომის შემდგომ პერევში, როდესაც ჩვენ იქ ვერ შევდიოდით, სწორედ პატრიარქის ინიციატივით შედგა იქ შეხვედრა, კერძო საუბარი და პერევში შევიდნენ ეს სააკაშვილი გიჟი გამოვარდა და ესო ჩემი ის არისო მიწევალო რომ რუსები გავიდნენო პერევიდან და შემოვარდა ისე ვიცი რუსინჯარი პერევში. ისიც რა არის მე ჩემი გძნობები და ჩემი განწყობა მამაშალბასმა თქვავაც არის ისეთი რომ მე პატივცემ მათ და არ მინდა ისე გაიგოს ვიღაცამ რომ უბრალოდ ხა მე მგონი აღარ არის ახლა ამ სულების მოსმენა ეს მე ჩვენ აზრონებისთვის ილუსტრაციას მოუხმე როგორი არის ქართველი ერის აზრონები აი ნახეთ აი ერთმანეთს ეჩხუბებიან რიჟიგულისთვის ვერან ვეხსნის მოვლენას რატო ვარ თანმდგომარეობაში იმიტომ რომ არ გვაკლია ჩვენ მოაზროვნე ფსიქოლოგები ფილოსოფოსები ძირითადად ქრისტიანობაზე ხო ლაპარაკი ზედმეტი ახლა რა ქრისტიანი ეს არის და ერთი იმ არ უთხრა კიდეც ახლა რომ ისულელი მოგასმენინეთ ის რაღაცა იქითა პლანეტელების რაღაცა თეორიები რო აქვს თავში და ახალგაზრდა პიჟონილოებს და იქა და შეხომ ქრისტიანი ხარ. იმან პლანეტელმა ჩათვალა რომ გასვიანი ქრისტიანია. აი ეს არის ჩვენი უბედურება. იარლიკები, ქრისტიანები არა ვართ, მიმტევებლები არა ვართ. იმის დღეს გვილოთ სად არავის არ ესმის საგანი. აი ეს დილეტანტიზმი არის ქართველების მტერი. საბჭოთა კავშირში კომუნისტები, იდეოლოგიური კომუნისტები დილეტანტებს ებრძოდნენ. აი ზერელეცოდნა რა და კაცრაც სიკასაძროდნენ ლექტორები სტუდენტებსაც მაგრამ საქართველოს ხოჭი როგორ თქვა საძმაკაცო სანათესაო და ჩაწყობით აკეთებდნენ ყველაფერს მაგრამ ძირითადად ნახეთ რას აკეთებენ ისინი დილეტანტიზმი რაღაც საკითხში მიუღებელია და ასეთ ღრმა საკითხში დილეტანტიზმი შეიძლება არაფერი არის ეს მშავანაძე ნახლა ამან აგებაში არ არის რუსეთი რას აკეთებს შიოლაშვილი რას პოტუნობდა პუტინთან რა დავალება აქვს მაგას იმიტომ რომ ეს პოლკოვნიკია კაკებს უშიშროების კომიტეტის საბჭოთა კავშირთან ის არის გამოგზავნილი ეს არის დავალება აქვს. იცით რა დავალება აქვს ამას? ეგ ტერიტორია საქართველოს რო ქვია ახლა 58000 კვადრატული კილომეტრი. აი ამდენია თავის 3.700.000-ით. არის რუსეთის იურისდიქციაში მხოლოდ გაუფორმებლად. აი რა ბაზებია კავკასიაში. ამიტომ თუ და შენ იქნები წნარად ჯანდაბას იცხოვრე მათ. ერთო რა მნიშვნელობა სხვა არ მინდა შემოვიდეს მაგ ტერიტორიაზე. ხომ რუსეთისთვის მტოლად განწყობილი რომელიღაცა ნატო, კატო და ჟუჟუნა, ხომ მაგათი ჩიშები აქვს. და ჩვენ კიდე ვეწერებით რაღაცა აი რაღაცა ამათ ამბიციებს რა. არც ტერიტორიაა ჩვენი და ამ ტერიტორიაზე ქართველიც ვერ ცხოვრობს ნორმალურად ერთმანეთს ჭამს და იმიტომ. და გარბიან მანდეტან. დაცარიელება ტერიტორიებს ვისაძლევს ხელს რუსეთს. თუ რუსები არ აიღო ამბიციური რაღაცეებზე, იმპერიულ ამბიციებზე ხელი, ეს ტერიტორია მაგათი არის ჩემგანებო. აგა არის ცით რა? აგარ კომპანიები, ყველაფერი, მათი წარმომადგენლები და მთლიანად ქართველების არ გაერთიანებას უწყობს ხელს. განხეთქილება არის პოლიტიკაში, განხეთქილება არის რელიგიაში და აკვირეთ თვით ბლებიშიდაც კი არ არის ერთსულობა. ან პრორუსული სამძლოება იყოს, ან რაღაცა პროქართულია მანდაც დაკუცმაცებული სამათ არის პროევროპული, პროამერიკული, ერთად რო გავაერთიანოთ, პრორუსული, პროქართული. აი ეს კარგს მოგვიტანს. ეს ხო გარეთ გამოდის. ახლა ერთი მღვდელი რო ანტირუსულ სიქადაგებს მრემთან. მეორე მღვდელი ისაკაცებს პროქართულ სიქადაგებს. ეს ორი მრევლი
ეს სხვადასხვა მღვდლიდან გამოსული მრავალ ერთმანეთს არ წაეჩხუბება? აი შევარცხვენეს საქართველოს ქრისტიანობა. ეს იდიოტები, ნახეთ კომუნისტურ სივრცეში გაერთიანებული იყო საქართველო იდეოლოგიით, კანონით სიყვარული იყო. ესე ჭამდით ერთმანეთს. ხედავთ? აი ახლა კიდე რა, ჩააგდეს განხეთქილების ვაშლი. ეს მთელი ვაშლების კალათა საპატრიარქოში აქ რუსებს მან დადებული და ეს ვიგინდა რა მღვდლები, ნახეთ რა სიცხეა. აგიტო ვიცახი ხალხო, გაემიჯერეთ ამას, თორე ქვეყანა არ იარსებებს. ჯერ ქვეყანას აქვს საფრთხე და ინდივიდუალურადაც თუ ამათან იქნებით იდენტიფიცირებას ახდენ ამათან, თქვენი საქმე შავათარი ჯოჯოხეთი გარანტირებული და ბიბლიის თანახმად. თუ ქრისტეს არ მიიღებ, თქვენი სახელმწიფო არ გიშველი, ვერც ეს ქართველობა გიშველი, ვერც ევროპელობა, ვერ გაიგებ კონტრაქტება. ქართველი ერთმანეთს ეჩხუბება რა, გამოხდება ერთი ამერიკელია, მეორე რუსია, მეორე რაღაცა ქართველია და ეს სამი ქართველი კაცო რა, რატო ვიჩხუბოთ და ერთმანეთს წემენ? ზოგისთვის ერეკლე მეისა საყვარელია, ზოგისთვის საძულველია. ეს ხო ზუსტად ესეა, ესე იგი პრო ევროპელისთვის ერეკლე მოღალატია, პრო ქართველისთვის არის წმინდანი. შეხვდნენ ქუჩაში ერთმანეთს და დედააგინეს. ვიზაროდება ქართველი ერი. ჩვენ. ამიტომ ნუ გავაკეთეთ ისეთ გადაცემებს, ერთმანეთი გადაფიქროთ რა. ერთმანეთი ვამხილოთ, თუნდაც იუმორით ყველაფით, მაგრამ არანაირად სიძულვილი არ ქონდეს რა. ამჟამადაც ვაპატიო, ამან არაფერი არის რა. აი ეს არის კაცი რაღაცა კომუნისტია რა, კომუნისტური ცნობიერება. ის პოსტმოდერნისტი შიურის არის კეკელია ეს. კეკელანთ მარუ არის, ხო? შაუყო კეკელანთ მარუ. ქალოია რაღაცა კიკინებით, რაღაცა ფიჟონური ბეჭდებით, რაღაცებით და შე ყველა პირველ ციხეში რო შეერთო ამას ცოლად დაისვამს რაღაცა. აი ამას რო უსმენს კიდე ეგერ წოდებული ზეპური ვაკელები, იმიტომ არის ჩვენი საქმე კაი და ნახეთ ვაკეს აპონტავებს სლენგი რო იხმაროთ კეკელია. აგით გოიმ ქართველებს იქით ისაკაძე და იქით არიან კიდე დიღომში კიდე ისე შეყრილი რო აქ მოკლე არ არის რო არის мама საშვალო კიდე რო არის ისა 82-ა არც იქით არის არც აქით ამანიც ის მეგრული ვარიანტი რო იქით გადახვალთ ყავს გაგაძრული არ მოდი არც იქით იყო არც აქით ხო არც იქინე არც მაქანე ესე მაგრად არის 82 ნახეთ როგორ არის დაკუცმაცებული ყველა და ყველა ცხოვრობს ინსტინქტებით ფიზიოლოგიით ცხოველებში და ცხოველებთან გაგვეთანაბრეს ვიტალური, იმითავართ დაკავებული პრობლემები. ჯანდაბას ოღონდ ვიცხოვროთ ჩავიცად ერთი თქვენი პატრონი დედაცა და ტელევიზიიდან გაისმის ეს. პატრიოტიზმი, ანტიპატრიოტიზმი, ევროპეიზმი, ამერიკანიზმი. ტელევიზია არის უსაქმურების კერა არის. აი ეს არის ჩემო კარგებო, ეს აღარაფერს ამ დეფექტიანის მოსმენა და არ შეგაცხენთ თავს დაკეტავ ფეიქს. გადმოეთ, ვიწყებთ მეორე განყოფილებას, იმაში რა ძველ ვედვილებში არის ხო? ანტეაშვილისა და გასოგოძეაშვილის ის ხო გახსოვთ ეგ. მოგესალმებით ყველას დიდი სიყვარულით და დიდი რუდუნებით, რა ვიცი, პარტიზანებით, კეთილის სურვილებით, რა თქმა უნდა. ცოტა დაგღალეთ, მაგრამ მაინც კარგია თავი რომ გავამარჯიშოთ, იმიტომ რომ ტელევიზია მაინც ისეთ ზეგავლენას ახდენს. დინაც არ უყუროთ, თავში გვაქვს მაინც ბევრი სისულელეები და ეს უნდა თავიდან გამოვდევნოთ და თუ ვერ გავაანალიზეთ როგორ გამოიყენება თავიდან სისულელეები. ნახეთ როგორი წინააღმდეგები არის ეს და საიდან იღებს ეს რა თეორიული საფუძველი გააჩნია წინააღმდეგობების ლოგიკას. არსებობს ეგეთი ლოგიკა? აი ამაზე უნდა ვეფიქროთ, თეორი ჩვენთანში გადმოვიტანოთ, ჩვენში ხომ არ არის ეს ხედვა წინააღმდეგობრივი, სოფხედველობა წინააღმდეგობრივი ლოგიკით თქვათ გაანალიზებული. იმიტომ რომ პირველ დარტყმას ეს ლოგიკა ჩვენ მოგვაყენებს და ამ ლოგიკით როცა საერთო წერილს ვიხილავთ, რა თქმა უნდა ისეთვე სასაცილო მდგომარეობაში ჩავარდებით, როგორც ის მახარაძე იყო ვიღაცა იქითა პლანეტიდან რო იყო ის სულელი რო ელაპარაკეთ, ხო? ხო, ავადმყოფი კაცი, ჭარმადი, ასაკი სკაცი ბიჟუტურებს და ახლა ამას რომელი ახალგაზრდა მოусმენს, რომელი ახალგაზრდაც ვთქვათ ლიბერალური ორიენტაციაზე სწავლობს ენებს რაღაცას, ეს არ მასხეთა იგდებს ამას ხომ? ეს ზღაპრებიც რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა ზღაპრები. ხო და თან კიდე ხელი რო წამოარტყი სხვათაშორის ეს დილეტანტიზმი საბჭოთა კავშირში კომუნისტურ დილეტანტებსაც ახასიათებდა და ყველა რა ვინცი ლაპარაკებდა ლენინის თქვა ლენინმა, თქვა მარქსმა, ანუ რა თქმა უნდა წაკითხული. ამ კაცმაც ბიბლია ახსენა და წაკითხული არ აქვს. არა აქვს რა, არაფერი არ იცის ხო რა, მაგას გაიგებს ეს უტვინო კაცი არის და ბიბლიაში საწერია, თუ ბიბლიაში ის გჯერა რომ ევა ეს ადიჯდა, როგორი ჯდა და ღმერთმა თუ სამყარო გააჩინა ეს გჯერა, იქ წერია რომ უცხო პლანეტელები არის ადამი და ევა, რაღაცას ვერ ლაპარაკობ, რაღაცა გინდა თქვა და
ვერ ამბობ, არ გესმის საგანი. და ამას ასმენინებ მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს, რომელიც ისაც გამოთაყვანებდა, სუნთლად გამოთაყვანება ხომ არ არის სწორი რა. ტელევიზიებმა რაღაცა როლი აიღეს ერის გამოთაყვანებაში. და ჩაურთიერთს გამომრიცხავი გადაცემები არის, უპირისპირდებიან ერთმანეთს, ეს ყველაფერი მოსახლეობის ფენებში შედის, უსმენენ და მე ერთმანეთს ეჩხუბებიან სუფრაზე. რანაირად ვარ ჩვენ მიმტევებელი და როგორ ვართ ქრისტიანი? ქრისტიანო სინონიმი, ქრისტეს სინონიმი სიტყვა არის სიყვარული. რა ეტყობა საქართველოს, რომ სიყვარულის ქვეყანაა? ეტყობა სადმე ამას? ამიტომ არ გვინდა ეს რიტუალები და რაღაცა მამები, რომ ეს საძულველი მამები და ბაბუები რომ უაგროვეთ მათა სამღვდელოება იგულისხმება. და ამ ჟამანაზე მათ როურად გაყო ახლა ესე ბაბუას უსმენს და მამას არ უსმენს. ეს შეერთე შეიძლება დალოცულო. ხო და რაღაცა მზაკრობა არის ჩადებული და სწორედ ის მინდა გავიგო რა ფენომენში ვართ. აი რატო ხდება ესეთი რამე რა? რატო ერთ შემთხვევაში შიოლაშვილი მიდის ეს აკოთებულ ამყარალებული და პუტინს აღმატებულებას უწოდებს უძრება ყველანაირად და არ დაგმობს პუტინს რაღაცნაირად სიტყვირად რომ მივიდეს რომ ის რა არის ეს შემოიჭერია ტერიტორიაზე და მთლიანად ხოცავ ხალხს რა რატო მე ვერ გავიგე აცალი რა ხო როცა ესეთი გამაყებული აღარ იქნება აფხაზი ანოსი შენით ის მორჩილი იქნება საქართველოს თქვათ მთავრობის ამიტომ წესია ასეთი რომ ქვეყანა პერიფერიები ემორჩილებოდეს თქვათ ცენტრს ყველგან ესია კანადაში ესია ამერიკაში ესა ამერიკის იმენდა რომ გამოვიდეს დალასი იქნებს თუ დასავლეთის შტატების ისა მექსიკის მექსიკა ესპანური ენა არის ან კიდე კვებეკი რომ გამოვიდეს იყო ამის ისა არა ერთიანობა ერღვევა გამიგე ამიტომ ვინ აკითხებოდა რუსეთს რომ შემოჭილიკინდე პასუხი ზემოთ მე თქვი ტერიტორია რუსების არის აი შეიძლება უგია საწყალ ჟავანაცეს ახლა კი არ კერ მაბრაზებს მე ჯანდაბას იყოს ტერიტორია იმის მაცხოვრე რა და იყოს ასე ტერიტორია ჯერ ერთი მთლიანად დედამიწა ღმერთის არის თუ ღრმად გავალთ ხო დიდ სიმშვიდეში შევალთ როცა მთელი დედამიწა ღმერთის არის უფალის არის და ერთ ადგილზე მე რომელიღაცა ძლიერ პიროვნებას აქვს რაღაცა გარკვეული როლი რო ტერიტორია იმან გააკონტროლოს ამ თელ მაქსივცეს ჯერჯერობით ესია მოგწონთ არ მოგწონთ აუჯანყით ღმერთს მაშინ და რისხვა დაგატყდებათ აი მაგხელა ტერიტორიას ყოფილი საბჭოთა ტერიტორიას რომელიც ფართობი 22 მილიონ კვადრატული კილომეტრია ფართობი ჯერ გამონაკლისი არის ტერიტორიის ის მხარე რომელსაც აი ეს სოციუმი ევროპისკენ გავიდა და უკვე ტერიტორია ევროპასთან არის უკვე ევროპა აკონტროლებს ტერიტორიას ბალტიისპირეთი. ეს ტერიტორია იგულისხმა ლიტვა, ლატვია, ესტონეთი. გამონაკლისი ეს არის. მოაკლეთ ახლა ეს ტერიტორია, ერთად აღებული სადღაც 180 არც არის 200,000 კვადრატული კილომეტრი და არაფერი არ არის, ხო? რჩება ისე 22 მილიონ კვადრატული კილომეტრი და რაღაცეებია. ის გამოაკლეთ. სოციუმი, რა თქმა უნდა, იდეოლოგია შეთანხმდნენ და იდეოლოგია მოიშორეს. და მაგ ტერიტორიაზე მთავარი სეკურიტი ტერიტორიის არის რუსეთი. ყველა ატრიბუტით. შეიარაღებით და ყველაფრით. ესე იგი, ამ ტერიტორიის ხელში ჩაგდება უნდა 22 მილიონ კვადრატული კილომეტრის თავისი მოსახლეობით მტრულად განწყობილ, თქვათ, დასავლეთი. მთელი დასავლეთი. ტერიტორიებისთვის არის ბრძოლა. მაგრამ ბრძოლის სხვა მეთოდებია და აღარ არის ხლა ტანკების შემოჭრა. ღირებულებებით ცდილობენ ტერიტორიის ტერიტორიის დაპყრობას. ამიტომ არის აქსიოლოგიური ომი, ღირებულებათა ომი მიდის. ამ ღირებულებათა ომს აგებს რუსეთი. ეს ნამდვილია. მაგრამ ფიზიკურ ომში ვერ შედის ვერავინ დასავლეთი ამასთან, აომებს სხვას და ორ კურდღელზე ჯერ გაწყდეს გასაწყვეტი ხალხი და მეორეს თუ რამე იქნება, იქნება ჩვენი იყოს. აი ასე გადაკიდა ერთმანეთს, ხო? დასავლეთმა უკრაინელი და რუსი. ათა ორივეს ტვინი არა აქვს. თან ორივე პრავასლავები არიან და ორივე ძმები არიან და შიოლაშვილს რო ვკითხოთ, ახლა მე მაინტერესებს. ესენი ვიღამ გადაკიდე ერთმანეთს. ხო? შენ რატო ხარ გადაკიდებული საქართველოს რუსეთთან? იქაც ხომ კირილეს მიერ ჩასმული აგენტები არის საქართველოს შიოლაშვილი და იქაც კიდე არის რომელიც გადააგზავნა საერთოდ გადაუტყა. ეს ხომ მითითებით არის. როგორ შეიძლება მორჩილი არ იყოს რელიგიური იერარქიის წარმომადგენელი ემორჩილები? აი მაგალითად სრულ მორჩილებას აცხადებს შიოლაშვილი კირილეს მიერ. ამაში ეს ხუთიანი დაუწევთ. ეს მაგარი არა უხიფიშთ ატამას.
ხო, მისი განცხადებები ნახეთ როგორია, ზო რუსეთი, რუსეთი, მაგრამ მზაკრული ის არის, რომ არალეგალურად არცელებს ანტირუსულ განწყობას, დავალებებს აძლევს გარკვეულ პროევროპულ წარმომადგენლებს ბჭყალებში. იქ ფუჩუაშვილი იქნება ეს რაღაცა გარეგნობაში და ჩანს ის 82-ა, ეს შაკეკელია, ის ჩლიქაიძე, ჭინკა ჩლიქაიძე, რომელიც ეს ერთად არიან ესენი, ეს კეკელია და ეს რაღაცა დანათესავებულები თუ რა ვერ გაიგებ რა არის. არ იკლებენ კომფორტს არაფერს. ეს ყველაფერი არის აი ამ პარტიული შავი პარტიის წევრები არიან. ქვეყნის ასაციო კებლად. ეს ჩვენ უნდა ამოხსნათ, თორე ჩვენი საქმე შავად არის. უნდა ამოხსნათ და რაღაცაზე გავერკვიოთ. ახლა გადახედეთ რა ხდება ხახნო. ხო, ესე იგი, წარმოიდგინეთ, ახლა ხო მოეწონება ახლა ანტირუსულად განწყობილ ხალხს, ეგრეთ წოდებულ ზეპურ საზოგადოებას შალვას გამოსვლა და იქ შევარდებიან სანთლებით ხატებით. ზემრევლი ყველა მხრიდან უნდა დავაბათ. გოი მიამრევლი, გოი მიმღდელი. საშვალო ამრევლი, აი არ დავკარგოთ არავინ. და მთლიანობაში ეს რას ურაც გვაძლევს გარდა იმისა, რომ ქუცმაცდება საქართველოს როგორც სახელმწიფო. გადაკიდებული არიან სეკულარული მასში ერთმანეთს. პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი ერთმანეთს ესე ჩანს, თორე მე სიღრმეებში ვიცი რომ არ არიან გადაკიდებული. არა, ესენი მაიმუნობენ, კაცო. ეს მაგარი მაიმუნობაა, თორე გადაკიდებული რო იყოს ალბათ შიოლაშვილმა მომენტალურად უნდა გაანთავისუფლოს ახყაროს კეკელიას მთელი ეს ისენი, რაც ციხლე ამოარტყოს და გაუშვას. ხო, ან კიდე ფაშვაშვილიც უნდა ტავი გააძრო, რომ აშკარად გახადა ის, რომ განწყობა თავისი დააფიქსირა სააკაშვილთან რო შევიდა იქ. ხო, და ამით გადარია ესეთი ხალხი, რომელიც არიან ანტი იმით წარმოდგენილები, ევროპელები და ანტიდასავლური. ხო არის ესე? ეს შეცდომა დაუშვა, ჩაუტარეს ინსტრუქტაჟი და მას მერე ეს ფუჩუანთ ბიჭი ცოტა ისე ჩდილში შევიდა. რაღაცა უთხრეს, რომ შეგვეშალა, ესე არა, ესე არა, ესე არა. არც ისე არც ძალიან სუბუკ ფორმებში მიდიოდეს მთელი რიგი რაღაცეები. ძალიან დიდი ცეცხლი არ გავაჩაღოთ და არც ჩავაქროთ. ესე კონფლიქტური ცეცხლი. მართლაც ხვაკეთებენ ამას. ხო, და აი ვინც ზედმეტად შეუბერავს ამ განხეთქილების რაღაცა ცეცხლს და გააღვივებს, ეს იმ წუთში გამოხდებიან და ჩააქრობენ და არის დაწევენ აი რაღაც სიძლიერის ძალას გამოვლენას, ცოტა დაანეიტრალებენ. ასეთ ვითარებაში მოსახლეობა ქართველენოვანი ხასურს მე ქართველენოვანის გენოციდი მიდის. ამ სიტყვამ არ შეგვაჩინოს ციდი სიტყვის ნიშნა, ხო ციდი, გენო, გენი. მართლაც დღეს საქართველოს ტერიტორიაზე ყველაზე დამაზარალებელი ზარალს, თუ შეიძლება ითქვას ეს ქართული სიტყვა არის, იღებს ეს ქართველენოვანი წარმომადგენლები. ამათ აქვს პრობლემა ყველანაირი. თორე ეგ არ ეხება არც სომხურ მოსახლეობას, არც ქურთულ მოსახლეობას, მან და არც აზერბაიჯანულ მოსახლეობას. აი ეს ახლა არ არის ჩვენი გენოციდი, აი ესეთი პოლიტიკა ჩაგდებული და ყველა ფერი ამის სამსახურშია. ეს რელიგიაც მაგ სამსახურში არის. იმიტომ რომ გაიმედეთ, თუ სამოთხეს წახვალთ. ჯერ აქ დამანახე რომ ღმერთი აქ თუ არ გამომეცხადა, იქ როგორ ვაღია რომ იქ არის. ბიბლიაში აქ ეცხადება ღმერთი ხო ყველას რომ გადახედეთ ხო, ელაპარაკეთ მოყოლებული ადამიდან. ახლა ეგრე სად არის ახლა მეუბნები იქით სამოთხე ვაი და ესე არ არის. ამიტომ თუ არ გამოფხიზლით და მთლიანად არ განგაში არ აღწეხეთ საკუთარი თავის გამოფხიზლებაზე ალაპარაკი და მეორე უკვე ასე თუ ისე ღმერთი გაგვაძლიერებს და გაგვზდის. ჩვენი ქართველენოვანი ერის საქმე ძალიან ცუდად არის. არაფერს არ ვიზახი ისეც რომ შეგაშინოთ. ეს ესია და ვერაფერს ვერ გააწყობს. აუ ყველაზე დიდი დარტმა ამ 30 წლის მანძილზე მიიღო ქართველენოვანმა ერმა. აბა სომხები უფრო კარგად არიან. აფხაზეთში სომხებმა მოიმატეს 80000-ზე მეტი არის სომხური წარმომადგენლობის აფხაზეთში და აისრულეს ნანატრი რაღაცა უცნობ ზღვაზე გასასვლელი. მათ იციან რომ ეს ტერიტორია რუსების არის. ისინი არასოდეს არ იტყვიან რომ ეს ჩვენია. არ იტყვიან, ესეთი შმაკური პოლიტიკა აქვს. იყოს შენი სახრავად რა გინდა სახრავად ხა მე გამოხრავ და შენი იყოს სახელად. რა პრობლემაა? მე მაცხოვრე ესე იგი. ხო და ცხოვრობ. რა პრობლემაა? ტერიტორიაზე ცხოვრება აუცილებელი და ახლა ჩემია, ჩემ ტორტი ხომ არ არის ჩამოჭერი წაიღე. აი ახლა მაგ ტერიტორიას აკონტროლებდა რუსეთი აგერ 200 წელია, ხო?
და შეეცილა რა დასავლეთი ამაზეა გაგიჟებული რა. ჩვენზე კი არ არის გაგიჟებული. დასავლეთზეა გაგიჟებული და ჩვენ კიდე მოვყვებით მაგიმაში და მოვყევით. იმიტომ რომ ამ ტერიტორიაზე განხეთქილება შევიდა. განხეთქილების მიზეზი საიდან მოდის თუ არა ამ შტერული იდეოლოგიიდან ათეიზმი, მარქსიზმი და ათეისტური პრავოსლავიერობა. ეს ათეისტური პრავოსლავია, როგორც კარგად განმარტა ეს ლუკაშენკომ, ხო? რომ დაახასიათათ თავისთავად, მე მაგრწმენო პრავოსლავნი ათეისტია, პრავოსლავნი ათეისტი. სკაზალედაც ლუკაშენკო. მანთქვა ეს. აი იგივე შეიძლება გავარცხოთ რუსეთს რა. ეს როგორიათ არა? პუტინიც არა, პუტინიც არის მართლმადებელი ათეისტი. საქართველოსი ძალიან მართლმადებელი ათეისტები. ხო, მართლმადებელი ათეისტები. ადრე ათეისტები იყვნენ. მართლმადებლობას არ დაუმატებდნენ. ეხლა მოახდენენ სინთეზირება. მართლმადებელი ათეისტი ხარ. ესე ღმერთის რაღაცნაირი გაგება გაქვს, მიწიერი და ათეისტური. ესე იგი ისეთი გაგება ღმერთისა, ღმერთი არის, მაგრამ იცი რა არის? მე კი არ მოდაგიჯერო, შენ მოდამიჯერო. ღმერთი ჩემს სამსახურში. ესე რა რა არის ხო ცურწმენა, ხო? ესე ხლა აშკარად გამოვლენებაში არის. ეს არ არის ფანტაზია. ან რა იყო? ბელორუსია, რუსეთი, უკრაინა, საქართველო. ტერიტორია ინარჩუნებს ჯერჯერობით ისევ რუსეთი. ტერიტორიაზე ფეხი არ დაუდგია ნატოს თავი შეიარაღა ბაზები რო იქნება, ვიტყვი რა, როგორც მაგალითად, თურქეთს როგონია თავისია ტერიტორია, ძალიან ცდება. ნატოს ბაზები არის მათ, ესე იგი რომ არის ეგა, ისე ცელოდება თავის დროს. აი, მაგრამ თურქები ცხოვრობენ. ხო, და ცხოვრობენ, მაგრამ ძალიან სოციალურად ძალიან ცუდი მდგომარეობა, მოდი თქვათ რა, მთელი ისტორიის მას. განსაკუთრებით როცა ნატოს ისე, იქაც განხეთქილება მოსახლეობაში, ანტიდასავლური, ანტიამერიკული და რაღაცა გარკვეული პროთურქული, პროთურქული, არავით არის პრორუსული. იქ არის ორი, პროთურქული და ანტიამერიკული. ასე ეს თურქეთში 5 წელიწად ნახევარი ვიცხოვრე. ეხლაც ესე უფრო გაძლიერებულია, მას მე რაც 20 წელიწადი ეს ფსევდო რაღაცა პროთურქული წარმომადგენელი ცხოვრები და შინაარსით პროამერიკელი, აი ეს ერდოღანი რო არის მაგა ერდოღანის დიქტატურა რო არის. 25 წელზე მეტი იქნება ამის დიქტატურა. ბოლო ის აღარ შეიძლება 5 წელს მე რას მოიფიქრებს არის. ხო, დღეის ჩათვლით იგი უკვე არის 22 წელიწადია დიქტატორია. შეიცვალა ხან პრემიერი ის და შემოიტანა ისე საპრეზიდენტო მართლობა. მაგას ხო არ ქონდა ეგ ადრე. და პრემიერ-მინისტრი ისე იყო პოსტი, ეგ იყო პრემიერ-მინისტრად, მერე გადაარქვა მას საპრეზიდენტო და გაიგრძელა მაგით, თორე ისე როგორ შეიძლება ამდენი ხანი იყო. ხო, რაღაც ანალოგიურ სააკაშვილი აკეთებდა თუ გახსოვთ, თუმცა საპრეზიდენტო მართლობა იყო და საპრეზიდენტო მართლობა განისაზღვრებდა ორ რაღაცა ორი ვადით არჩევას გულისხმობდა საპრეზიდენტისა. ხო და ორივე ვადა იწურება, გახსოვთ ეგა და ეხლა ვის უნდა თანამდებობის მიტოვება? საცრებოთ მან საპარლამენტოზე გადაიტანა. ამ ეს მიუხვდნენ ამ განზრახვას და იმავე წუთში დაუპირისპირდნენ. როდესაც საპარლამენტოზე გადადიხარ, პარტია რო გამარჯვებს, ყოველთვის პარტიის ლიდერი არის პრემიერი. ესერია პროტოკოლით, მაგრამ საქართველოს ყველაფერი აბნეულია. მაგალითად, პარტიამ რო გამარჯვა, პარტიის თავმჯდომარე საქართველოსი, ოცნების პარტიის თავმჯდომარე ეს კობახიძე, პრემიერ-მინისტრი უნდა იყოს კობახიძე. მაგრამ მათ ესე არ არის. კარგი, საქართველოს არის უცნაური მეთქი რა. ესე არის დასავლურ იმედზე, ესე პარლამენტის, საპარლამენტო არჩევნები, ძალიან მაგარი რამე იმ თვასაც, რომ შენი პარტია თუ ყოველთვის იმარჯვებს, ლიდერად თუ შენ ხარ ამასობაში პარტიის, პარტია მაგრიჩია, ყოველთვის შენ ხარ პრემიერ-მინისტრი. მაგრამ ახლა ამეტარო ხელში ამოუვა ხალხს, რაღაცა უნდა შეცვალა. ხო და ერდოღანმა ეგ შეცვალა და პრეზიდენტად ავატონა. ერთი წელი ხო იყო 5 წელი პრეზიდენტად. ეხლა კიდე მეორე 5 წელი, 10 წელი. დანარჩენი იყო პრემიერ-მინისტრი. პრემიერ-მინისტრობა კიდე სულ ატრიალებს, შენი პარტია იმარჯვებს სულ. იშვიათია, რომ პარტიამ არ გამარჯვა. ეს პრობლემა არა აქვს. ასევე კნესეთში რო არის ისრაელში, რაც ხდება. ამიტომ პატარა ქვეყნები და არა მარტო პატარა ქვეყნები, უფრო სწორია საპრეზიდენტო მართლობა. საქართველოს შეცდა როცა საპარლამენტო არჩევნებზე საპარლამენტო ეს კი არ შეცდა უბრალოდ სააკაშვილმა ვერ გათვალა. მას უნდა და გაეგრძელებინა კიდე უკვე პრემიერ-მინისტრის სტატუსით. გაუგეს და გადააგდეს. ახლა კი ყოველთვის ჯერჯერობით ასია
საპარლამენტო არჩევნებში იმარჯვებს ოცნება. სუეს იმარჯვებს. ყოველთვის მისი წარმომადგენელი იქნება პრემიერ-მინისტრად. ყოველთვის. მართალია წესებს კი არ უღებენ, იმიტომ რომ თავმჯდომარე უნდა იყოს სულ. თავმჯდომარეს თუ გამოცვლდა სხვა გამარჯვებული არჩევნებში პარტიის თავმჯდომარე ეგრევე ინიშნება პრემიერ-მინისტრად. ესეთია წესი. საქართველოს არ ცალდება. გახსოვთ ხო? და აი ახლაც აპირებდნენ მაგის გამოსწორებას და ვერ გამოსწორდა. იმიტომ რომ თავმჯდომარე პარტიის არის ყობახიძე. და ეგ არ არის პრემიერ-მინისტრი. არის ღარიბაშვილი, დანიშნულია. აქ ჩანს რომ აკანონებს საქართველოს არ ექვემდებარება და აქ ერთი კაცის ხუშტურზია ყველაფერი, ბიძინა. მოსაჩვენებლად თვითონ პარლამენტარული რესპუბლიკა ვართ. არფელი არ ვართ ჩვენ. არ შემდგარი ქვეყანა ვართ, სოციუმით ერთმანეთს ჭამთ და ტერიტორია საფრთხე არ შეექმნას, რუსებმა წინდაწინ პრევენციული ზომები მიიღეს, გაათამაშეს კონფლიქტი, ამით შემოვიდნენ და ბაზები თბილისთან რაღაც 30 კილომეტრზე არის. ალყაში ვართ. და ახლა ვინ გაბედავს მაგ შემოვიდეს ნატოს ჯარები? და კონფლიქტი და შეიძლება მოახდინოს დასავლეთმა ისე როგორც უკრაინაში მოახდინა. ჩვენთან გაუჭირდება, იმიტომ რომ პატარა ერი ვართ და თან ერი არ არის შეკრული. ჩვენ გადაგვიდგება სომხური მოსახლეობა, აზერბაიჯანული მოსახლეობა, რომლის რაოდენობა საქართველოს ტერიტორიაზე ერთად აღებული თითქმის 750,000 კაცია. ესენი ჩვენ გადაგვიდგებიან, რუსებს შეეკრებიან. ამიტომ არ გამოვა და იქ უკრაინაში უკრაინელებია ძირითადად, რუსები და უკრაინელები. ხო, რუსები უკრაინა, იქ არ არის ახლა სომხები ისეთი დონით აზერბაიჯანელები და თან 45 მილიონი, სად 45 მილიონი თავის 750,000 კვადრატული კილომეტრზე ევროპაში ყველაზე დიდი ტერიტორიის მფლობელი არის ეს. ხო, დაანგვალე ციფრი. ხო, 700 ნამდვილად არის გადაცილებული. ხო, ევროპაში ეს არის პირველ ადგილზე. მე არის საფრანგეთი და მე ესპანეთი ტერიტორიით. და ასევე ახლა 5-ეულში, 6-ეულში დემოგრაფიათაც შედის. 45 მილიონი. და აქ გამოვიდოდა ეგა, შეაიარაღე, საბჭოთა გამოცდილი ხეები არის, გენერლები, უკრაინაში ძალიან ბევრი მაგარი გენერლები არიან, მაღალი დონის გენერლები, პოლკოვნიკები, საბჭოთა. ამიტომ არის ეს ზომი. იარაღი შეუყარეს ყველანაირად და გააგზელე ხა და ზარალდება ორივე მხარე ზარალდება ჯერჯერობით. შევყუროთ ახლა ქართველებმა გვიხაროდეს ან უკრაინის გამარჯვება, ან რუსეთის გამარჯვება, რა სერიოსი მომტანი ეს კაცშულმა არის ის. ჯერჯერობით არავინ არ იმარჯვებს, ორივე მარცხდება, ორივეს პრობლემები აქვს, ხო, პრობლემები აქვს. მაგრამ ზოგი ჭირი მარგებელია და რუსეთმა, როცა უკვე სანქციები დაედო იძულებით ბიზნესმენებმა შეაჩერეს Mercedes-ის ის გადატანილი იყო რუსეთის ტერიტორიაზე, ის დაკეტილი მოსკვიჩის ქარხანა ამუშავდა და პირველი გამოშვება ამ წლისებაში გაუშვეს. მოსკვიჩი ჩინეთთან ერთად ძალიან მაგარი მითარია და ძალიან ღირს 3,500,000. რომელიც ეს დოლარებზე სადღაც 1,800-დან არის უკაკუნებს სადღაც 60,000, 40-დან 50,000-მდე ამერიკული დოლარია. ძალიან ძვირია მოსკვიჩი. ნახეთ, სამამულო წარმოება წავითა რუსებმა გახსნეს ეს ქარხანა და აკავეს ხალხი და ეხლა ხო იცით ტექნოლოგია ყველაფერი არის და არაფერი ისეთ მიამსგავსებს და ისე მიუახლოებს და მე ნახე სურათები და წონი არ დაეტება ხო? ახლა ჩინური იმის კოპირება არის რა. ხო, აი ესეთ გარეგნულად ჩანს, გავს აი და ევროპულ მანქანებს და ლუქსი არის შიგნით და რაღაცა ყველაზე იაფი დაახლოებით არის 29,000 ამერიკული დოლარი. ამდან იწყება 26-29,000 ამერიკული დოლარი. ესე იგი ზოგი ჭირი მარგებელია და ნახეთ რუსებმა და ევროპამ და ამერიკამ პრინციპში იმის მაგრეთ და მისი ეკონომიკა გაეშეშებინა ყველანაირად და თავარი ეკონომიკას უნდა შეუტიო და ახლა კი ამ სანქციებით რუსები უბრუნდებიან ეკონომიკას. ამიგეთ ნახეთ რა საკეთებენ რა. ესე იგი პოლიტიკა არ იყოს სწორი რაც გააკეთა ამერიკამ. ა მიხვდებიან, მალე მიხვესენ ხო ისეთ ტიპები არიან რომ ესენი ძალიან ისეთი ის არის, არ არის მოკრენილი პოლიტიკა აქვს და აწყობ და თაგერ ის დააბრუნეს ეგრე ტალიბები ავღანეში და თვითონ დაითესნენ. გარიგება მოახდენეს და თავარია შენ ჩემთან კარგად იყავი და გინ და ის იყავი, გინა დიქტატორი იყავი. თავარია შენ იყო ჩემთან თორე ისე. ეხლა ვინ ვინდა საქართველოს შეიძლება შეერიცხოს დიქტატორულ ქვეყანად? მან 30 წელიწადი არჩევნების შედეგად ხდება მან პიროვნების განწესება, პარტიები და ასე შემდეგ. თაგერ 25 წელზე მეტი იქნება ერდოღანი და ეს დიქტატურა არის. დიქტატურა არ არის კაცო. პუტინი არის დიქტატორი და ერდოღანი დიქტატორი არის. გამოდის ამერიკელებმა თქვას, რომ თურქეთში არის დიქტატურა. ვერ იტყვის. ბაზები თავისი არიქა,
და არ უნდა გადაიკიდოს 85 მილიონი მოსახლეობა, მოტალი ნაციონალისტები რო არიან ეგენიც. ამიტომ მოსატყუებლად იყოს ჯანდაბას ეს ერდოღანი. თან ხან განდაგანაცებავს ხანესია, ხანასია, ესე ეროვნულობით მოატყუა ხალხი და არჩევნეს და მერე მალე მიხვდებიან რომ ერდოღანიც ისეთებში კურნიკი არის. როგორც მანამდე იყო ყველა, ყველა ესე შემოდის ეროვნულობით გვაგიჟებდნენ, ხო? გვაგიჟებდა ეროვნულობით სუ ყველა. სააკაშვილიც ასე შემოვიდა რომ ამას დაგიბრუნებთ, იმას დაგიბრუნებთ. ო ქართველობა, პირველია ქართველობა. ამით მოტყუდა ყველა, მაგრამ რო აირჩევთ, ვის გვა უკვე ევროპელობას აწევა? ბიძინა რატო აირჩიეს, რო? აი ქართველობა, რუსებთან კარგი ურთიერთობა. ხო მაგითო აირჩიეს? მომავიდა თუ არა ნატო კურს არ შევცვლით ნატო ევროპა. ბახ ისევ განხეთქილება რა. მე იქით ამხარე უნდა კაცო იძახი ამას, აკეთებ იმას, ეს რა არის. და თალიანად ერი ერთმანეთს გადაკიდებული ვართ. ხო და ეს ხელს ვის აძლევს ამერიკას კი არა მეტაბზე. ეს ყველაფერი ჯერჯერობით რუსებს აძლევს ხელს, იმიტომ რომ ტერიტორიას ეგენი აკონტროლებენ თავის სამხედრო შე, მთელი კავკასიას არა მარტო საქართველოს კაცო. კავკასიას ეგენი აკონტროლებენ, თურქეთი კი ვერ აკონტროლებს. აზერბაიჯანს. აზერბაიჯანში სასახლეში და საქართველოში რუსების ბაზებია, რუსეთის. ეს ბაზი რო დგას, ეგა როგორ არის? ეს ჩემია. მორჩა იცხოვრო აზერბაიჯანში, რომ ქართველმა იცხოვრენ. არ შეგიშლოს ეს ცხოვრებაში. ხო, ნუ შემაწუხებ რა, ნატო კატოთი. ხო, არ არის ხო ეს ახირებული არ არის სომხებმაც რომ მოუფშტინეს და ცოტა წაუ ნატოეს. ო, მოხვდათ კატოსში. ხო, ეგრევე ჩაუგდო კონფლიქტი აზერბაიჯანი და ასია. რუსებმა და ხო ვერაფერი თურქებმა ვერაფერი ვერ გააკეთა. ხო ვერუშველა გარეთ გასულმა მიგრანტებმა ერთი 8 მილიონზე მეტი სომეხი გარეთ არის. უშველა დაამხეს ყველაფერი თავზე. ასე რომ მან ტერიტორიას ჯერჯერობით აი ესე არუშებს ხელიდან აი 22 მილიონ კვადრატულ კილომეტრს ხელიდან არუშებს რუსეთი. ვერ ყველა მხრიდან უნდა მიუჩოჩდეს დასავლეთი. იარაღით ვერ გააწყო ფერაფერს. აი ღირებულებით ექსტორი იყო. აი ამას რატო უთხრა ვარი დასავლეთმა მე ვარ გაოცებული რა. რას აღიზიანებ იმას რა სანქციები? ღირებულებით შედი ღირებულებით აგერ აკვება დებილიერი არის რუსეთიც, უკრაინაც, ქართველი მოგეწებება. აი ყველაფერი აი ყველაფერი არის დასავლური. როგორც რუსეთში, უკრაინაში, საქართველოსში. აი ეს ხაზი უნდა გაიერზელებინა დასავლეთს. მაგრამ ხა ხო ვიცით ეს ვინაკეთებს ამას ხო? ხო ვიცით ეს რა საიდან იღებს სათავეს ბაბილის პროექტით თუ ვეხემძღვანლებთ ხო? ამიტომ ახლა შეფერხდეს პროცესი და უხეში იმით ახორციელებენ თან თავის საქმეს უკრაინელებს აკეთებინებენ. ქართველებმა არ გაუმართლეს და ჩაუგდეს პონტი იომეს რუსები შემოვიდნენ ახამის და გააჩერ. იმავე წუთში გააჩერეს რომ ამ ვითარებაში მაინც იყოს თან თბილისში არ შემოსულიყვნენ. ეს ხო დასავლეთის დამსახურება იყო. ღმერთის რაღაცა მონაწილეობით ყველა ვარიანტში რომ თბილისი არა იყო. ხო აიღებდნენ. მოდიოდნენ ტანკები და გარბოდა ხალხი. და ეს იყო დასავლეთის შეცდომა. აბა ვინ მოაფშტერინა სააკაშვილს? აწყობს თუ არა რუსეთს აი ესეთი კონფლიქტი რაღაცა დოზით შემოშვება მაგ ტერიტორიაზე, რათა მან უფრო განემტკიცოს ტერიტორიაზე შემოსულა. აწყობს. საქართველოში თუ კიდე რაღაცა ჩავარდება არეულობა, ეგერ შემოთვლილში. და მე ამერიკელებს გააგრძელებს მასთან ურთიერთობას. ამერიკელების პოლიტიკა არის გამარჯვებულ ადამიანთან აგრძელებს ურთიერთობას. ალესაც ჩაეხუტნენ ესენი ბრეჟნევსაც და რა ვიცი, ყველა მიდი მოდიოდნენ და აფინანსებდნენ და კარგად ფუფუნებაში აცხოვრეს კომუნიზმი. ხალხს გადაგვიტირეს, თორე მაგის დავატერე ღმერთმა მოხედა ისე, თორე ხალხს კი არ დაუნხია საბჭოთა კავშირი. ეს კომუნისტები, ბურჟუა კომუნისტები არალეგალურად როცხოვდნენ, ლეგალიზმში გადავიდნენ და გათავხედნენ და ძველი კომუნისტები არიან კაპიტალისტები. მილიონერები ეგენი არიან. ეს არის საშინელი. საქართველოსი ძეგმი ვიღეთ. რა საშინელი მდგომარეობაში ვართ? უფრო ვარეს მდგომარეობაში ვართ ვიდრე საბჭოთა კავშირში ვიყავით რა. უფრო ვარ, იმიტომ რომ უღმერთო ვიყავით იქაც და ეხლაც. ეხლა უფრო საშინელი მდგომარეობაში ვართ. ამას ვინ გამოასწორებს? ადამიანს შეუძლია რა. ვინ მიშველოს ამერიკელებმა? რასაც უკასო პირდაპირ თურქეთი არის მომჯდარი ჩვენ იმაზე. ღირებულებით და ეკონომიკით თურქებმა დაიპყრო საქართველო. ამაში რუსებსაც აჯობეს. ხო, მაგრამ ტერიტორიაზე ვისი სამხედროებიც არის იმისია. ეს თურქმა იცის, ვერ შევა კონფლიქტში რუსებთან. სამაგეეროთ ტერიტორიას თუ გავწმინდავთ ქართველებისგან, თურქების ტერიტორია, თურქები ვაცხოვროთ მაგ ტერიტორიას. რა პრობლემა? თურქები ხო ცხოვრობენ ყველგან.
25000-ის და ავსტრალიაში, კანადაში ცხოვრობენ, ხო, ბევრი. 3 მილიონი და გერმანიაში. ძალიან მაგარია. ესე შევყრია ამათ და ესეც მაგარი ის არის, ჩემი ხალხია, ყველგან ჩემი ხალხი, ჩინელებს ყველგან თავისი ხალხი. ნახეთ რა ხდება ამას ტერიტორიაზე, რა თქმა უნდა, პრეტენზიას თურქეთი არ გამოაცხადებს. მამაწაყოლები არიან გვაჯობებს მე პოლიტიკაში. სამადოროთ მაგ ტერიტორიაზე ქართველებს შეავიწროებენ, რითი? ეკონომიკა მოიკალი, ეკონომიკა. მოკალა თუ არა თურქეთთან საქართველოს ეკონომიკა. ხო არ მკვდარი? და პატრიოტული დროშებით ერეთ წინ დაუკან და ტელევიზიიდან იპატრიოტოს მშავანაცე. ო ამას ჯობი ერთი 10 ძროხა და 20 ძროხა და ფერმერობა დაიწყოს, ფული მაგაც ჩადოს, ვიდრე აქ ეტლიკინებს და გვიმტკიცებს რუსების სიყვარულს აქა. საქმე გამიკეთე კუტა. და როცა ეკონომიკურად გავძლიერდებით, აი ეს არის უკვე ისეთი ეკონომიკური სიძლიერე, საწინდარი არის შენი სოციალური თელი სიმტკიცისა. და გაჩაფხებული ქვეყანა ხარ, შედალოცილო და რო ჩახტილი ხარ, იმიტომ გინდა რუსთან ურთიერთობა. ამ დროს ისეც რო ჩახტალია, ჩვენ თლიანად ტიტულები ვართ და იმათ ცოტა აჩანჩურებული მაინცაც შეათ, ხო? სიმბოლურად რო თქვა. იმათ ეკონომიკა აქვს. ჩვენ არაფერი არ აქვს. ამიტომ რუსებმა ღმერთის იმით ჩამოგწერა. აც ქართველებთან საქმე არ გამოვა, წაიღეს ტვინი რა, ტრებია ჩვენი. ამიტომ შეუწყოთ ხელი ქართველი ერის გენოციდს და უწყობენ ხელს. ამას თავის აგენტებს ამუშავებენ, ფულსაც აძლევენ. საპატრიარქო გნება ის პოლიტიკოსები, რომლებიც რუსეთში განათლება ჰქონდა და მანდ იმიტომ არის განხეთქილება, არ რუსეთის აგენტი ხარ შენ, რუსეთომე ხარ. ეს ყველაფერი ქართველებს და იმას გადაკიდებას იწვევს და ესეც რუსების რაღაც დამსახურება თავიანთ სასარგებლოდ. მოკლედ ქართველი ერი აღარ მოწონს რუს რა. ერთგულერად აღარ აცხადებს. ამიტომ ვინც ერთგული იქნება, თუნდაც იყოს ჩინელი, თუნდაც იყოს ზანგი, ის ხო ტერიტორიაზე პრეტენზიას არ გამოთქვამს. გამორიცხულია, სულ რა გაიცოს ჩინელებით, გამორიცხულია ტერიტორიის დაიწყოს ავტონომიაზე ფიქრი და გამორიცხულია. თუ იქნება ასეთი რამე, რსფსრ-ის შემადგენლობაში შეათრევენ. და ქართველი ოცნებობს რუსეთის დაშლაზე პირდაპირ გაუცებული ვარ. მთელი მსოფლიო ინტეგრაცია საწვევა, ბიბლია ინტეგრაცია საწვევა და გლობალიზაცია ინტეგრა, ესენი იძახიან დაიშლება, რუსეთი დაიშლება, ისა დაიშლება. რა ასლაპარაკობთ ხალხო? რა ნაციონალიზმში დაბრუნება? თქვენ გჯერათ მართალ რომ ერდოღანი ის კაცი არის, რომ ნაციონალიზმი ხო არ არის მიღებული ევროპა ამერიკაში. ამერიკამ უნდა დაიწყოს ევროპამ ნაციონალ გააერთიანა ყველგან ერთი ის რა ქვია, ანტაგონისტურად განწყობილი ერები ერთად როგორი ცხოვრებენ. ევროპის გაერთიანება იმავე წუთში დააყენა დღის წესრიგში, რომ ინტერნაციონალიზმი. ესეთი იყო საბჭოთა კავშირი. საბჭოთა კავშირში მრავალრიცხოვანი ერები ინტერნაციონალური წესით ცხოვრობდნენ. ერთმანეთს სიყვარულს ეფიცებოდნენ, ციგნებს წერდნენ სიყვარულზე და იყო ერთი მაგარი მიდიმოდი. ფოლკლორის სიმღერას უყველაფერი და ავტონომიის შენარჩუნება იყო რაღაცა კულტურა. თორე ისე ინტერნაციონალიზმი იყო, სუეს ციგნები გამოდიოდა. და თუ ვინმე ნაციონალურ იმით რაღაცა იმით წარდგებოდა ნაშრომით, იმას დაავსაზროდნენ. ხო, ნაციონალიზმი, სხვათაშორის სტალინის დროს, როცა ციხეში იჭერდნენ ხალხს და ხოცავდნენ, იცი რა ნიშნეით? ნაციონალიზმით, ინტერნაციონალიზმს ღალატობდნენ. ჯავახიშვილი შეეწირა ნაციონალიზმს, ეს ერის უპირატესობა. როცა აკრიტიკებ ფერს, ამი კრიტიკა კაი გაგებით გარჩევა, აი რა და დაანახე ფერს, რომ აი ნახე რატო ხართ გამოსირებული რაღაც ამდაგვარი დებილები, ხო ეს იმას ნიშნავს, რომ შენ ერის წინსვლა გინდა. და ის მწერლები, რომელიც ერის ნაციას წინაყენებდნენ, სულ დახვრიტა სტალინმა. აბა ინტერნაციონალისტები კი არ დაუხვრიტია. თეატრალური რეჟისორები თუ სადმე გამოჩდებოდა რაღაცა ერის უპირატესობა, შენ ჩემი ტერი ხარ. ხო, მთელი ინტერნაციონალისტი, სოფლიო ინტერნაციონალისტი ხარ, იმიტომ რომ საბჭოთა მარქსიზმი იყო სოფლიო ინტერნაციონალის პროლეტარები ყველა ქვეყნისა შეერთება, ხო? პროლეტარები ყველა ქვეყნისა შეერთება. გახსოვთ ეს ლოზუნგი? აი ახლა როგორ შეიძლება ნაცია აღორძინდეს გერმანიაში, უნგრეთში? შეიძლება? ეს რას გამოიწვევს? იცი დომხალს. და ნაციზმის აღორძინება უკვე ტერიტორიების დაპყრობისკენ წავა. და ინტერნაციონალიზმი ტერიტორია აღარ მაგრამ იმიტომ ერთია, დედამიწა ერთია. საიდან იღებს თავად ორივე ტერმინი ნაცია და ინტერნაციონალი ბიბლიიდან იღებს სათავეს. როდის ხდება ერთის უპირატესობა მეორეს დაჩაგრა? აგერ ნაცია იყო ერთ სამწო ისრაელიერი. მერე რა მოხდა? ესე იგი ნაციასთან თუ ღმერთი არ არის, ამის კაპიკი, ამის ფასი. იმიტომ რომ უღმერთო ნაცია თვითონ გახდება ღმერთი და ცდილობს ყველა დაიპყროს. იმიტომ რომ მე ღმერთი ვარ, ყველა უნდა დავიპყრო. ისრაელს ეგ ამბიციები ჰქონდა.
და რა მოუვიდა? მერე ასევე ღმერთი წაახალისებდა იმ პიროვნებას, რომელიც ცოტა ნაციაზე მაღლა იდგა და თუ იპყრობდა ქვეყნებს, მასთან უნდა ინტერნაციონალური კულტურა უნდა შეეტანა. ასეთ იყო ალექსანდრე მაკედონელიც. აი მარქსიმს თავის წინასახეებიც აქვს ისტორიაში. ხო, აი ეს აფართოებდა, ეს არ უნდა იყოს, უნდა შეურწყათ აღმოსავლეთი, დასავლეთი კულტურები და ახეთ იქაცაა კულტურა და საერთოდ ინტერნაციონალიზმი. აღლა ეროვნულ ბერძნებს ეს არ მოწონდათ. ამიტომ იყო ნამაკედონელი ბერს არ ევასებოდა. იმპერიას რო არქმევთ, იმპერიის თეორია მაინტერესებს. იმპერია ცუდი სიტყვა კი არ არის. სიტყვა სიტყვით ვრცელ ტერიტორიას გულისხმობს. მაგრამ ვრცელ ტერიტორიაზე შენი ერის უპირატესობა თუ არა სხვას და ჩაგრავ. მაშინ ვერ ათმინდა ეგა. ამიტომ ამ ალექსანდრე მაკედონელი არ იყო ნაცისტი. აი ნაცისტი ჰიტლერი იყო. ესე იგი ერის უპირატესობას აღიარებდა გერმანელი ერი არის დანარჩენი ყველა გაწყვეტოთ განსაკუთრებით ებრაელები. ებრაელი იდევნებოდა ნაციონალური ნიშნით. ებრაელი ხარ, არ მიიღება, კაი ხარ, გერმანელი ხარ, ჩემი მიძურები, გერმანელი ებრაელი ხარ უნდა მოკვდე. აი ეს იყო სუბთან იმის წარმომადგენელი, ხო აი პოლიტიკის იარაღიც ქონდა ყველაფერი, მაგრამ ეს არ ხო ღმერთთან არიან. მათ შეეშალათ რომ ისრაელი არჩია ღმერთმა და ღმერთი მასთან აღარ არის რომ დაიწუნა. ღმერთმა იმიტომ რომ ღმერთი არ იქადაგა ისრაელმა, როცა ნაციის უპირატესობა არის, ნაციის პირველი მოვალეობა არის ცოცხალი ღმერთის ქადაგება. და არა, შენი ერი ვარ მაგარი და დაიჭირო სხვა და ამსახურო. ჰიტლერი რასაკეთებდა? შედიოდა ქვეყნებში და სხვა ერის მეორე კატეგორიისა, აბა, აბა, არ გამრავლდეთ კასტრაციები, მთელი რიგ რაღაცებს, სტერილიზაციას უკეთებდა ვიღაცებს და ამუშავე ბანაკებში. ეს რა უფლება გაქვს შენ? ამიტომ ნახეთ ღმერთმა რაღაცა როლი შეასრულებინა ამ ნაციას. ამ ნაციის შედეგად ბევრმა ღმერთი აღიარა და ჩაკლა რა. რაღაც რამდენი წელი 37 35-დან 55 წელს ჩათვლით. რამდენი ხალი იყო? 12 წელიც არისო. 33-45. ხო, 33-ში მოვიდა გილდერის სათავეში, ხო? ხო, ასევე იაპონიაც დასაჯა ღმერთმა, ნაცისტური იაპონია. ჭყვა ვერ ისწავლა. ახლა ცოტა ინტერნაციონალური კერები არის. ინტერესი იგი საერთაშორისო, ერთაშორის. ასე ორივე ეს ტერმინი არის ბიბლიიდან. მაგრამ ორივეს ტერმინთან თუ ღმერთი არ არის, კაპიკი ამის ფასი. მაგრამ უფრო მომხიბლები არის უღმერთო ინტერნაციონალიზმი. იმიტომ რომ ათეისტს არ ქადაგებენ და უპირავნო ღმერთს ქადაგებენ. აი მას ყველას მოეწონა. ესე იგი ესეც ხო ბიბლიასთან კარგად მიდის და პროექტთან და შესაბამისად ამის სათავეში სატანაა. ხედავთ რა კარგი რა ზუსტი პროექტია ეჭვი შეეგეპარებათ რომ ეს ღმერთის დაწერილია ვისაც ეს შეეპარებ მან არაფერი არის იმ ჰუმანოიდი დებილი რო ლაპარაკობდა ეგა ბიბლია და არც იცოდა და ევარანდეინ წელს არის საკუთარი წლები ვერ დაუდგენი ამ დებილს ევარანდეინ წელს არის შენ იცი რა მე საერთოდ წაკითხული გაქვს რაღაცა დები სირეგვენის განსახიერება იყო ეგ კაცი რაც მოგასმენთ ხო და მაინც რაღაც გარკულ ჩვენთვის ილუსტრაციად გამოვიყენეთ რამდენი დებილია ისაც მიხვდებოდი თქვენ მაგას ჩემზე კარგად რა თქმა მაგას ლაპარაკი ხო ის შეცდომებს დარწმუნებული ვარ თქვენ უფრო მიხვდებოდით კიდე. უბრალოდ ჩემი სასაუბროდ გამოვიყენ ეს თემა რა. ასე რომ ინტერნაციონალიზმი საბჭოთა კავშირში იყო ათეისტური. ეს უნდა შეიცვალოს ინტერნაციონალური ჰუმანიზმით. ათეიზმიც ჰუმანიზმის ნაირსახეობაა, მაგრამ იგი გამორიცხავს ღმერთის არსებობას. და აი ინტერნაციონალურმა ჰუმანიზმმა ახლა დაუშვა ღმერთის არსებობა მხოლოდ უპირავნო ღმერთის არსებობა. ყველასთვის მისაღებია საყვარელი და ჯოჯოხეთი არის. ისეთი ღმერთი დაუშვა, რომ ჯოჯოხეთი არ არის. ჯოჯოხეთს ვინც იქადაგებს, ის მიუღებელი არის. აი ესე მოხდა უპირავნო ღმერთის სვლა დედამიწაზე და ეს ყველას მოეწონა. აქედან უკვე ინტერნაციონალური რელიგია არის. ერთი რწმენით არის ყველა ბუდისტი, ინდუისტი, იგივე რა თქვა ქრისტიანული სახელი კათოლიციზმი მართა აღარ არის ანტაგონიზმი. და ერთ კარგად არის ხედავთ ჩაგდებული ეს ყველაფერი და აღიღლა ნაციონალური გამოგახურებები რა არაფერი არ დამოვა. აი მეც ნაციონალური ის სენტიმენტი ის ყავი გაძვრება ისრაელია მაგალითი ნაციონალურმა რევოლუციამ მოახდინა ის 70 წელს ახალი წელთაღრიცხვით ტიტერო მიდის და იერუსალიმი დაადუღა. და იმის მერე შეწყვიტა არსებობა დაქვემდებარებაში რომის იმპერიაში ავტონომია რო ქონდა მას. შეწყვიტა, დაიფანტა. აღარ ქონდა აღარაფერი ადმინისტრაციაში. გაფანტულობაში ისინი სინაგოგებში თავის თვით ყოფადობას არ კარგავდნენ, იმიტომ რომ ცოცხალი ღმერთს აღთქმა ქონდა დაძებული და 1948 წელს ისე მოაგროვა. უცნაური წიგნია ბიბლია ესე რა.
ეს არის ღმერთის წიგნი. ყოველთვის რაც უფრო უკვირდები ამ წიგს, უფრო და უფრო ვარ გაოცებული. და იოთისოდენ ეჭვიარა მაქრო ამ წიგნის ავტორი, ეს აი ეჭვიარა მოთო ღმერთი ადამიანია, გამორიცხულია. დრო ხშირად უკვირდები ამას, სიღრმეებში გავედი ზედაპირი და მივატოვე ზედაპირი სიუჟეტი რაღაც, ესენი აღარ მაინტერესებს. და თავები რამდენია, მუხლები, ეს აი ნებისმიერ შეუძლია დაიმახსოვროს საგრე არის დაწერილი. აი უკვე შევდივართ, როგორც იტყვან, უღრმავდები, ჩაღრმავება. შევდივართ და უფრო და უფრო ვიხიბლებით და უფრო და უფრო თვება სიყვარული ჩვენი უფლისა და ღმერთისა, რომელიც მართლა განაგებს ამ იმას და სიმშვიდე შემოაქვს გამიკეთ, სიმშვიდე სიწყნარე. და მთავარი სიმშვიდე ღმერთთან დავამყაროთ სიმშვიდე. ამბოხი, იმიტომ არის ადამიანი ამბოხებული, რომ ღმერთთან არის კავშირი გაწყვეტილი. ამიტომ როცა ღმერთთან აღდგება კავშირი, მშვიდობას დამყარდა, მირს ბოგამ. ო, შვიდობა ღმერთთან, რომელთა წერილში გახსოვთ? ეს შვიდობა დაამყარა იესო ქრისტე მას მიერ, როცა ცოდვილი ბუნება გამოისყიდა. ამიტომ ჩემი ამბოხების მიზეზი ჩემ ცოდვილი ბუნება იყო გამოუსყიდველი. ამიტომ საღვთო წერილში გეგმა გამოსყიდვისა ცენტრია. ცენტრია იესო ქრისტე ბიბლიაში. მამა ძე და სულიწმინდა. ხო ესე აი ცენტრი არის იესო. აი ორივე იყარის თავს. მამა, სულიწმინდა. ეს არის გამომსყიდველი ეს. ამით კი არის ბღალება ან მამა ან სულიწმინდა. ამას სამებას ვერ გავიგებთ ჩვენ ეს რა ფენომენია. და ყველანუ აიტკებს თავს. მაგრამ აგერ იესო მხსნელი ვინ არის აქა? ჩვენი. ამის მიერ წარმოგზავნილი ძე, რომელმაც კაცობრიობის რისხვა დაიტეხა თავზე და აი ეს 6 საათი იყო გაკიდებული, ხო? ეგეც უცნაურია. ხო, ასე სწრაფად არავინ არ დაუმთავრებია ეს ტანჯვა. იგი 6 საათში დაამთავრა ეგ ამბავი. მაშინ როდესაც ხალხი ტანჯებოდა თვეობით ჯვარზე გაკრული. გული სანამ არ გაჩერდებოდა. ეს იყო საოცრება. მამამ თითქოს არ გააჩერა. არც იყო საჭირო. საასრაფად 6 საათი მაქსიმუმ 6 საათი. ხო. ჩამოასვენეს მერე. სხვა დანიშნები იყვნენ ჩამოკიდებული. აკლდამაში დაასვენეს და მეორე მესამე დღეს რომ მივიდნენ ამ თემის ხანს იქ აღარიყო. ამდგარი იესო ქრისტე, აი პირველივე თავის მოწაფეებს გზაზე აუხსნათელი მოსე და ყველაფერი და მეორე მიხვდნენ ვინ იყო მასთან. მეორე მოწაფეებს ესტუმრა და მოწაფეები მთლიანად შემოbrunდნენ. და ლაჩარი მოწაფეებიდან მივიღეთ მამაცი მოწაფეები და მოციქულები. აღარაფრის აღარ ეშინა, მოკლედ სიკვდილს აღარ ეშინა და ადამიანს ხო სიკვდილის ეშინი. თითოეულ ჩვენთანაც მაგის არ გეშინია. აი თქვენ რომ დარწმუნდეთ, აი ახლა გამოგზავროთ რაღაც, აი ფანტაზია ჩაფრთე რა, ფანტაზია. აი რომელიმე თქვენთანგანი დავაძინე, ძილის პროცესიდან გადავიყვანე იქით აქვეყანაში რეალური, გაჩვენეთ ის ქვეყანა, თქვა ცი, ან მე გადავედი ესე და გამოგი იქიდან მოხვედით აქით. შემოხვედით ისევ აქ. ყოველივე ამის მერე, როცა ის ცხადათიცით ის რეალობა, თქვენ სიკვდილის შეგაშინებთ. ცდუნება იქნება იმისა, რომ შეიძლება თავი მოიკლოთ. რო სწრაფად გინდათ იქ დაბრუნება. იმიტომ რა кай რა მენახეთ. როგორც პავლე მესამე წამდე ავიდა და რაც იხილა ის. მას მე აღარ უნდა და დედამიწაზე ყოფნა, მაგრამ არა, უნდა გააკეთო საქმე გასაკეთებ და კარგიო. თორე დატანჯული იყო კაც. ო იხილა ისეთი кай რაღაცეები და აქ რა მინდა? ადამიანი იმდენად ღმერთმა ხო კარგად იქცეს, ძალიან ადვილი იქნებოდა ყველა ჩვენთაგანისთვის ეს თვალები აეხილა და იქით აქვეყანაში შეგვაჭიტინოს. მე აქ აღარ მოგინდება ცხოვრება. როგორც მაგალითად შეგაჭიტინე ამერიკაში, თლიანად და საქართველოსი აღარ გინდა. არსებ ამ გრინ კარტებს და ხართელ ამბავში რა, ამ ლატარიებს. ხო, შედარება გავაკეთეთ, თორე 64 კი არ არის. აი რომ ნახეთ ევროპა რა არის და ყველას გაქცევა უნდა ევროპაში. აღარ უნდა მაგ ცხოვრება არის, ხო? ხო თუ რაღაცა ის ხარ, ხო არის, ეს არის სრულიად მაინც ეს არის. აი ესეთი აუცილებლად ადამიანი ხო მეც რომ ენახავ თქვა და აქ ახალ მინდა ყველაფერს გავაკეთებ ირიბიგზით იმით რომ სწრაფად მოხდე რა ან მომკლას ვინმე ადამიანი ხო ეს აკეთებს ერთია შეგნებული თვითკვლება და მეორეა ისეთი მოვლენების ცენტრში ვიტრიალო რომ ფაქტობრივად არაცნობიერად თავს ვიკლავ ამიტომ ფრთხილად ვიყოთ ჩვენ როგორია რომ თავს არა კაც კლა ვრცელდება თქვენ საკუთარ თავზე არ უნდა ჩაიდინოთ ისეთი რაღაცა რომ მოვლენებიდან გამომდინარე მოკვდეთ გავგებარ სიტუაციაში და ესეც თვითმკვლელობა არის. წესების დარღვევა თვითმკვლელობაა. ხო, დარღვე ხო წესები.
და რაღაცა ხება ან ხარამ დაგეჭახა წესი დაგვა რა არის გამოხედი თქვა ინსტიტუტიდან სამუშაოდან გამოიპარე იქ იყავი წესით და გადმოირმინე სხვაგან მიიღე ხარ რაღაცასთან დროს გასატარებლად დააცდინეს ინსტიტუტი და მანქანა დაგეჭახა აი ესეც არის თვითმკვლელობა ხო ეს არაცნობიერად გააკეთეს შენ და ახლა წარმოიდგინე ეს ხდება იმ შემთხვევაში როცა ჩვენ არაფერი წარმოდგენა არ გვაქვს იქითა ქვეყანაზე და ვინმე რო გამოგზავროს იქ ჩვენაც ხო გავაკეთეთ ის უნდა ტანჯვა ტანჯვა რო არ უნდა საქართველოსი ფედერებს იმიტომ მიდიან სხვა ქვეყანაში თითქოს ტანჯვის შესამსუბუქებლად რომ მათ სამუშაო არ არის ფული არა და უკვე გადარეული არიან საჭმელი არა გვაქვს არაფერი არ გვაქვს ვერაფერს ვერ ვაკეთებ ოჯახშვილები ვერ ფსოვ არ ასალ ა გავარდებიან უცხოეთში და მუშაობენ მე რე რჩებიან და ჩებიან არავინ არ წასულა უცხოეთში 6 თვით ბევრი იძახთა რომ აი 3 თვე ვიმუშავ მეტი არ მე არ ვიცი ვინმე თუ იცი თქვენ რომ 3 თვე და 6 თვე იყო და მე არც გავხედი ეგეთ. ვინ წავიდა დროებით დარჩა 20 წელი 30 და როგი დაბერდა იქ. მიუხედავად იმისა რომ ჯოჯოხეთ ვიშრობა. იმიტომ რომ უკან დაბრუნება არ უნდა იმიტომ თუ დაბრუნდები ისე იქ წავა. შედარება შედარება ახლა 60-ში მითუმეტეს რაღაცა ისეთი რეალობა გვაჩვენა რა მაგარი ნეტარებს ყველაფერი და მე ახლა ისე ტანჯვეს ჩავიდე ხო რა უცნაური იქნებოდა იესო ქრისტეს აქ ცხოვრება რა მან ხომ ადამიანის ხეული აიღო მხოლოდ უცოდველი მაგრამ ის ხეულია აი ფიზიოლოგია ზუსტად ჩვენაერი იყო ხო მაგრამ ის ცოდველი ბუნება არ ქონდა მას ყველაფერში დაგვემსგავსა გარდაცოდვისა. ხო წარმოიდგინეთ რამ ძიმე პირობებში იქნებოდა ამ სამყაროში და როგორ გაგვიგებდა ყველაზე მაგრად ღმერთმა იცის როგორ ვიტანჯებით აქ. თვითონაც იტანჯა ამ სოციუმში. და ღმერთია ყველაფერი შეუძლია. და ახლა ჩვენს რაღაც გარკვეული დროით რო გადაგვიყვანოს იგი და მე შემოვიდეთ აქ გაძლევს ვინმე. ესე გაიქცო კი არა შვეიცარიიდან ჩამოვიდა მან და რამოდენიმე თუ 2-3 წელი იყო არ მახსოვს ვინმე ჯახაშვილი გიორგი ჯახაშვილი იყო შვეიცარიიდან და თელ ბედნია ჩამოვიდა მიწები ხოჭნა მან და კოცნა თელი ამბავი და ერთი თვის მერე სუწყებლა კრულით გადატოვა ესა და ყველა გას გაებუტა ეს რა ქვეყანაა ყველაფერი გადაირია კაცო ხო მოდიოდი და ხო გიყვარდეს რა დაბრუნდი ისე უკან შედარებითი პრინციპით ხო აი იქ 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 უკეთესად იყო მაგრამ როცა ეს დაშორდა საქართველოს გაუფერადდა და წარმოსახვითი 64-ში მოდიოდა საქართველოს სახით და დახტა კი ჯოჯოხეთი. ადგა და ისე იმას დაუბრუნდა. რაღაც ამდაგვარი მოუვა ადამიანს, როცა ჩვენ თავისუფლად შეუძლია ღმერთს ეს გააკეთოს. ახლა თითოეულ ჩვენთაგანს თურწმენა გაიზრდება, ერთ წამებში გადაგვიყვანოს იქით და გადმოგვიყვანოს. რა პრობლემაა ეს? იყო ის შემძლე. ასე რომ არაფერი არ შეიძლება ღმერთს. დაიჯერეთ, რომ ეს ესე არის. ალგომა არის და თუ ამჯერად ამაგდომისა თქვენი პრობლემა თქვენში დარჩება ისე. ეს რეალობაა. შესაბამისად სიკვდილი აშინებს ადამიანს, იმიტომ რომ არ იცის ამის ამა ეს რა ფენომენია. რა ხდება, გავქრებით, არ გავქრებით, სად არის ეს უკვე? არის, ვერ თვითონ ვერ ადგენს ამას. თვითონ იგონებს 1000 თეორიებს, აი აქ გაიმაგროს ცხოვრების რაღაცა ძბერკეტები. მეტაფიზიკიდან საფრები შემოაქვს რელიგია. ხო და ეთაყვანება ამას და ეს ასატანი არის აქ ცხოვრება, რელიგია რომ დაუშვი. ანუ კი ჯანდაბას ამ ჯოჯოხეთში ვიცხოვრებ, იმიტომ რელიგია მე უნდა ვიცოდე მანდიყავი. ხო და მე რიტუალები გააკეთე და ყველაფერი მე 64-ში შეხვა. ეს ცხოვრება იმდენად ძნელია ასატანია, რომ გჭირდება რაღაცა გარკვეული წარმოდგენები მარადისობაზე. თორე ეს აქ ვერ გაძლევა. ხო და ასეთი იყო. მთელი რიგი თეორიები, რომ ასატანს ყოფნა, აი ასატანი იქნებოდა ჩვენი აქ ცხოვრება. რა თქვიდა ზღაპრები როცა ღმერთი გვეუბნება ყველაფერს აგე გითხარ რატო ვარ ამ დღეში საიდან დაიწყო ჩვენი დაცემა ეს საფრთხო წერილის ინფორმაციიდან მიგებულოთ ასე რომ ვინც იწამებს იესო ქრისტეს მას სიკვდილი არ ეშინია ხო რწმენით მიხვდა რომ აღდგომა არის მთელი ბიბლია ეგ არის ლაიტმოტივი არის ეგა უამრავი წინასახები აღდგომისა აგერ იესო ქრისტემ ეს თავად დაამტკიცა და ამაზე მეტი საბუთი რა გინდათ ხო, სადღაც 4 კი არის ყველა 2000 წელს და თვითმხილველებმა ჩაწერეს ეს. და ქრისტეში მეორე გვეუბნებიან რომ სულ ყველა აღდგება. ესე იგი სიკვდილი დაამარცხა.
და ისეც გამგვიმარტა ბიბლიამ სიკვდილი რა ფენომენია. სიკვდილი არ არის ჩვენ უკვე გონა გაქრობა, არ არა ყოფნა, არ არა. სიკვდილი არის რეალობა. და ყოფნის ისეთი ფორმა არის სიკვდილი, სადაც ღმერთი არ არის. ესე იგი, ყოფიერების სინონიმი არის სიკვდილი. აგრძელებ ყოფიერებას. მაგრამ აქ რო ხარ, ამაზე ვარესად დაიტანჯები და ტანჯვას ბოლო არ მოერება. აქ ტანჯვას ბოლო ეღება, შეზღუდულია შენი სიცოცხლის აღზრდა და იმის დამიხედვით აქ რას მიიღებ, მე ან გაგრძელდება ეს ტანჯვა, ან შეწყდება. ტანჯვა იმ შემთხვევაში შეწყდება. თუ ამ ქვეყანაში ჩვენი ყოფნის დროს ღმერთს მიიღებთ როგორც ამცხინვალს. იქ ტანჯვა შეწყდება. აქ კიდე ამ სატანჯულში შეულებრივად ცხოვრობს ადამიანი, მოკრძალებულა და არ შევდივარ ისეთ საზოგადოებაში და ისეთ ყოფერების ფორმებში, სადაც ხელოვნური ტანჯვა არის. ძალიან ბევრი ადამიანი თვითონ იტანჯება ძალით. ხო, რაღაც ვერიშვენებს და ხო, რაღაც აგროვებს ამფულს, აგა ხან ისამუშაო, ესამუშაო, და ვერ გაძღა ერთი მანქანა მეორე, სახლი ერთი მეორე, ტანსაცმელი ტანსაცმელი, ეს ტანჯვაა. და ბოლოს კვდება, ვერაფერი ვერ მეაქვს. კვდება იმ გაგებით, რომ გარდაიცვალა. გაცვალა ერთი მდგომარეობა მეორე მდგომარეობაში. ესე იგი, სიკვდილი არ არის ყოფიერების გაქრობა. სიკვდილი არის ბიბლიიდან ნახეთ, სიკვდილი არის ღმერთს დაშორება. მე ამავე დროს რამოდენიმე ფაზაა. სიცოცხლე არის სინთეზი, მატერიისა და სულის სინთეზია და ამ ღმერთთან კავშირის გაწყვეტის შემდეგ მატერიალური რაც არის ის იშლება. ესე იგი, სიცოცხლის ის ფორმა, მატერიალური ფორმა მიწიდან აღებული მიწას მიეცემა და რჩება არამატერიალური. ესე იგი, რეალობა გრძელდება. ხო და ეს ადმედის. ასე რომ ბიბლიამ მოგცა ინფორმაცია. არ შეგეშინდეთ სიკვდილის. დაქრობა არ არის. შეგეშინდეთ იმისი, მაგის მერე რა დაიწყება. როგორც მაგალითად არასწორი წარმოდგენა თქვა ევროპაზე, ამერიკაზე, საქართველოში, აქ პიროვნებას ესეთი ილუსტრაცია გამოვიყენოთ აი ამ იდეის თვალსაჩინოებისათვის. საქართველოში პიროვნებას მუშაობს, აქვს 3000 ლარი, სახლიც აქვს გემრიელი, მიდის, მოდის, აიფელი არაკლია. მაგრამ რაღაცა მოინდომა და არ მინდა საქართველოში ყოფნა და მინდა ამერიკა. იმიტომ რომ ამერიკაზე წარმოდგენა აქვს ინფორმაციიდან, სხვადასხვა წყაროებიდან და მას არ უნახია. გადაწყვიტა გაყიდოს ყველაფერი სამსახურსაც, მეანება თავი, ყველაფერი ას, ყველაფერი გადააქცია ფულად. აიღო ვიზა, მისცეს რაღაც შეიტანა და გადავარგდა ამერიკაში საცხოვრებლად. როგორ ფიქრობთ? რა დღეს ჩაიგდო თავი, ა? ხედავთ? დაიტანჯა უფრო. კარგი მოინდომა, საუკეთესო ესე იგი. და ტანჯვების სერია წავიდა. ევერი დაიუმჯებისა თავისი ყოფიერება რაც მეატოვა. ერიქით. იმის მოპოვება დაიწყო, რაც დაკარგა ტანჯვის ხარჯზე. ეგ კიდე უტანჯველად ქონდა მთელი რიგი რაღაცები. ამიტომ ჩვენ აი აქ რო გარდავიცვლებით, აი ეს კუდომა. ჩვენ რო გვაშინებს ეს. ჩვენ ვიცით ეს რა არის? ადამიანი ვერა მოხსნის ამას და ვინც სიცოცხლეს შექმნა, იმას უნდა მოგცეს ამაზე ინფორმაცია. ხო და აგერ ბიბლიაში ღმერთი გვაძლევს ინფორმაციას სიცოცხლის შესახებ. ადამიანი შექმნილი არის არა გასაქრობად. ადამიანი არ იქცევა არა ყოფიერებად. ნიბიციეთი არ იქცევა. ნებიც არ იქნება. თუ არ იქნება ადამიანი გამოსყიდვა რა საჭიროა. თუ არ იქნება ადამიანი მორალი რა საჭიროა. აქ აკუჭება. ამის საწინააღმდეგ უა ყველაფერი, ხო? თუნდაც ათეისტის ცხოვრება. და ათეისტის წინააღმდეგობრივი არის ეს ადამიანი. იძახის გავქრებით, ან კიდე შეცვალა, არ გავქრებით, იმ უკდავი ვიქნებით შთამომავლობაში. ეს საერთოდ ეს არის რელიგია თუ არა? შთამომავლობაში როგორ ვიქნები უკდავი კაცო? ქუჩის სახელში, მარქსიზმში იყო ესა და არა მარტო მარქსიზმში, ხო? არვინისტული თეორია ეგ არის. შთამომავლობაში იქნები უკდავი, ყარში შვიც რო დაარქმევ შენ სახელს, მე ქუჩა თუ კარგ რამეს გააკეთებ და მოწინავე შენ რომ რომელი იქნები, შენ ქუჩაში იქნები უკდავ ყოფილი ძეგს დაგიდგამენ. ერი ჰა. მე ძეგლი რა თქმა უნდა, სულ მე სად ვიქნები სულიერი არსება. ხო, ეს ნახეთ, მატერიალისტური გაგება უკდავების მატერიალისტურ რაღაცას წარმოდგენებს გვაძლევს. ეს კი სრულად ეწინააღმდეგება ბიბლიურ წარმოდგენას, იმიტომ რომ ბიბლიური წარმოდგენის ავტორი ღმერთია, ცოცხალი ღმერთი და ის არის სიცოცხლის წყარო. სიცოცხლე მას შექმნა.
და რაც არამატერიალური ის არასოდეს არ გაქრება. არამატერიალური როგორ შეიძლება გაქრეს? ქმნილება ხდება, რაც შეიქმნა მატერიალური, ის შეიძლება დროთა ვითარებაში ყავლი გაზდის, ისეც იმ შემთხვევაში, როცა ედემის მახში ცოდვა შემოვიდა. ცოდვა თუ ცოდვას თუ არ ჩაიდედა ადამი და ევა, ისინი არ გაივლიდნენ იმას, ახლა რა დაშლა რო ქვია. არ გაივლიდნენ. ეგ ნამდვილია. ღმერთთან კავშირი რო გაწყდა, დაიწყო ყდომა, სიკვდილით მოკვდები, დაიწყო. ნელ-ნელა ჩაირთო. ჩაირთო ეგა, დაშლის მექანიზმი ჩაირთო. და გაგრძელდა 930 წელი ადამიანის შემთხვევაში. ჩვენ შემთხვევაში ძალიან დაბატარებული ეს და ბევრჯერ გითხარით, რატო მოხდა ეგ? ეკოსისტემის მესამე ეკოსისტემამ სიცოცხლის ხანგრძლივობა დაიყვანა საშუალოდ უკვე აგერ 60-70-80 წელი. საშუალოდ ესეა. საღა ბევრი ვერ ახსებს მაგასაკამდე. ეს მესამე ეკოსისტემა არ უწყობს ხელს ადამიანის ხანგრძლივობას, იმიტომ რომ მესამე ეკოსისტემაში ყველაფერი დაბინძურებული არის. და უფრო მეტი ვირუსები, ბაქტერიები, ყველაფერი ერთად აღებული და ეს რა თქმა უნდა ეს არ უწყობს ხელს ადამიანის ხანგრძლივ, ვთქვათ, სიცოცხლეს აზიაროს, არ უწყობს. და ბოლოს და ბოლოს ეს უნდა დამთავრდეს, ამასაც გვეუბნება საფრთხო წერი, რომ ღმერთ ეს ადგილის ამყოფილი დედამიწა ამოწურავს თავის ენტროპიის კანონი მამზეც მოქმედებს და ეს თავის გამოვლენას დაასრულებს. შესაბამისად, რაც ამასთან ჩართული იყო, არსებობა შეწყვეტავს ამ გალაქტიკაში. ვარსკვლავები, მზე საჭირო აღარ იქნება. მზე აღარ იქნება საჭირო. მზე ჭირდება აი ვარსკვლავს და დედამიწას. თუ ეს აღარ იქნება, მზეს ფუნქცია ეკარგება. სხვა იმაში გადავა. ეს უზარმაზარი რაღაცა პლაზმა, რა ვიცი, უცნაური რაღაც ეგეც ტრიალებს ღერძის გარშემო, რაღაცა ატრიალებს, რაღაც გადაირებით რა. ეს რა უცნაურობა და სასწაული არის. ადამიანის ინტელექტი ამას ვერ წდება. ადამიანის ინტელექტი მასშტაბური არ არის. პატარა, აი პატარა გვაქვს რა. მასშტაბური და აბსოლუტური ღმერთია. ჩვენ იმ აბსოლუტის ერთი ნაწილი ვართ და ისეც იმ შემთხვევაში თუ მასთან ავართ. თუ მას მოწყვებით, მოწყდებით, ჩვენ ძალით ვაფართოებთ ჩვენ ინტელექტუალურ მასშტაბს და თავს ვიზიანებთ ამით. აი რა ყველაფრის ცოდნა, ყველაფერი, ადამიანს ყველაფერი შეუძლია, ადამიანს ამოუწურავი შესაძლებლობები. არა, მე გითხრათ, ადამიანის ამოუწურავი შესაძლებლობები ნამდვილად არ აქვს. მითუმეტეს ცოდვა გაცემოს. ჩვენ ამოწურვადი ვართ ყველა იმაში. ჩვენი გონება ბევრ ამას ვერ დაიწევს. ყველაფრის ცოდნა ადამიანს არ შეუძლია. გარკვეული ინფორმაციების ცვლა შეუძლია ადამიანის გონებას. ერთი ინფორმაცია მოვიდა, გავიდა ყავლი, გავიდა დამავიწყდა მეორე ინფორმაცია. აი ეს ინფორმაციები იცვლება ჩვენ თავში. არა მსგავსად კომპიუტერისა შეიტან ინფორმაციებს, მე აქტუალურია და ვატრიალებთ, არა აქტუალური და უკვე შენახვის ყუთში გადადის. სადღაც არქივში გადავა. ხო არის, რა აი გადაიტანე თუ არ გიდათ შენახვის ყუთში, ან ნაგავში, ნაგვის ყუთში ესეა. ხო ქართულად ესე წაწერია თქვენებს, რაც არასასიამოვნოა, ნუ აი მას მოძებნით და გადააგდებთ იქით, ურნაში. ის არ ხრება. სხვათაშორის ინტერნეტში არაფერი არ ხრება. წაშლა არ ნიშნავს გაქრობას. ის სადღაც ინახება. ჩემთან აღარ არის. ერთ ადგილზე ყველა ინფორმაცია არის. ამიტომ ადამიანშიდაც დააკვირდეთ, ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ყველაფერი შეგვიძლია, მაგრამ ვინ გითხრათ, რომ ეს ყველაფერი შეუძლია ადამიანს. ეს არის ყალბი თეორიები, როცა გვაჩვენებენ, რომ ადამიანი ისეთი ძლიერი არის, რომ აი გაირბენს, აი აწევს 500 კილოს რა. ეს ყველაფერი არის სისულელე. ადამიანი არის გაჩენილი სირბილისათვის, ცემატყებისათვის, არ არის გაჩენილი არა. ეს სპორტული ცხოვრება, ეს ყოფიერების გარკვეული რაღაც ატრიბუტია და აუცილებელია, რომ კუნთები არ მოდუნდეს, მაგრამ ეს რომ პროფესიის დონეზე ადის და ამით ფულს აკეთებს, ეს არ არის სწორი. არო თელი ცხოვრება დაძდებ ბურთს. ამისთვის არ არის გაჩენილი ადამიანი. მაგრამ ფიზიკური ვარჯიში და რაღაცა გარკვეული ისენი სხეულს და ის კი ჭირდება გამამხნევებელი რაღაცები, ეს აუცილებელი არის. მოცრაობა რაღაც, მაგრამ აი ეს რო რინგზე ცემატყება აქვს პიროვნებას, პროფესიონალი მოკრივე, პროფესიონალი მოჭიდავე, ეს არ არის სწორი. ვინ გითხრათ, რომ სწორია? სუსტი ადამიანი რაღაცას მოიტეხავს, რაღაცა ამდე ტრავმირებულია ყველა სპორტსმენი მერე. ან ის ტანვარჯიშის გოგონები რო აკეთებ, მეგონიათ ამისთვის გააჩინა, ვისაჯიბრები ვერ გავიგე. დახფთვანებული რო ვარ.
არ გვაძლებს ბიბლია წარმოდგენას იმისას, რომ ადამი იპარჭებოდა ედემის ბაღში. ან ევა კიდე იმაზე გადიოდა რგოლებზე. არა გოთო, რატო დაგუმალავდა მაგას? მყიფეა ადამიანი. ადამიანი არის მოლაპარაკე არსება, სიცოცხლე, მოლაპარაკე სიცოცხლე. ძველ ქართულში ცხოველი მოლაპარაკე. და მისი იარაღი არის ეს აზროვნება. მას არ ჭირდება ცემა, ტყეპა, ხელი შეხება, არ შეიძლება. იმიტომ ძალიან ის აი ბავშვმაც რო გაარტყას ვინმე, აი ბავშვი მოვიდეს და ჩააფაროს დედა სახეში. ერთი პირად სელუჯე გექნებათ. და ჩვენი ორგანიზმი არ არის კინოებში რო უყურეთ, აი ურტყავს და თავზე ის დაიმტრე აგური და იმიტომ არიან კარგად რა აგური თავი რო აქვს. ეს ყველაფერი არის ყალბი თეორია იმისა, რომ ადამიანი არის ზეკაცი გახდება, აი ვარჯიშით შეიძლება ამას მიაღწიოს. ვარჯიშით იმას მიაღწევთ მუდმივი ვარჯიშით, პროფესიულ ვარჯიშს რო გაცვდებით მალე. არაფერი არ გამო, მაინც მოხდებით. გონებას ვარჯიში უნდა და შესაბამისი ამ გონებით შეხურს ისეთი ვარჯიში უნდა, რომ ჭურჭელი შენახული იყოს გარკვეულ დრომდე. მე არ გამორიცხავ კეთილ გონიერ ვარჯიშ ქრისტიანოს კი. აი ჯიმზე რო არიან და ადამიან შენელ კაიტანე რა რაჯობი რაჯობია აი კარგი ფიგურა. ეს ვარჯიში მისაღებია ჩემთვის, მაგრამ პროფესიით ქცევა. სრო გირახუნებენ თავში, სრო ჭიდაო და ფული ამიდანა გაქვს. ეს საცოდაობა, ცოდვა ადამიანი რა. მაგრამ აი ესეც ახალისო არჯიში, ეს კულტურა არის, ეს აუცილებელია. მითუმეტეს და სამგარემოში, სადაც უკვე ადამიანი, აბრამს არ ჭიდებოდა, სულ ვარჯიშობდა, გარეთ იყო ეგა თოხნი და ბარავდა, ცხოველებს დაძდებდა. ეს ვარჯიში იყო. ვინაი და ახლა ჩვენ კომფორტაბელურ ქალაქებში ცხოვრობს ადამიანები, მოდუნებული რო არისო და ლოქოსავით არისო და შეინარჩუნო ლამაზი ფიგურა კარგია რა, ზომიერი და არა ისა რა, ლოყები რო საფეთქლიდან გეწყება და რაღაცა მუცელი გადმოგდებული გაკ და რაღაცა ძალიან ის არის რა, თუმცა არავის არ ვაკრიტიკებ, მაგრამ მაიც რა უფრო სხვა არის რა, რო აწყობილი რო არის, კარგი ტანსაცმელი უხდება, კარგ ტანს რო იცოდეთ. ღიპიანი კაცი ვერაფერს ვერ იცნობს, ცოდვა რა. და კარგად რო გამოიყურები ფორმა ტანსაცმელი, ხო ლამაზია. ამიტომ ამას ჭირდება ვარჯიში, ესეთი ვარჯიში ჩემთვის მისაღებია. ჯანსაღი, გახედ, გამაჯანსაღებელი ვარჯიში. და არა ქიმიის მიღება რაღაცა. ისინი საწყლები ფულს აკეთებენ მაგითა, ქიმიაც არ მეიყო, რაც გააკეთა შვარცენეგერმა და ვარჯიში. არ შეხედა საცოდაობა რა. აი ბუნებრივი ტანის ვარჯიში ძალიან მაგარია. და ძლიერ სრულიად ვეთანხმები სპორტულ გამაჯანსაღებელ იმ რაღაც რაღაცებს, გასართობად ფეხბურთის თამაში რო არ დაგამტრიონ. რაღაცა, მაგრამ შემოსავლის წყაროთ რომ ამას გაიხდი, ესე ახლა ჩვენი ცხოვრება, საცოდაობა. მე არ ვიცი თქვენი, მაგრამ სპორტსმენები მაინც სიბრალური ცხოვრება. მე არ ვინატრებდი, რომ ჩემი შვილი ყოფილიყო ასეთი, აი მოკრივე. მე არ ვინატრებდი. არა. არათო კაცო, ინტელექტი რაღაცა რა, მიმირჩევნია სხვა რაღაცა გააკეთო, ვინმე მიერახუნოს თავში და ასაკში პარკინსონი დაგეწყოს. რატო? რა, მე ვერ გავუძლებდი რა, რომ როგორ გირტყამენ, შენც ურტყამ. ან იგივე ფეხბურთელი. აცხენები დარბეხარ, ხოდო ახლა თან გაგინებენ. რა რადგენეს ფული და მაგის და დაცვატირე, მაინც მოკდები. ორი კაპიკი ქრისტიანული ფულით ვიცხოვროთ, არ ჯობია? კი გვეჭირცხოვე მაგით, მაგრამ ბიბლია არ ადასტურებს იმას, რომ ცხენებით უნდა იყოს. ცხენი ცხენია. თვით ცხენის ბევრი სირვილიც არ შეიძლება. უფრო მეტი, ცხენი არ გაჩენილა იმის ზურგზე, მოვაჭიდა და ვაჭენაო. მე არ თქვენი, მაგრამ ჩემთვის ცხენი არ არის საჭენაო. ცოდვე დაცემული გარემოში ეს საწყლები დავიქვემდებარეთ და გავხედნეთ აკლემები, ცხენები, ვირები, ურტყავთ ცემთ. ეგრე არისო მაგისთვის არ გაჩენილო. ცოდამ გააკეთე. ცხენის ხერხემალი არ არის ის 200 კაციანი კილო კაცი რო დააჭდება, ეგა ჩააღונה საწყალი ხო? არ უნდა რა, არიკარებს. სა დაგვირდები, ცხენი არ მიგიკარებს, უნდა გახედნო. და დაიქვემდება რო ცალით. იყოს რა ლამაზია, დადის, მო დაუძახო, მო რაღაცის. ან სუბუქი ადამიანი, კაი ბავშვი შეესვი, მაგრამ მუტროკი რო შეჭდება ხო? დედა რა. თუ რაღაც გარკვეულ ნორმებს გადაცდება, მხედარი ცხენზე არ სვამენ. თუ არ არის ცხენ დიდი ცხენები, სხვა არის ხო? აუ გადაირევიან ტიპები რა. იმას უნდა რომ ჩაჭდეს და ცხენი თუ რა ჩაღუნულია, იღუნება, არ მოწონს ეს რა. ხედავთ? აი როგორ არის შექმნილი ეგა. და რატომ უნდა იყოს ადამიანი ახლა 200 კილო დააჭიქ და გამატარი ცხენო? მაგისთვის გააჩენა, ტოლტოლ ჩოდვა დაცემული ბეყე კაცი გაატაროს ცხენმა. მე როგორ გძნობენ ცხოველები თურმე მაგაც და ზამთრის პერიოდი რომელიც გახარებული არ ენისვენებენ და რო იწება ისა და აი ტიპებს არიკარებენ იმას და აი ამიტომ ეს გიდები რომლებიც უფრო არიან ახლოს ცხენებთან ესენი აი ესენი იმას შვებიან რომ მორჩილს ყოფენ რომ ეს მუტრუკი შესვას და ეს თუ ბიზნესი არის
ესე სატანური ბიზნესი ცხენები, იმიტომ აკავს რომ ამ თფული გააკეთო ვიღაცა მუტრუკი დააჯინო და გაატარ გამოატარებინო რა და არ გადმოვარდე. ჯი რა სურვილი ეგ სურვილი? რა სურვილი ეგ ხალხო ამხსენით? ხო, ადრე ჭირდებოდა მე მომარი იყო და მე ტანკებით შეიცვალე ეგა და აქვე მეხები და მთელი რიგი და ტრანსპორტიორები და ცხენი რამდენი ცხენი შეეწირა ადამიანის უტვინობას პირველ მსოფლიო ომში ხო და საერთოდ იქით და იქით როგორ რამდენი ცხენი იხოცებოდა ვამრავლებდა და ეს რა არის რა ვიცი ეს რა კარგია ვერ უძლებს ცხენიც ვერ უძლებს იცი გაუფლიანდება ყიფია მერე თუ ფეხზე რაღაც პრობლემა აქვს უკვე მორჩე ვეღარ თქება ეს და მოკდეს ხანმა მოკდა და ადამიანი კაცო ადამიანი გაჩნდა მაგის ის რომ ურტყა სცემო შტანგები აწევინო კაცო და ნაწლავები გადმოგდებაზე რო აქ ყველას ა 500 კილო რამდენი დააწიოს და მე ტაში როგორ დაგიკარა მასე არა არა რა მე გემუნები არა ცოდვა ხარ რა მის დედავატერე რატომ რა ჭამ რო გადიდე და მე შტანგა აწიო რა საპირებ კაცო 60 მე გინდა ბოდოდე ცოტა ხნით ცხოვრება გინდა ან ის ის რო არის იაპონიაში რო ჩინი არის თუ უსუნე თუ მისუნე რო დავარქვი მე ის ტიტველი რო არის ბიჭო რა საცოდაო რა ახალგაზრდა კაცი რა არის 200 კილო აწვევი ვიღასას ფულის აღება ღირს მაგას არ ჯობდა წასულიყავი რამე გებარა გეთოხნა რა სხვა სამუშაო და მე პირადად ეგეთი მეებს არ უყურებ მეცოდებიან რა ხო აი კიკაკა ადამიანს მისწრაფება რაღაცა გაქვს აი რაღაცა მიდი მოკალია კეთილშობილი გლადიატორული ის არის წარმოდგენები ხო ამას არ განმასწავლებ ეხლა სხვა სექტანტობა არ დამწამოს მაგრამ პირადად ჩემი ის არ არის მაგაში ჩართული არა, სვანართ უყურებ რა ქნა რა. არ მინდა რომ ურტყამის ცემენ ადამიანს გამიგეთ. არის ფეხბურთს აწვალობს რა და მე აგინებენ. ხო, გახეთქილი აი იქ ამერიკ შეჯიბერი რამე და ფულს გადაუგდებენ. აი და ვიღაცა წურველები მე ამას ართმევენ, ნიუჩოჩდებიან. ხო, ადამიანის უპირატესობა არის ინტელექტი. არანაირად ადამიანი არ არის გაჩენილი ცემატყებისთვის. აი ეს დავკარგეთ და ცოდვის შედეგად ომი წავიდა. ომირო წავიდა ყველა ადამიანი იძახის მე ვარ ღმერთ. მე ვარ თავარი. ჩემი სახეა პირველ. მე დამიკარით ტაში. მე უნდა მაჯობოდა ყველა მიდის აი მისკენ რო იყოს რაღაცა შემჩნეული. და მე აი ბიზნესში შევიდა ყველაფერი და გავთახსირდი და ეს ისეთი სიჩქარები აქვს აღებული ამას აუცილებლად მოყვება ის სურათები რაც აპოკალიფშია. აი წარმოდგენილი სული წმინდის მიერ. ასე რომ შიში მართლა აქვს ადამიანს ეს ემოცია შიში ემოცია არის ჩადებულია მექანიზმი რომ აუფრთხილოთ მაგრამ გაქრობის შიში თუ გაქვთ ეს საშინელება არის ხო ხო ღმერთმა ხომ სიკვდილზე დაიმარჯვა ესე გაქრობა სიკვდილზე ჯერთი სიკვდილი ჯერბერჯელი იქნა განმარტებული რომ ეს ღმერთს მოუწყდით ჩვენ ღმერთს დამოკიდებული არსებანი ვიყავით დამოკიდებული იგი ის იყო წყარო ჩვენი ამ თელი ბიბლია არის ღმერთთან ურთიერთობა აბრაამის, ისააკის, ადამის მათთან და მეორე ნაწილი არა. აი წყარო რო ღმერთთან ღმერთი არის, ის შენ უკვე უფრო ნორმალურად ახარ, კარგად ახარ, სწორად აზროვნებ. ცხოვრობ ისე რაც აუცილებელია და რა თქმა უნდა აი აქიდან ჩვენ გადავდივართ. ეს არის ადგილი, საიდანაც უკვე ორი საგზურის გაცემა შეიძლება. ერთი არის ჯოჯოხეთის, მეორე სამოთხის. ჯოჯოხეთში ღმერთი არ არის, სამოთხეში ღმერთი. სადაც ღმერთი არ არის, ის არის ადგილი, სადაც ადამიანი იტანჯება. მე არ ვიცი როგორი ეს ადგილი. ხო, ახლა ხატრებს რო აქვს წარმოდგენილი რაღაცა ეკლები, აჰა, ცეცხლი არ ვიცით. არ თქვა იქ ღმერთს. ერთი კი თქვა, იქ ღმერთი არ არის. და ახაც გურჯნობთ რა, ის ადამიანი ვინც ათეისტია, იტანჯება. ვინც რწმენით ღმერთს იწერებს ცხოვრებაში, მშვიდად არის, წყნარად არის და არც შურს არც ყო. ყველაფერი ბოღმები შურიდან მოდის, ხო, აი მას აქვს, მე არა მაქვს, ეცმინდა ეს მქონდეს. და არის ცხოვრება შეჯიბრი. ამ შეჯიბრმა ცხოვრება სულ გამოხრა დედამიწაზე რაც რესურსებია და ახლა ვიღაც ვიღაცებმა ვინც ეს ქონება ჩაიგდო ხელში ჩათვალა რომ ზედმეტი ადამიანები ესენ არ გვინდა და დავხოცოთ და ახალ-ახალ რაღაცებს იგონებენ აი ამ აშენებთ დედამიწაზე ადამიანების გამრავლება აი უღმერთოთ და პლანეტაზე ვართ რა ცალე რა ღმერთს რა იმანიცის რომ ის შეწყვეტოს გამრავლება მითუმეტეს ქრისტე თუ მეურვეთ ჩვენ დამთავრდა რა ქრისტეში ყველა ახალი ადამიანია და უკვე დიდი მნიშვნელობა არა აქვს დაქორწინებით თუ განქორწინებით თუ ქრისტიანი ხარ არა აქ ამას მნიშვნელობა. თუ ნამდვილად ქრისტეში დაბადებული ხარ, სულით დაიბად. და მანამდე კი არის საჭირო ხო, არა, გადაწყვეტა, თუმცა არ გიგზავნებს ამას. მაგრამ შენ რო დაიბადე, მეორე დაუბადებელ ადამიანთან შედი ხარ კავშირში, ცოდვის გაგრძელების საფუძველი ხარ შენ. იმიტომ რომ სულიერი დაბადების მოთავე არ არის ადამიანი.
ხო, ესე იგი დავიბადე სულიერად და დავქორწინდი, ხო? ქალზე. ისეც რომ სული დაბადებული იყოს, ბავშვი ცოდვილი დაიბადება, ის არ არის სულიერად დაბადებული, ის 18 წლის რო გახდება, თვითონ უნდა გადაწყვიტოს ეს. ესე იგი ჩვენ ორი სულიერი ადამიანები დაბადებულები სათავეს უდებთ ცოდვილ ადამიანს, შემოდის შვილი ცოდვილი. ამიტომ ორივეს მოვალეობა არის შვილი ვაზიაროთ ღმერთს. ხედავთ? და რა გარანტია რომ შვილმა აიღოს ეს? ჩვენ არ ვიცით. ამიტომ არჩევანი თვითონ უნდა გადაწყვიტოს ადამიანმა, გამრავდეს, არ გამრავდეს და არა ის ახლა ვიღაცამ ის დააკანონოს, გავწყვიტოთ ხალხი ესენი ზედმეტი ხალხია. შენთვის ზედმეტი, ღმერთისთვის არ არის ზედმეტი. შენ თვითონ გადაწყვეტე ეგა კეთილის ინდისიერად და ის არა ისე დაბადებული ადამიანების მე მოკლავი რაღაც საშუალებებით, ხო? რა არის რომ კონკურენტია ახლა, ხო? დღეს ესე არიან, ხო? ძლიერი ამა ქვეყნისანი ცდილობენ გაანადგურონ მათთვის ესეთი ქვეყნები, რომელიც არაფერს არ ქმნიან, ხო, აფრიკის, აზიის წარმომადგენლები და არც იცახიან, ისე ახორციელებენ ამას ტექნიკურად. აბა ფასების აწევა ამას არ ემსახურება. აბა რა გახდა ეს ფასების ყველა ყოველდღე ფასების მომატება გავაჩეროთ რა. რა გახდა ეს რაღაცა ეს მოდელების ცვლა, კაცო, რა არის ამისთან რა ვაკეთებ რა. გავფრინდებით ახლა სადმე? ხო, რა არის? ხო, ჯერ მარტო iPod-ი ნახეთ, iPod-ი 14, iPod-ი 13, 15, 16, რა არის? ნუ ხო, ოღონდ ბიზნესმენმა ფული შემოიტანოს და დააწერა 14, რით ვერ გააკეთე რა იმ თავით იყოს iPhone 16, რას იზოგავს სულ მუდამ, როგორც პასტორი იზოგავს რაღაცა თელ ცხოვრების მანძილზე ხადაგებებს რა და თუ ოცრაფა თავუხსნა ბიბლია და ყველაფერი მეორე დღეს რა ილაპარაკოს. ამიტომ თელი ცხოვრების მანძილზე ვერ დაამთავრა ბიბლია რა, დაიწყო მათე, 10 წელი მოუნდა მათეს რა და დაიხოცა ხალხი იზე რომ მათე ვერ გაიგეს ვინიყო. ის სამსახურისთვის იზოგავს მაგას. დადანაწილებულია თელი ცხოვრების მანძილზე ბიბლის საათები. რო იარსებოს. როგორ ის არის ეს რა დაფიქრდებით რა დაიღებ. ასე რომ ყურადღება მივაქციოთ ამას ამ პარალიზის თავში რაც მოგასმენეთ, საცხოვრობა პირდაპირ ეს განხეთქილება როგორ არის საქართველოსში და არა მარტო მათ დასავლეთშიც არის, მაგრამ საქართველოსა და დასავლეთ შორის ძალიან დიდი განსხვავება აქ მაინც ასე თუ ისე გამჩაღებლები სიძულვილისა ძე იმ თავითვე თავი გაგძრება. კანონი არეგულირებს ყველაფერს და უნდა იყოს სიწყნარე. სიმშვიდე, აი როგორ საბჭოთა კავშირში იყო. არ შეიძლებაოდა იქ ვინმეს გაეღვივებინა ბრძოლა ერთა შორის. ამიტომ ბიბლია არ გვეუბნება რომ ნაციონალიზმი აღორძინდება. გამორიცხულია, საქართველოს გაგებაში არ არის. ქრისტე არ იყო ეროვნული პიროვნება, რომ აი მანდამენს ქართველებისთვის ავარ, ებრაელებისთვის ავარ. ეს არ უთქვია. ცოდვილი ადამიანის გამოსასყიდად მოვიდა. ცოდვილი ადამიანი ყველა ის, ვინც ადამიანში დაიბადა. ადამიანში დაბადებული დარჩენილი ადამიანი ქრისტეს გარეშე მეორე სიკვდილის განიცდის, ხო, სამუდამოდ ღმერთს დაშორება რქვია. და ქრისტეს მიღების პროცესში ჩვენ ახალი ადამიანები ვართ. მიიღეთ უკვე. ქრისტე გავიცანით, არა მარტო რაღაცა ისე, აი როგორც ამას აბდაუბდაობდა ეს კაცი, ის მახარაძე, აი ეს აბდაუბდა იყო, აფილერ არის ის მან. წარმოდგენები აქვს. არა, ქრისტე გაიცნობს ბიბლიიდან, ადამიანი გაიცნობს ქრისტეს ბიბლიიდან და თლიანად კავშირი უფრო და უფრო უკავშირდება ღმერთს და სწორი წარმოდგენა აქვს საღვთო წელზე დააბდნობით. აი მოდემევა ტრელებს ამაზე და სასწაული ხდება და პიროვნების აშენება ხდება. და მე გიცხადებს ღმერთს, მე არ ვიცი როგორ ხდება ეს, მაგრამ ნამდვილად ისეა. აგალაპარაკებს. აგალაპარაკებს, აი კარგად ვინც იცის ეს, გაცნობილი არის. ესე იგი, მშრალი ტექსტების ცოდნაზე კი არ არის ლაპარაკი. ბიბლიაში ღმერთის გაცნობა მოთხოვნილება. როგორც რეალობა. გაიცა, ხო და ის მე სასწაულს ახდენს, როგორ უნდა გასწავლოს და როგორ უნდა იყოს შენ მე. უფალი იმ ტექსტებზე დაყრდნობით, რომელიც ჩვენ წინ არის. მაგის გარეშე თუ არის როგორც ტექსტს აზრი არ აქვს, დაგავიწყდება. დაიზებინე, დაგავიწყდება. მექანიკურ ლოცვას აზრი არ აქვს. არა აქ ეგ უნდა იცნობდე. იმისთვის მიღებული უნდა იყო. უნდა გიყვარდეს ღმერთი და თუ გიყვარს ღმერთი, იგი შენთან მოდის და გასწავლის. რო გიყვარდეს, უნდა იცნობდე. აბსტრაქტული სიყვარული არ არსებობს. სიყვარული ისეთი გრძნობა ყოველთვის მას აქვს საგანი. სხვანაირად არ შეიძლება. საგანი არა მარტო მატერიალური კაცო. როგორ შეიძლება აბსტრაქტული იყოს სიყვარული? ეს გრძნობა რა კი მაქვს? არის რაღაცა ისეთი მოვლენა, საგანი, პიროვნება, რომ აუცილებლად უნდა მასში ეს აირეკლებოდეს. ესე იგი, გადაიცემოდეს.
აი ეს გრძნობა რომ აქვს დაბალ დონეზე ყველგან არის ხო აი ცხოველი გიყვარს ადამიანის ყველაფერს ემოცია არის ეს ჩადებული არის და ვინ ჩადო ესა პირველი გითხრა რომ მომაქცეთ ყურადღება ღმერთი უნდა გიყვარდეს ესე იგი არ არსებული ორ შევიყვარო ესე იგი ღმერთმა რაკიღა გვიტრის არსებობს ესე იგი ჩემი სიყვარული რეალურია და ამ სიყვარულის საგანი ობიექტი პიროვნება ღმერთია აი ამასთან რო ვარ სიყვარულის წყაროსთან აქედან გამოედინება სიყვარული მე სამყარო როგორც ღმერთის ქმნილება ემოციურად მიყვარს და ადამიანებიც რომელიც სამყაროშია და ადამიანთა სქესი ხალი რომელიც ჰარმონისტვის გამიჩნდა ღმერთს აი არჩევა მას და მასთან ოჯახს ქმენი ხო ესეთი წესი არის ბიბლიიდან არ გინდათ თქვენი პრობლემა ასე რომ სიყვარული მაქვს ესე იგი არის სიყვარულის წყარო და ჩვენ კიდე მივაგროთ თავს ამიტომ ღმერთი რწმენას ადამიანი უნდა იცნობდეს ღმერთს ღმერთს რეალობად ვიცნობთ ჩვენ უკვე ვისწრებთ ყოველ ცხოვრებაში და პირველი არის ის იმას ეკუთვნის იმისია ყველაფერი იქალი როგი ყვარს იმის გაჩენილია ბავში როგი ყვარს გიჯდები უი მე რა აი რომ იმებს ფეისბუქში დამიდა ვაიმე რა მყავს რა ლამაზია რა შენ გაჩენილი კი არის შენი არც საშილოსნოა გაჩენილი და არც ასკეშო ორგანო და არც ის მუტროკი როდა გახდა იქა და რაღაცა იბლაკუნეთ იქა და ბავში გააჩინეთ ამერთი დგას ამის უკან და ბავშვით რო გაჩდება დიდი პასუხისგებლობა არის ცოდვაში არ დატოვოთ თორედ მოგეკითხებათ ჩობელი რომელიც შვილს ცოდვაში დატოვებს იმას მოეკითხება რა ინფორმაცია მიაწოდე გააგებინე ინფორმაცია მიაწოდე მიიყვანე სრულწლოვანებამდე სრულწლოვანებამდე ინფორმაცია სულ გაატანე მერე უკვე პასუხისგებლობა შენ არ გაქვს როცა იგი შევიდა სრულწლოვანებაში აღარ მოგეკითხება მაგრამ მთელი სრულწლოვანება შენ თუ ისე გაზარდე ანტიქრისტიანულად არანაირი ინფორმაცია არ მიაწოდე 18 წლამდე ბავშვს ოჯახიდან ღმერთზე და გადააბარე საზოგადოებას არ მოგეკითხება ვისი გაჩენილიცა ვართ ამიტომ ჩვენი მოვალეობა ბავშვი რო იძება ჩვენ ინფორმაცია მევაწოდოთ რაღაცნაირად ხო ამიტომ უნდა ვიცრამდე ღმერთს მე ეხლა ძალადობას კი არა გაახდება 18 წელს და ინფორმაცია რო აქვს მიწოდებული იმენ გადაწყვეტოს ახლა მაგრამ 18 წელს გახთა ინფორმაცია არა აქვს მას და რა შანსი ამან მიიღოს მე 18 წელს და მე რო უთხრა იქ ამას დამიწყებს ხო ახლა თვითონ თუ მიიღებს რაღაც ასწაული მოხდება იმიტომ რომ მე ისე დავებადე და გავიზარე აზედაცგან და არც მამისგან ინფორმაცია ღმერთზე არ მიმიღია როგორც ყველა თქვენთაგან მათ თქმის ვინც დაიბადა საბჭოთა კავშირში 40-იან 30-იან 60-იან წლებში ჩვენ ოჯახში გამეფებული იყო ანტიქრისტიანული მიდგომა თუ ყრუბები არ აკვავდა მათი გაგებით რომ რაღაცა პიჯვარს იწედა და რაღაცას ბოტბოტებდა და შვილიშვილები დაცინოდნენ ხო ბევრი ხატებთან და ესე იყო ესეც სურათები ნანახი მაგრამ ამიტომ დედმამამ ისე გავიზარდე არაფერი არ უთქვია ღმერთზე მაგრამ ხო ვიყავი ახლა სრულწლოვანი მე გავხდი დედმამას აღარ აქვს პასუხისგებლობა ხო მაგხრი ის თვითონ თუ დარჩება უღმერთო ტყავი გაძრება აი ახლა მე თავად დამაფიქრა საკითხმა სამყაროს წარმოშობის შესახებ და ღმერთი დამეხმარა და აი ინფორმაცია ბიბლიის სახით მივიღე რა თქმა უნდა დედმამას რომ თქვათ ბავშვობაში ეს ინფორმაცია მოეწოდე მინა უფრო მალე შეიძლება მიმეღო ეს უფრო კარგი არ იქნებოდა ამიტომ ჩვენი მშობლების მოვალეობა არის ქრისტიანი მშობლების მოვალეობა ინფორმაცია პატარაობიდან აი რომ დაიბადება ხანდახან ამ სალმონი უგალობე რაღაცა ღმერთი დაანახო ესეთი მოუყვე ღმერთზე და არა ხატი და ტაძარში და მღვდელთან არ არის ის სულელი ეს სატანასთან რატომ უნდა მიყვანოთ თვითონ მშობელმა ინფორმაცია მალ ძალიან მოკლედ მიაწოდოს როგორ გაჩნდა ეს როგორ გაჩნდა დედა სამყაროს რო პატრონი ხას ნელელა რო იზდება ბავში ინფორმაცია ბავშვის ენაზე მე წერა გითხოს რო ისწავლე საერთოდ აუგითხავ რაღაც თავებს იზდება ბავშვის ცნობიერება გაურთულებ იმას და ოჯახში ყალიბდება პირველი არის ოჯახი სადაც შვილი ან ღმერთისთვის იზდება ან სატანისთვის მეორე სრულწლოვანება სრულწლოვანებს მე თვითონ აირჩიოს ეგა. მაგრამ 18 წლის განმავლობაში ჩემთან რო იზრდებოდა შვილი სიტყვაზე ვიძახი და მე ერთი ინფორმაცია არ მივაწოდე, მე არ მომეკითხება, იმიტომ რომ მეც არ ვიცოდი. და როცა შვილმა მიიღო ეგა 18 წლისა, დაინტერესდა და რაღაცები მითხრა მეც. შეიძლება ვეჭუბეს არ არის. მაგალითად მე რო
გარკვეული წარმოდგენა შევქნა ხოლმე დედას და მამას მე მივაწოდე ეს ინფორმაცია. ანუ ყველაფერი უგუღმა იყო. იმათმა კი არ მომაწოდეს ბავშვო თელი ბავშვობის პერიოდში ჩვენ. აი მე როცა ვეზიარი, ამას ახლა ხანდახან თაველაპარაკებოდი, აი ბიბლიდან რაღაცას წავყვეთ, დაინტერესდნენ. მართალია ასაკში ცოტა ძნელი ამის გაგება, მაგრამ ბოლო-ბოლო არ მეჩხუბებოდნენ. არა, არ მეჭიჭინება, რა ღერთი არა ის არ გამაკონესა. ნახეთ, შვილმა რაღაცა ინფორმაცია აი ძუნწიმეებით გაითვალისწინა მათი ასაკი სამშობლო პირობები და ყოველ შემთხვევაში არ თქვა რომ ღმერთი არ არის. ესეც მიღწევა იყო, ხო? და დანარჩენი ლოცვით ღმერთი გააკეთებდა მაგას, რომ მშობელს უნდა ეზრუნა შვილზე და შვილიც არ გამორიცხოთ, შვილიც ზრუნავს მშობელს. ეს არ გამოირიცხა. და თუ ახლა გაგიჟდა მშობელი და არ გიღებს, ეგ სხვა რა დაანებე, ნოაწუხებ რა. არიან მშობლები, რომ აი კატეგორიულად გეჩხუბებიან რა. არა, მე ვიცი რა არის ქართველი არ და ქართული მართლმადიდებლობა არავითარი რა. მე ვიცი ოჯახები, რომ ამ ნიადაგზე ჩხუბი აქვს. ხო, ამიტომ შვილმა დაანებოს რა თავი, რა ის არის, შეხო მიიღე. არ არის საჭირო. უყურე ილოცე და ღმერთი თუ დარწმუნებული ხარ, რომ შენ მართლა ღმერთს იცნობ, ილოცე და დედმამასაც სწორგზაზე დააყენებს, თუ ესე გინდა და ნერვები არ აუშალო დედმამას რა. და მოშორდი რა, ეს უფრო უკეთესია. ჩვენ ყავს მშობლები, რომელიც მართლმადიდებლები არიან, ხო? აბა ვერ მოაშორებს ძალით მაგას. არ გამაგონო თუ არაფერი ერთმა მშობელმა თქვა შიოლაშვილიზე და ანუ სამელაპარაკებოდა რაღაცა ეს. ერთ-ერთი წარმომადგენელის მშობელს ველაპარაკებოდი და საერთოდ არა რა შიოლაშვილმა არა. ხო და იყავი ამ შიოლა რა პრობლემა არა მაგრამ. არ ჩვენთან ურთიერთობაში არ ვახსენებ ამას მაგრამ. აი ეს ხო ვიცი ეს არასწორი ურთიერთობა გაკდა. თუ გინდა დარჩი მაგასთან რა პრობლემა. ბასულს აგებ შენ. და ახლა მე როგორ ვიკონტაქტო ესეთ ადამიანთან, რომლისთვისაც ღმერთი შიოლაშვილი არის. ხო, აი როგორ ვიკონტაქტოთ? ამიტომ რა ხდება დაშორება, ისე რომ არ ვიჩხუბოთ. როგორც იზმაილი და ისაკი ღმერთმა დააშორა. იზმაილიტიანები არიან არაბები. იზმაილსაც ღმერთი წამს, ესე კი მუჰამედი, ეს ღმერთი, ეს არის ღმერთი წარმოდგენა აქვს. მაგრამ ისეთი როგორც კაენს არ უჯერებს. იზმაილი, ხო ვიცით, როგორ გაჩნდა აგარის როგორ პატრონობდა ღმერთი, რომ ღმერთმა უთხრა აბრამს გაუშვი. და ნუ გეშინია მაგის თამავლები ძალიან ესეთი იქნება. მათ ღმერთზე წარმოდგენა აქვს. მაგრამ მისი მითითებით არ იყებენ არაფერს. აღთქმარ არის დადებული იზმაილთან, დადებულია ისააკთან. ხო, იზმაილი კიდე იჩქარა იმან და 86 წლის ასაკში გაუჩნდა, ხო? სარა 76 წლის იყო. ხო, იჩქარეს. არ დაელოდნენ და მერე უკვე აღთქმის შვილი 100 წლის ასაკში. 1-90 წლის ასაკში მეორეს გულისხმობა სარა და აბრაამი. და სარამ იქიდან რამდენი ცოცხლა მე 127 წლის ასაკში გარდაიცვალა. ხო, 127 წელი, ხო, წარმოიდგინეთ, ისააკი იყო 97 წლის. მას მერე კიდე ცოცხლა აბრაამა და მოიყვანა ქალი ხეტურა, სადანაც ყავდა შვილები. და აი დაუდო სანახეთ ეს ხაზი, მაგრამ აღთქმის შვილები არ არიან ესენ, ესე იგი აღთქმა რა ღმერთი მესია საიდან უნდა გამოვიდეს. ბიბლიაში სწორედ ამ ხაზს იმიტომ ვადევნებ თვალყურს, შემოსული მესია ნამდვილად ქრისტე არის თუ გვატყუებენ. და იოტისოდენ ეჭვი არ გექნებათ, რომ იწამოთ იესო ქრისტე, როგორც თქვენი ღმერთი. ესე იგი ეს ბიბლია არის იესო ქრისტეს ღმერთის პასპორტი, პირადობის მოწმობა. თანამედროვე ტერმინით რო თქვა, იესო ქრისტეს პირადობის მოწმობა მთელი ბიბლია. როგორც თქვენი პირადობის მოწმობით ხართ შემეცნებული რომელიმე საბაჟო თანამშრომლის მიერ. პასპორტი გაიცემა, იმიტომ რომ ეს პასპორტი დამადასტურებელია შენი იდენტიფიკაციისა, ID პასპორტი. იდენტიფიკაცია, იდენტიფიკაციის ეს არის ხო, იდენტიფიკაცია. სურათს დავხედა, პასპორტი შენახა, გვარი სახელი. ბიბლია სწორედ არის ქრისტეს პასპორტი. ხო და ეს მომწმებ ხა, ყალბია თუ არა? ესეც უნდა შევამოწმოთ. იმიტომ რომ ძალიან ბევრი გაყალბებულია როგორც პასპორტი, კანადის პასპორტი შეიძლება ყალბი იყოს ვიყიდო საერთოდან და ყალბი ნიშნავს რეგისტრირებული არა ვარ. რეგისტრაციაში არ არის გატარებული, თორე პასპორტი თვითონ მაგარია. აი როგორც იარაღი რეგისტრირებული არ არის და ნამდვილია ის არის. რეგისტრირებული კიდე ნიშნავს ამას გამოიყენებ და მოგადგებიან. იციან საათ რომ რეგისტრირებული არის ანომრელია და მოგადგებიან. ვის აქვს, როგორ აქვს, აღრიცხვას. ამიტომ კრიმინალის კრიმინალი ყოველთვის ცდილობს არარეგისტრირებული სუფთა რო არა ნახმარე რა ის იარაღი იყიდოს და ამით ჩაიგდოს დანაშაული
და ვერც გაიგებენ ვისი, ვისი ეს იარაღით. მხოლოდ უნდა გადააგდოს. და მართაც გადააგდებენ, ტოვებენ ეგ დანაშაულის ადგილს. ვერ გაიგებ ისე იარაღი არის, მაგრამ ვისი არავინ არის. არ არის რეგისტრირებული. და არასოდეს კრიმინალი იმიარაღ სახში არ წაიღებს. ხო, ანაბეჭდებსაც კი წაშლის ხელთათმანით არის. მორჩა. სხვა სხვა საშუალებებით უნდა იყო კრიმინალი. ეს მამხილებელი მათ არ გამოდგება იარაღი, ადგილზე გდია, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ კიდევ მეორე რეგისტრირებული არის ბიბლია. ეს არის ასევე გაყალბებული წიგნები ბიბლიაზე დაყრდნობილი ბევრი. მეორე პასტორები, რომლებიც აყალბებენ ღმერთის სახეს. პირველი გამყალბებელი ღმერთი არის კაენი. კაენის შთამომავლები. ამიტომ ჩვენ რომ მაგრად ვიცით ეს ორიგინალი ეს პასპორტი იესო ქრისტეს, ჩვენ მყარად ვიქნებით ამ წმენაში, რომ აი ეს არის ნამდვილად აქიდან მოწოდებული ღმერთის წმენა, მაგ და არა იქ შიოლაშვილისა და კათოლიკებისა და იმის რაღაცა პაპები და პაპები რომ აქ თავში და შიოლაშვილი და ღმერთს მაგ ვიცოცხლოს და ღმერთს მაგ ვიცოცხლოს. ვიცოცხლებთ როგორ არა, თქვენ დღას დასაძრობად აგერხო ხო და რამე ხანიც. ხო, ბიბლიის თვეჩნობით ღმერთს და აღდგენილია კავშირი და რა თქმა უნდა ლოცვა აუცილებელია, კომუნიკაცია. ლოცვა არის კომუნიკაცია. როგორც ცოლი რომ მოიყვანე ახლა მუნჯი ცოლ ქმარის ისე რა ვიცი მუნჯი ქალი არავის არ მოყავს და მუნჯი ქმარს არავინ არ მიყვება ხო რა მუნჯი რა თმიდა ახლა ხო რაღაცა კომუნიკაცია მჭირდება თუ მუნჯები ვართ კომუნიკაციის სხვა საშუალებებია ხო ჟესტიკულაციით სწავლობთ მუნჯები სხვანაირად უკავშირდებიან ერთმანეთს ამიტომ აი ბიბლია როცა გავიცანი მე ღმერთი და უკვე პირდაპირ შემოვიდა რეალურად უნდა იყოს ჩემ თავში რომ ეს ღმერთი ეს იესო ქრისტეა და რა თქმა უნდა კომუნიკაციის სრული გაქვს კომუნიკაციის საშუალება ჩვენ რო ვარქმეთ ლოცვა, ლოცვა საუბარია. და თუ არ გჯერა, ვერ ლაპარაკებ გამორიცხულია. ხო, და ადრეს გითხარით, როცა ადამიანს იცნობთ, გინდათ ლავა უცნობ ადამიანთან ვერ ლაპარაკობთ. უცნობი ადამიანია, ხო, ან ვერ ლაპარაკებ. ნაცნობთან უფრო აბედავ და დაელაპარაკები. მაგრამ ქუჩაში უცნობს ვინმე გააჩერებს, ეს არაფერ შეიძლება. არ შეიძლება. ან წინაწე უნდა ბოდი შემოიხადო რაღაც და არ შეეწყო და ისეთი რამე უნდა უთხრა, რომელიც საერთო ზოგად სოციალური მიდან მისაღები კითხვა არის. მაგალითად, ეს ქუჩა სად არის? ხო, ან გაგცემს პასუხს და ან არა, მაგრამ პირად ცხოვრებას უცნობს რო უთხრა. რა ქვია შენ? ეს უძლებობაა. ან არა, სად მუშაობ? აი, გათხოვილი ხარ? არიცნობ მაგას. ღმერთის რო გავიცნობთ ჩვენ და მოთხოვნილება იმისა, რომ ჩვენ ჭირო კავშირი ქონდეს მაგას და ვილოცოთ. რა თქმა უნდა, ის ქვემის ოჯახში ვარ და იგი ჩვენი უფალი და мама და მოძღვარი არის. ამიტომ ლოცვას აზრი არ აქვს საქართველოში. თქვენ არიცნობთ ღმერთს და რას ლოცვლობთ ვერ გავიგე. ხატს რო ჩამოკიდებ, ხო ხლა შეურაცხყოფა არის. ხატი ჩამოკიდეთ და გონიათ ეს ღმერთი. ან წმინდა გიორგი ჩამოკიდეთ. რა წმინდა გიორგი? წმინდა თქვენ რატო ხართ თუ წმინდორი? გამოსყიდული თუ ხართ და ჯერათ თქვენც წმინდა ხართ გამოყოფილი ღმერთისთვის. და ვინც ამაში კარგად ვერ ერკვევა, რა თქმა უნდა, ისეთ სასაცილო მდგომარეობაში ჩაიგდებ თავს, როგორც ზემოთ ინსპირონება מחარაძე განვიხილეთ ვიღაცა იქითა პლანეტელი თეორიები ქონია თავში, თეორიები მარქსაც ქონდა, მაგრამ რა? რა მარქსაც ჯობებს თეორია, თეორიები აქვს ყველას. და რა თეორია? ფანტაზია რა თქმა უნდა. ბიბლია თეორია კი არ არის, რეალობა არის. ეს არის ადამიანის თეორია. სიტყვასიტყვით ჭრეტას ნიშნავს თეორია. ხო. ჭრეტასა ჭრეტავ რაღაც საგანს, მოვლენას და მე იგი ის პრაქტიკაში თუ ვერ განხორციელდება, გაყენებული თეორია რა აზრე. ხა ბიბლია თუ ეს მარტო საჭრეტის საგანი არის, როგორც ბუდიზმი, მედიტაციები ბუდაზე რა არის. რაღაცა ის სიზულე საკუთარ თავზე ცოდვილი ადამიანი ცოდვილი ბუნებაზე მედიტირება საერთოდ. აღმოსავლელმაში ხო მედიტაციას დიდი ის აქვს. ქრისტიანობაში მედიტაცია კი არ არის, ურთიერთობა არის. ეხლა მედიტაცია, ასეთი მაგალითი რო ვთქვათ, აი გავიცანი ქალაქში გოგონა ლამაზე ქალი და ვაპირებ ცოლად მოყვანას, ხო? ეხლა წარმოიდგინე, ჩემთან არ ურთიერთობს ეს კარგი ხალხის მანძილზე და ეხლა მე რას ვაკეთებ? სახლში მედიტირებას ვახცენ. დავჯდები და აი სუ ფიქრობ იმაზე. მედიტაცია არის სწორედ ფიქრი იმ რეალობაზე, რომელიც არსებობს. ხო? ის ნამდვილად არის. და გასაგებია, რომ მე იმაზე ფიქრობ. და ველოდები დროს, როცა ეს ფიქრი
რეალობაში იქნება, პრაქტიკაში ხორ შეისხამს. ესე იგი, მედიტირებ რეალობაზე, რომელიც პრაქტიკაში არსებობს და უნდა განხორციელდეს. ბუდიზმი რის მედიტაციას ახდენს? რა მართლმადებელი რის მედიტაციას ახდენს? რაზე? ესე იგი, თეორია, რომელიც რეალობაში არ შემოვა და პრაქტიკაში არ განხორციელდება, რა აზრი აქვს მაგას? ამიტომ მედიტირება მუსულმანებისა, ბუდისტებისა, ეს არის სატანური. მაგრამ ქრისტიანობაში არ არის მედიტაცია. მაგაგებით. ქრისტიანობაში არის ურთიერთობა. გასხვება ხუდიდია. ხო, ახლა არ მინახია არამი და ზგივარ და ხალზე ოცნებობ რა, წარმოდგენებით. მედიტირებ ვიზე ხალზე. არ მინახია არასოდეს ხალი. ხო, წარმოდგენებით ვარ, სურვილები მაქვს, რეალობაში არ არის. განხორციელდება ახლა ჩემი მედიტაცია იმაზე, რომ თუ არ არის ხალი იმ კონძულზე, სადაც მე ცხოვრობ. არ არის იმ კონძულზე ხალი. ზივარ და მედიტაციაში ვარ. ამით ხალთან პრაქტიკაში განახორციელებ ფორთე ვერ. დამრჩება ჩემ თავში ეს. ხო და აი ესეთი შენ თავში ღმერთი რო დაგჩება, შეკი შენ ახარ ღმერთი და ბუდისტი რო მედიტირებს და ო იცახის ეს და ბუკან ბუდას რაღაცა ლობე. აი ეს რა არის? ჩოდვილი ბუნება. აი რისი მომცემი ეს? ამა ნახეთ ქრისტიანობა რა მაგარი რამეა. ქრისტიანობა ურთიერთობა ხო ხო? ცოცხალი ადამიანი ურთიერთობს ცოცხალ ღმერთთან. მე ეს ადამიანი ღმერთს მოწყვეტილი მკვდარი რო არის, ცოცხლდება წმენის მეშვეობით და გაიბა კავშირი და ქრისტიანი ლოცულობს. ესე იგი, ლოცვა არ არის მედიტაცია, ურთიერთობა. როგორც ახლა მე კი არ მედიტირებ თქვენზე, კონტაქტში ვარ რაღაცა ნით ინტერნეტით, გაშვალებული ფორმით და თქვენთან შემოდივარ კომუნიკაციაში. კავშირს ვამყარებ მე ინტერნეტის მეშვეობით, Skype-ის მეშვეობით. თქვენ ხართ. მონიტორზე ხედავ აი აქ რამოდენიმე სურათს, აი რამოდენიმე არის სხვა მოსული მონიტორზე. 3 6 9 12 და იმის იგი კიდე არის. ხედავთ ეს არ არის ჩემი მედიტაცია თქვენზე. მედიტაცია იქნება იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ახლა გაქრებით, დავრჩები მე მარტო და გავაგრძელებ ლაპარაკს. თქვენ აღარ ახართ, არისმენთ. აი ამას ისი რა შეუძლია თუ თქვენ არ მოისმინეთ. თუ ადამიანი არ არის ღმერთის წერილიც რა აზრი აქვს? ესე იგი ადამიანი ნამდვილად არის. ასევე თუ ღმერთი არ არის, ამის კითხოს რა აზრი აქვს? მჭიდრო კავშირშია ადამიანი ღმერთი. ესე იგი ბიბლია არის სწორედ ის დოკუმენტი, სადაც ვეცნობთ ჩვენ მდგომარეობას და აი ამ ღმერთის როგორც ჩვენი მხსნელის რაობას, პიროვნებას. ამიტომ სავალდებულო ადამიანისთვის მორწმუნე რო თავს ბიბლია ეჩვენა იმ ზღაპრებს აირიდეთ, რომელიც ზღაპრებით თავში მოგასმენეთ, აი რომ გამიხილეთ. აი უპირატესობა, ჩათვალეთ თქვენ რომ უპირატესობა გაქვთ, თქვენ იცნობთ იესო ქრისტეს. იესო ქრისტე არ არის მხოლოდ ერთი წიგნი მათეს სახარება. იესო ქრისტე არის მთელი ბიბლია. მთელი 66 წიგნში არის ეს. რომ თვითონ თქვა ეს წიგნი ჩემზეა დაწერილი. ჩემზე მე და ავტორიც ეგ არის. აი ამიტომ რა ის საინტერესო. ძალიან საინტერესო ამიტომ. ხშირად ურთიერთობაში შევდივართ ტექსტის მეშვეობით, მე ლოცვის მეშვეობით რეალობაში გვაქვს წარმოდგენილი, კი არ მედიტირებთ, კონტაქტში შევდივართ ღმერთთან და გვისმენს ის. ლოცულობთ და ველოდებით ლოცვის შედეგს. დაველოდოთ რა. და ნუ იქნება სულსრაფი როგორც აブラამა და სარამ გამოიჩინა. არის დამთავრდა შოული და მთელი ის რა ეხლა ცხელდება არაბები და იზმაილიტელები და აბატონო. აი ნიშნავ აブラამის შულები იყვნენ ეს ისააკი და იზმაილ. ასე რომ მუსულმანები შემოკარგებო რაღაც ისენი კი არ არიან. ეს აブラამის შულები არიან. ის არაბული სამყარო. იმის შვილია იმის აブラამის. და ერთმანეთს ხო ძმები ეჭყობებენ იქ ერთმანეთს. როდის მოხდება ამის წელს? ერთი ღმერთს აღია, ორივე ღმერთს აღიარებს, მაგრამ ერთთან ღმერთი არის ცოცხალი, მეორესთან არ მიდის ღმერთი. არ მიდის რა იმ მუსულმანთან. არ აქვს სწორი ურთიერთობა. იმიტომ რომ ის ისრაელიდან ბიბლიიდან და მივიდეს მასთან, არ უნდა ისმაელს. ისაკთან ურთიერთობა. არ უნდა ესავს იაკობთან ურთიერთობა. ეს ესავის ხაზე ცხოვრობ, მორწმუნე ხაზეა.
ესე იგი მოდის ცურულწმენა და ნამდვილწმენა. სათავე ვინ დაუდო? აბელი და კაინი. ამიტომ ჩვენ მორწმუნეობა კი არ გვინდა რაღაცა სამყაროში, მე მინდა ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა. აუ და ასეთ ინფორმაციას მარტო ბიბლია იძლევა. სხვა წიგნები, რელიგიური წიგნებია და სხვა წიგნების სათავეში კაინი არის და შეიძლება თიკითხოთ სიბძნები იქაც არის, განასიბძნები არის. რადგანაც სიბძნე, სიცოცხლე მინდა მე სიბძნე კი არ მინდა. მითუმეტეს ადამიანი რა გონიერია ღმერთის მიერ შექმნილი და კარგ აზრებს კონფუციუსი ძახდა ლაოძიც და რა ვიცი მე ქართული ილია ჭავჭავაძე და რა ვიცი არსებობს ადამიანი ღმერთის სიბძნე არ ეთქვას ხო? ეს მე არ მაოცებს, იმიტომ რომ ღმერთი ამის შექმნილი და რა გასაკვირია ხლა ადამიანი თუნდაც ბავშვი ხან ახალ ეს რაღაცა ჭკვიანო რაღაცა სიტყვის ხო? მე სიჭკვიანე კი არ მაოცებს. მე ღმერთთან მინდა ურთიერთობა რეალურ ღმერთთან და არა მოგონილთან. არა კაენის მე რაღაცა ხუშტური დაწესებული, ადამიანის მე დაწესებული რაღაცა რიტუალები. საქართველოში ქრისტეს სახელს იყენებენ და ადგენენ ადამიანურ კანონებს, მაგრამ ვინ დაგიწესათ ხატებთან ურთიერთობა, ვინ დაგიწესათ სანთლები, ვინ განაწესან ღვთლები, ვინ გითხრათ დარწმუნებული ხართ თუ ბიბლია გეუნებათ? აი გითხრათ და მიხვდებით, თქვენ თავად მიხვდებით, ყველაფერს ეს ყველაფერი სიყალბეა. მაგის უყარო სატანა არის. კეთილი. კეთილი, მე მგონი საკმაოდ ბევრი იმან 30 წუთი წაგვართვა ჩვენ, მაგრამ რა წარმოება რაღაცა მაინც ინფორმაცია დავამუშავეთ და რაღაცა ჩვენთვის კიდე ერთხელ გამეორებასავით იყო, არ ამგონია ყველა ჩვენ ახლა გასართობად არ ველაპარაკა. და ის დანარჩენი აქეთ გადმოვედიმე და დაახლოებით საათ ნახევარზე მეტ საათ 40 წუთი ახლა იმის ცოტა განზოგადოება და გაფართოება მოახდენეთ ჩვენ სულის რაღაც ასაშენებლად. ისე ახლა ხო არ გუჭორავია ჩვენ. კიდე ერთხელ რევიზია მოვახდინეთ, ჩვენი რწმენა რეალურია თუ არარეალური ფანტაზია თუ ვათ იმდენად რეალობა რომ მართლაც ამას ასაშენებელი დანიშნულება ქონდეს ჩვენი და ცხონება გარანტია მოგცეს. ესე იგი ცხონება ციცოცხლე, ცხოვრება. ხო, კარგი რაღაცა ისე რა, თორე ისე მტერმაგაძვამ დედამიწაზე რო გადახედათ რა ხდება რა. აუ რა აკუთებულია სიტუაცია რა. ყოველ წელს მე ვერ ვი ყოველ დღე რო ვიღვიძებ რაღაც ახალი სისულელე ხო არ აღმოჩნდა ვიტყვი ხოლმე აღა ხან ეს არის ხან ტვენი იყინება ხან ამის რეკლამები მიდის აქ ალპაჩინო აგერ ისე სპერმა გაყინა და ეხლა შვილები ყავს უროგატი 83 წელი მოუშტვინეს მაგრამ რა მოუშტვინეს რა და იმიტომ არის დაუნით რამდენი არის დაუნის სინდრომით ხო იმდენი რო ეს აუტისტი და დაუნის სინდრომით ხავს რამდენი რა არის ხალხო ესე როგორ შეიძლება ამ რეკლამაში როზი ხარ ფულის გულისთვის ყველაფერი უნდა გააკეთო მაგას ხომ აქვს თავისი თაყვანის წელი და მიბაძავენ რა აი ნახე 83 წელს ახლა ალპაჩინო ველოდება 80 ეს ბერახჩუა ხალხი გააყინეს ის მიყინეს მოყინეს და სატანას ემსახურებიან სამო მთელი ეს ხელოვანი ხალხი ხო სატანისტები გახდნენ რა რა უბედურებაა ესა ხო და როგორ არასწორად არის მე ეს ბიბლია აი სხვადასხვა ეპოქაში წარმოდგენენ როგორ იყენებენ ქრისტიანობას როგორ იყენებდა კათოლიკები, როგორ იყენებდნენ ანგლიკანები. აი ვიქტორიანული ეპოქა ერთ-ერთი საშინელი ეპოქა იყო. მაგ ეპოქამ წარმოშვა ფროიდიზმი და ნიჩეიზმი და დარვინიზმი. მაგ ეპოქაში დაიბადა დარვინი. მაგ ეპოქაშია დაბადებული ბრიტანეთში ესე იყო მაგ ეპოქაში, ვიქტორიანული ეპოქა, დედოფალ ვიქტორიას სახელს რო უკავშირდება. იცით როგორ დიქტატურულად ესმოდათ ბიბლია? და მწერლებს რა დღე შეაგდებდნენ? ხო და ამიტომ იყო რომ წერლები უკვე ალერგია ქონდათ ღმერთზე რა. აი კარგად არის ეს აღწერილი მე-19 საუკუნის ინგლისურ ლიტერატურაში. ერთ-ერთი ქალი მწერალი ყველას გეცნობათ ქართულად ის არ უნდა 80-იან წლებში თუ 70-იან წლებში შარლოტა ბრონტეს ისტორია. ეს მწერალი ქალი არის. 816-ში დაბადებული 1816-ში და 1855-ში გარდაცვლილი. 29 წელს უნდა შესრულებულიყო და მაშინ გარდაიცვალა საწყალი. მთელი ოჯახით მისი დააძმები, წერლები იყო მისი დააც мама მე ვიქტორიანულ ეპოქაში არიან დაბადებული მე-18 საუკუნე და მე-19-ის დასაწყისში შენიბადები მამამისი ხო და სულ ყველა გარდაიცვალა მე ესეც გარდაიცვალა მას ეგ არის ავტორი ცნობილი რომანისა ჯენიერი ქართულად არის ნათარგმნი შარლოტა ბრონტე ფილმიც არის გადაღებული აი როგორ არის ციცით გაკრიტიკებული ეს ეპოქა რა ეპოქა იყო ეს რა და როგორ იყენებდნენ ღმერთს რა საშინელება ну ესე არ არის სწორე ხო ასე რატო იყენენ? აი საქართველოსშიც როგორ იყენებენ? ახლა ქრისტეს დიქტატორი მღვდლები რა. კარგი რა, ნუ აზიზღებ რა ადამიანს ხა. ისეთ ვითარებამდე მივიდა მე-19 საუკუნის ანგლიკანობა რომ იმიტომ წარმოიშვა დარვინიზმი, მარქსიზმი, ფროიდიზმი,
ხამი კარგი რა, ფროიდმა საერთოდ იდენტობა რაღაცა იმ სექსზე გააკეთა და სექსუალური რევოლუციის შედეგი აგერახეთ რა ხდება რა. და რასაკეთებდა იქ ის სად გაიზარდა ეს ავტობიოგრაფიული ეს ნაწარმოები ჯენი არის ეს გოგონა სად იზრდება ხო? ჯერ როგორ ექცევა დეიტა, მე რა შეყავთ იმ პანსიონში უპატრონოს თუ რაღა რა სიცივე ის იხოცება ის ბავშვები, გოგონები აი ბოლო-ბოლო ორი ბავშვი პატარა ბავშვი ერთად ჩახუტებულები და იღვიძებს ერთ უკვე მკვდარია მეორე თავისი მეგობარი გოგონა საწყალი რომ როგორ აი დიდები უთმის ჯელობენ და აღარც უნდათ სიცოცხლე. ეს ასე აღწერილია მაგრომაში. აი რა გააკეთა როგორ თან არ დაგავიწყდეს მკაცრად ესე იგი როგორ აი ძუ უდგებიან ბიბლიური მასა თან კიდე ფსალმუნები ესე როგორ ფსალმუნ ესე თურმე საკითხავი არ არის. ხო როგორი გაგებები არის? ხო. ეს თვითონ ეს მწერალი ჩარლოტა ბრონტეს ქრისტიანი კი არ არის. მეამბოხია რა, ამაყი პიროვნება არის. მისი გმირიც ასეთი არის, რომანტიკული რაღაც წარმოდგენები აქვს. ხო, მაგრამ ჰუმანური და აგერ წინასახი ამისი რაც ხდება. ეს ქრისტიანობას კი არ ხატაგებს, აკრიტიკებს. ძალიან ესეთი შეფარული იმი და ისე წარმოაჩენს ფონს, რომ მოქმედი გმირები, მსხვერპლი ეწერება, მსხვერპლი იმ კულციობას თითქოს ღმერთი რო არის გაბატონებული და რა სიმკაცრეს იჩენს ის წარმომადგენელი თვითონ მორწმუნე რო არის და ბავშვებს რო გრათღეში აგდებს რა ანალოგიური ახლა ჩვენთან სამხრეთ საქართველოში ეკლესია ბავშვები რო არის შეყრილი ხო ის მღვდლებიც იჩენდნენ და მაგის მხილება იყო ლომჯარიას მიერ როგორ მეაფუჩეს ესეკა იქ რას უზამენ იმ ბავშვებს აი რომ 8 საათი მუხლებზე აჩოქებენ ხატებთან ალოცინებენ საწყლებს უდედამამოებია ზოგი მერე მე მიდის იქ მერე სექსუალური რაღაცა. აი ესეთი რამე სახელმწიფოში შეიძლება? თუ ვარ სეკულარული სახელმწიფო, რა საჭიროა იქ ახლა რაღაცა კერძო რაღაცა ვიღაცა მგვდლებთან არიან ბავშვები. ლომჯარიამ დაიწყო ვით იმის იმხილება და გააჩუმეს აი რა. ჩაერია რაღაცა მაფიოზე მგვდლები და უთხრეს გაჩერდი რა. და გააჩერეს. და დაი დაიწყებას მიცა, გახსოვთ რა ლიაკოთი იყო? ალბათ წილები მიცეს ან რაღაცა, აი იქ მაგრამ ის ბავშვების ბედი გვაინტერესებს ჩვენ. შეგვახედებს ვინმე? აი ჯეინი არის, შარლოტა ბრონტე იგივე, შევიდა იმაში, გამოიტანა რომანის სახით ეგა და ერთ-ერთი წარმატებული ინგლისური სივრცეში რომანი ნაწარმოვიყო, რომელიც ყველა ენაზე ნათარგმნა, მათ რიცხვში ქართულ ენაზეც. ფილმიც არის გადაღებული და არაერთხელ და რადიო სპექტაკლიც რუსებს ისე კარგად აქვს. დადგმულები თქვენი მოწონებული. იცი ლამაზად 2 საათი და 35 წუთი არის. ხო, მე მოსმენილი მაქვს. მერაზე თუ ლაპარაკობ ან ვიცნობ ან წაკითხული მაქვს ის ახლა სხვისი განაგონერებს მოყოლა არ მჩვევია მე. ო სხვისაც თუ მიტყვი იმან თქვა. ხო, ისე კარგად იყო დადგმული ეს რადიო სპექტაკლი, ისე ლამაზად, მე რომ გაგიზდებით რა. ფილმებიც არის. და თქო და წიგნიც არის. ხო, ასევე წიგნი აუდიო ვერსიასაც კითხულობენ სხვადასხვა ენაზე, ქართულის გარდა და აუდიო ვერსია 20 საათიანი არის. კითხვა ერთ ქალ კითხულობს, არის ინგლისურ ენაზე, არის რუსულ ენაზე, ან სხვა სხვა ენებზე არის რა. ქართველები მოგეხსენება აიბუქი ეგ ხაკერების ის არის და სხვათა შორის ამ გახსენებაზე მომივიდა ვიღაცის გვარი მაგისი, რომ ვინმე გიორგი არის კიკანაზე გონი ხო გვარი თუ აქვს გიორგი კიკანაზე ყოფილა ეს პიროვნება რა ერთი გვარი და რაღაც მომაწყდეს და ვარიციან ადგილს ამყოფელი ხაკერების არის ძირითადად. ხო და შედალოცულო, არ გიხარია რომ ციგნებს წერდა რანაირათა ვარ თან ელექტრო ციგნების კონკურენტი. ჩამოტვირთე შენგან, შენგან გავავრცელე. ციგნი ვიყიდე, კაცო და წავიკითხე და ჩემსებე YouTube გვერდზე დებ რომ ამას მსმენელებმა, ჩემმა მსმენელებმა ეს ციგნი მოისმინონ და რა დაინტერესდა იყიდონ ციგნი. რას მეტაკე მე ვერ გავიგე. რას გიჩქვე, ჩივი ხარ იქა, რა გინდა? მართლა ეს არის მიზეზი? და დამენახე, გამოდი, დამელაპარაკე. რა გვარის ხარ, რა ქვია, რა ჯანდაბა ხარ, გიორგი ხარ, რა გიორგი შენახარ, ქართველები თუ გიყვარს. რატო არ ვცდილობთ რომ პირველ ეტაპზე ქართველები ფეხზე დავაყენოთ და მე გავზარდოთ თანხები. პირველ ეტაპზე კაცო იწყებ რაღაცა, შენ გინდა სხვისი შრომით ფული გააკეთო? ელექტრონული ვერსიების გაყიდვა შემოგთავაზე აქა? აი გაყიდე, მაგრამ მე რა შვაში ვარ. ელექტრონული ვერსია ჩამოტვირთე, შენგან ჩამოტვირთული წავიკითხე? არა, ხო? თუ კავშირები გამომცემლობებსთან ახლა და რა და ნიჩსეც გადაუხადე ფული თუ კირკეგორს გაუგზავნეთ ან თუ იმის ნათესავებს. ამიტომ ეს ქართველი მაუცებს რა, ყოველთვის მაუცებს. ასეთი ხეპრე არცეთ სივრცეში სიყვარულს არ ამჟღავნებს ქართველი. მათო ტლიკინებს უფრაზე რა, თუ გადაალევინებ ისეც ხაჭაპურს თუ არაჭმევ ან ლობიანს ან რაღაცა გოჩს ან რაღაცას ზურსუკაში გაგინებს.
რაო რა გჭირს ამისთანა და როგორ გჯობია ჩვენ რუსების და კაცო იცი რა არის სანამ სხვის კრიტიკას დაიწყებთ კეთილ ძაღლებო თქვენ ჩაიხედეთ რა წარმოადგენთ რა საკეთებთ ქართველებისთვის ქართველები თქვენ ნიფხავით ჩახტილო ერო რას მე ვერ გააკრიტიკე სხვა ჯერ შენი ქართველი სიყვარული მაჩვენე რომ გითხარ რომ მაგარი ტიპი ხარ რა ერთმანეთს ჭამთ რა ერი ესა რა და კონკურენციები ღაც ერთმანეთს დაახჩეს აი ჩამოთვლი აი ბუკი დამალულები არიან და არიან ხაკერები ვერ გავიგეთ ვინ არის მართლა გეუბნებით ერთი გვარი ძლივს მომაწო და ერთმა უშიროების კომიტეტის რაღაცა ჩართულიყო უშიროების კომიტეტი მეთქარი გვარი სახელი გამოდი დამელაპარაკე ადამიანი არა ხარ შეთანხმება გავაკეთოთ ჩვენს ქართველი მეც ქართველი რას ვაკეთებთ საერთოდ კონკურენტი არა ვარ ფულს მე არ ვაკეთებ არაფერი წეგნე ვიყედე შეკტარზაღლო შენი კი არ ჩამომიტირთვია შენი ჩამოტირთული კი არ წავიკითხე შენი ელექტრო ვიყიდე მაღაზიაში რამე აი ბუკი რო დაერგე აი ბუკი კი არა ყოველთვის ესეთ თემაზე მიდა რაღაცა რა წავა წარტკმა მინდა რა ესეთი ტიპების რა ესენ აბიჭორები ესენი ყანწით კი დამიწყებს საქართველოს და სადღეგრძელოს დალევას აი თვალისწინე რა ისედაც ხარ კი არა სახში ჩამოურიგე უფასოდ ხალხს იქნება რაღაც დაყრუდა ქართველიერი აუდიო წიგნი მქონდა და არ გეტა კაკაცო იქ აი არ უჩევლა და ფეისბუქი კიდე იუთუბი ხო საერთოდ დებილია იქ ვინაც ის საერთოდ იცის ქართველი რა ფენომენია თორე არ იყო ეს კანონიერი საქციელი რაც იუთუბმა გააკეთა არ შეისწავლა საგანი ეგრევე აპრიორე დაუჯერა თორე არ არის რა კანონი დარღვევა არ არის ელექტრონული იმიტომ რაფილე შენი და რაფილე გამერცელებია წიგნი ვიყიდე წავიკითხე აუდიო ვერსია ელექტრო არ არის აი ელექტრო რო დამედო ჩემ მომიპარა ეს რა თქმა უნდა დარღვევა რაღაცის და ახლა მასწავლის ეს უტვინო კანონებს გვასწავლის აქა ეს ხეპრი გამოდე დამელაპარაკე გრაიცი საქართველოში ხო რო კანონზე მელაპარაკები შე ჩემს გადარეკილო ამიტომ ყოველთვის ვახსენებ გვარები მითხარით აგა თქვენ ქართველებს გავაგებინე რა ჩათალახები ხართ თქვენა გამიგე რო ღუპა არა ყველაფერი გიან გაწოროთ ეს გაღატაკებული ხალხი ყველაფერი მეტი ვასაც ეს გამოართვე ფულიში და ფიზინა ივანიშვილს კიდე და წიგნები დაბეჭდა წიგნები დაარიგე და თვალები დაათხრევინეთ ყველას აგა აი ბუკი ბუი ბუკი კიდე რა ხო აი ამ გახსენებაზე ესეც გამახსენდა აკა ყოველთვის დავატრიალებ ამას იმაზე რომ ეს როგორც ილუსტრაცია იმის არ აგორი აი მაკარ კოტრიაშვილები რო არიან ამ საქართველოს და ქართველი ქართველს რო წურავს რა ლიმონით რაღაც გაატყავს განტყავებელი ერიო ვარ და ჩამოიჯინეთ განტყავებული მღვდლები კიდე რაღაცა დაუთ მე ადამიანს რაღაცა ისე გააკეთე უანგარო ჩეკტარძაღლო რა შურს რუსებთან ყველაფერი უანგაროდებს ყველაფერი ის თუ თავის ერთს ანათლებს რაღაცას აკითხებს და არის ფასიანიც არის უფასოც არჩევანი დიდია რა მოგვივიდა ამ ქართველებს რა მოგვივიდა თან სადარიან ჩვენი პროფესიონალი მსახიობი ეს ვიგინდარები ეს რო არის ვითომ მსახიობი რო ყავს გასვიანი ეს დეფექტიანი არ წვენს ბებია ჩემის გვარს ეს დარძაღლი ესა და უერთები გრიშაონიას იმ გინებაში დაჯერ შეჩემის რამე წაიკითხე აუდიო წიგნია დამიდე ზიხა ახლა კაცი პიჟონი კაცია კიდე ეი პლანეტები ეი ავა მითხარით ესა ხართ ავა არის მართალი დებილი ესა რა და რა მსახიობი ეს არის რა აი გრიბოედოვში მუშა მსახიობი არა ის ახარ კიდე ერთი რა სად არის ჩვენთან მსახიობები არიან მეჯღანუაშვილები და კოტრიაშვილები ეს შოფელძაღლები ესენი აი აი სააგე გადახედეთ რუსეთთან რა ხდება გადახედეთ თქვენი მოძულე რუსეთი რა საკეთებს თავისი ერისტვის და იმე რუსის დედავატერი რა აფასებს თავის ერის გამიგე და ის არის ჩვენი რა ჩვენთან რა ჩვენი ყაჩაღების ბუტე ყაჩაღები ყაჩაღები რელიგიაში ყაჩაღები პოლიტიკაში წურბელები ყველგან ხო მე რე ლიქვნელები აი მლოყავები აი ალეკველისაშვილი ისტორიკოს შევიდა იქ აი ამატყოფი ეს ეს ამატყოფი ეს აი ეს არის პოლიტიკოსი აი შევიდა იქა შეუძრა ბიზნეს იქა და თავის დიშვილი დაშვა იქა მოადგილეთ იქა ანუ შევიდრენ. ოხ მე იმ ქართლის დედავატერი მომავალს ჩემს ესენი ვაირჩიოთ რა. წყევლა და ისინი აღარ მოხშორდებათ ამ რეგვენებს როგორ იჩევთ. რადგინეთ ეს დეფექტიანები? ალეკო ელისაშვილი რა ეს დამპალი ესათო. რა საკეთებს ალეკო ელისაშვილი ახლა ისეც? რო ვერ გააკეთებ და ვერ ამენ. ისტორიის გაკვეთილები რა თქმა. როგორ შეშიუდა იცი იმის მაგვი რა თუ კარგია მოვიზიტოთ რა ქართველი დავკარგეთ და წამო მაგა ეს რა ვიღაც აფრიკელი ჩართეს იქა ოჯგუბუჯგუ მიჯგიბუჯგუ და შიმლა ბუჯგუ რო ჩართეს ამ ჩემისეებმა და ის ვიღაცა კაცი კანადიდან გეთილი თუ რამე გაქვს სათქმელი აგერ შეგიძლიათ დარჩენილ დრო თქვენი რეალიზაციასაც დავთხოთ ხო შინაგანი რაც გაინტერესებს თუ რამე ეს საინტერესო არის ან რაში თქვათ არიზიარეთ რაცა თქვი რა სავალდებულოა ყველაფერი გაიზიაროთ რასაც მე ვიზახი გარდა ქრისტეს ქრისტეში ყველა თავხდებით. სხვა დანარჩენი იქნება სხვა ის არის. არის სავალდებულო თავი მიყანტუროთ.
თვითმიზნეც არ იყოს ახლა აქაო და თავი არ მოკანტურო და ამიტომ ალბათ იგი დაგეთა დიდი მადლობა მაშინ და დაგემშვიდობებით.